მშვიდობისა 24 ივნისის საქმიანი დილას ეთერს ვიწყებთ პირველზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. ჩვენი თანამშრომლობა ბევრ მიმართულებას მოიცავს, რასაც უკვე შეაქვს წვლილი საქართველოს ეკონომიკის განვითარებაში. ჩვენი მიზანია დავეხმაროთ საქართველოს უზრუნველყოს კეთილდღეობა ქვეყნის რეგიონში, ამბობს ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში კელი დეგნარი ეკონომიკის მინისტრთან შეხვედრის შემდეგ. COVID-19 კრიზისის გამო ქვეყანაში კერძო ბიზნესის მოგების მაჩვენებელი შემცირდა. სახელმწიფო ხაზინის მიერ გამოქვეყნებული მონაცემების თანახმად გასული თვის განმავლობაში ქვეყანაში მოქმედმა ბიზნესებმა მოგების გადასახადის სახით 43,700,000 ლარი გადაიხადეს, რაც 2019 წლის იგივე პერიოდს თუ შევადარებთ მონაცემებს 39%-ით ნაკლებია, ანუ 28,200,000 ლარით. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი TPC-ს $100 მილიონი დააფინანსებს. EBRD-ის ინფორმაციით თანხა 2 ტრანშად გამოიყოფა და ხელმისაწვდომი იქნება დოლარსა და ლარში. შტატების სოფლის მეურნეობის დეპარტამენტმა ექსპორტის საკრედიტო საგარანტიო პროგრამის ფარგლებში საქართველოში სოფლის მეურნეობის პროდუქციის იმპორტის $30 მილიონი ლიმიტი გამოყო. TPC პროგრამის ერთადერთი მონაწილე ბანკია საქართველოდან. სოფლიო ეკონომიკის აღდგენის პერსპექტივა ნავთობი გააძვირა. 23 ივნისის დილის ვაჭრობაზე ბრენტის მარკის ნავთობის აგვისტოს ფიუჩერსების ფასი იყო $43.14 გაძვირებული, ზრდა 36%-ია, ამერიკული WTI-ის ფასი გაიზარდა $40-მდე და 70 ცენტამდე. შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა ხელი მოაწერა განკარგულებას, რომელიც რამდენიმე კატეგორიის სამუშაო ვიზის გაცემის 2020 წლის ბოლომდე შეჩერებას ითვალისწინებს. ბლუმბერგი წერს, რომ ჩინეთის ეკონომიკა რეცესიაში გადავიდა, იქვე აღნიშნავს, რომ მთლიანი შიდა პროდუქტი 2020 წელს მეორე კვარტლის მონაცემებით ამ ქვეყნისათვის 6,8%-ით დაესა, რაც ქვეყნის ეკონომიკის რეცესიაში გადასვლაზე მიანიშნებს. მსოფლიო აბები ბუკა პეტრიაშვილის მსოფლიო როგორც ასეთის ფარგლებში ბევრ საინტერესოს დაიტევს. დღეს ამ სიახლეების გარდა ბექაბაციკაძესთან ერთად 10 საათიდან უნდა დაელოდოთ საერთაშორისო მიმოხილვას. ნინო ზაბახიძე, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე კი დღეს ნინო ენუქიძეს ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის რექტორს უმასპინძლებს გადაცემის ბოლო ბლოკში და სექტემბრიდან ონლაინ სწავლების მსურველთათვის ხელმისაწვდომ არაერთ მიმართულებაზე ვისაუბრებთ. უფრო პატარა ასაკის მოსწავლეებისათვის დიდი სამზადისია თბილისის თავისუფალ სკოლაში, რომელიც ახალ სასწავლო წელს განახლებული ინტერიერით და რეგულაციებზე მორგებული გარემოთი შეხვდება. დეტალებს ამირან ამბროლაძე, თბილისის თავისუფალი სკოლის დირექტორი და ამავე სკოლის დაწყებითი კლასების კათედრის ხელმძღვანელი ნანა მეტრეველი მოგვიყვებიან. არ გამოგრჩება არც სტარტაპერის რუბრიკა და ლევან თაღიაშვილი უმასპინძლებს სტუდიაში ნანუკა გვენცაძეს კეთპეთჯის დამფუძნებელს. მშვიდობისა საქმიანი დილის ეთერს ვიწყებთ. უთხშობა დღეს ტრადიციული რუბრიკებით, სტუმრებით, სიახლეებით და რა თქმა უნდა BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად თემებით, რომელიც ვფიქრობთ, რომ საინტერესო უნდა იყოს საქმიანი მაყურებლებისათვის. ბედნიერი 24 ივნისი ყველას, ბარაქას, მშვიდობას გისურვებთ ჯანმრთელობასთან ერთად. სხვა შორის ერთ დროს გამორჩეული ქვეყანა ჯანმრთელობაზე გამახსენდა კორონავირუსთან ბრძოლაში. სამხრეთ კორეაზე მინდა დილა ადრიან მოგიყვეთ. BBC-ის ინფორმაციით, სამხრეთ კორეის ხელისუფლებამ პირველმა დაადასტურა, რომ ქვეყანაში კორონავირუსის მეორე ტალღა გავრცელდა. როგორც გამოცემა წერს, ბოლო 24 საათში დაავადებათა კონტროლის ცენტრმა COVID-19-ის 17 ახალი შემთხვევა აღრიცხა. ყველა მათგანი სწორედ დიდ ოფისებსა და საწყობებში გამოვლინდა. მთავრობა აცხადებს, რომ მართალია ინფიცირებულთა რიცხვი მაღალი არ არისო, თუმცა შესაძლოა ქვეყანას მცირე ზომის კლასტერებთან გამკლავება რამდენიმე თვე მოუწიოს. ჩვენ რამდენიმე თვე ვარაუდობდით, რომ მეორე ტალღა დაიწყებოდა შემოდგომაზე ან ზამთარში, მაგრამ ჩვენი პროგნოზი არ გამართლდა. მეორე ტალღა მაისში სეულიდან დაიწყო. ამას აცხადებენ სამხრეთ კორეის დაავადებათა კონტროლის ცენტრში. სეულის მერმა აღნიშნა, რომ თუ ყოველდღიურად ინფიცირებულების რაოდენობა ქვეყანაში 30-ს გადააჭარბებს, და ახლა მოგესმათ სეულში 30-ს გადააჭარბებს, მაშინ პრევენციული და უსაფრთხოების ზომები გამკაცრდება. ამჟამად სამხრეთ კორეაში 12,438 ინფიცირებულია აღრიცხული, 10,000-ზე მეტი გამოჯანმრთელებულია, გარდაცვლილი არის 280 პაციენტი. ამასობაში კი ინდოეთის წამლის მარეგულირებელმა ორგანომ ორ კომპანიას, ეს არის ჰეტეროლაპსი და სიპლა, გილეადის ცნობილი მედიკამენტის რემდესივირის წარმოების უფლება გასცა. აღნიშნული შესახებ როიტერი იუწყება.
ინდოეთის ფარმაცევტულმა კომპანიებმაც ის დაადასტურეს და შეგახსენებთ, რომ რემდესივირს კორონავირუსის სამკურნალოდ ექსპერიმენტულად იყენებენ. კომპანია ჰეტეროს განცხადებით, ინდოეთში წარმოებულ რემდესივირის ვერსიას COVID-4 ერქმევა და მისი ფასი 100 მგ-იან დოზაზე 66-დან $79-მდე იქნება. აი მეორე ფარმაცევტული კომპანია კი აცხადებს, რომ წარმოებულ რემდესივირის ვერსიას სიპრემს დაარქმევს, თუმცა ფასს ჯერჯერობით არ ამბობს. ისე Gilead Sciences გასულ თვეს ლიცენზიო შეთანხმებას კიდე 5 მწარმოებელთან მოაწერა. ისინი ძირითადად სწორედ ინდოეთსა და პაკისტანში ოპერირებენ. Gilead-ის მიზანს კორონავირუსის სამკურნალო საშუალების მიწოდების გაფართოება წარმოადგენს. მე შეგახსენებთ, რომ კომპანია Gilead გადაიმისა, რომ უმსხვილესი ფარმაცევტული და ტექნოლოგიური ამერიკული კომპანიაა, იმავდროულად Gilead-ი საქართველოსთან ძალიან მჭიდროდ არის დაკავშირებული სწორედ მათ მიერ მოწოდებული მედიკამენტების და სპეციალური კურსი დაფინანსდა საქართველოში ცნობილი C ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამის სახით და სახელით, რომელმაც 1000-ობით საქართველოს მოქალაქეს დაამარცხებინა ჰეპატიტი. და ამ შემთხვევაში საქართველოს მთავრობა, როგორც Gilead-ის პარტნიორი ორგანიზაცია, ისინი თვლიან, რომ სულ მალე C ჰეპატიტის ოფიციალური დამარცხებაც და დასნეულებულთა სრული გამოჯანმრთელება იქნება შესაძლებელი, თუ ცხადია ამ პროგრამით ყველა მისარგებლა. მადლობა Gilead-ს კიდევ ერთხელ ამ პარტნიორობისთვის. შტატებისკენ გადავინაცვლოთ ან დავრჩეთ, როგორც გნებავთ, არანაკლებ თუხთუხებს იქ თემები კორონავირუსის ფონზე და ზოგიერთი თემა ახერხებს, რომ მაგალითად COVID-19-ის თემაც გადაფაროს კი, მათ შორის არის პრეზიდენტ ტრამპის ყოფილი მრჩევლის შედარებით გამოცდილი დიპლომატის ჯონ ბოლტონის სკანდალური წიგნი, რომელსაც მთელი 4 დღე დაუთმეს ეთერები, გამოუცემელი წიგნის ტირაჟირებას და თემების განხილვას უკლებლივ ყველა ამერიკულმა მედიამ. ყოფილმა კოლეგებმა ჯო ბოლტონი, ყოფილმა კოლეგებმა სახელმწიფო სამსახურიდან მოიხსენიეს როგორც მოღალატე და სახელმწიფო საიდუმლოების გამცემი. ფაქტია, შტატებში პანდემიის ფონზე ხურდება არჩევნებით, სადაც აშკარად თანაბრად მიდის ჯოზეფ ბაიდენი და დონალდ ტრამპი. ტრამპმა კი ახალი განკარგულება გამოსცა, რომლის მიხედვითაც ცალკეული ვიზების გაცემა, რომელიც უცხოელებს შეერთებულ შტატებში ჩასვლის და მუშაობის უფლებას აძლევს, ეს შეაჩერა. ტრამპის ადმინისტრაციაში განმარტეს გადაწყვეტილება ამ ვიზებთან დაკავშირებით, საუბარია LR-ზე, H1B-ზე, H4B-ზე, H4-ზე, J1-ზე. მე ვიცი, რომ ბევრია დაინტერესებული და ეს ჩამოთვალე, ამიტომ აუცილებელი იყო სწორედ ამით იხსნიან ადმინისტრაციაში, რომ ამერიკელი დასაქმებულები უფრო დაცულები ყოფილიყვნენ იმ ფონზე, როდესაც კორონავირუსის პანდემიამ უმუშევრობის დონე რეკორდულ ნიშნულამდე მიიყვანა. ერთი ეს ჩვენი ოქროს დაგრინკარდებული დათუნა ჯალაღონია დაგვაბინავებინა შტატებში და მეტი მართლა არ მინდა არაფერი. ხო და რას გიყვებოდით? დიდი ამბავი მოყვა ტრამპის ამ მორიგ ბრძნულ გადაწყვეტილებას. წამყვანი ამერიკული ტექნოლოგიური კომპანიების, მათ შორის Amazon-ის, Uber-ის, Alphabet-ის, Twitter-ის ხელმძღვანელები საიმიგრაციო სამუშაო ვიზების გაცემის შეჩერების გამო ძალიან მძიმედ აკრიტიკებენ პრეზიდენტ ტრამპს. კომპანიების ხელმძღვანელები აცხადებენ, რომ ეს წარმოუდგენლად ცუდი გადაწყვეტილება და პოლიტიკაა, რაც ამერიკის ეკონომიკური აღდგენის პროცესებს და მის კონკურენტუნარიანობას შეუშლის ხელს. ტექნოლოგიური კომპანიები ძირითადად დაინტერესებულნი H1B ვიზით არიან, რათა მაღალკვალიფიციური ინჟინრები და სხვა თანამშრომლები მოიზიდონ მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან. მხოლოდ გასულ წელს Google-მა და Amazon-მა ერთად H1B ვიზით 9000 ადამიანი მიიღეს. მთლიანად შეერთებული შტატების მასშტაბით ამ ვიზით წელიწადში დაახლოებით 85000-მდე მაღალკვალიფიციური ადამიანი ჩადის სამუშაოდ. იმიგრაციის უდიდესი წვლილი ამერიკის ეკონომიკურ წარმატებაში არის დასაფასებელი, რაც ქვეყანას ტექნოლოგიებში გლობალურ ლიდერად აქცევს. აი ამას აცხადებს არც მეტი დანაკლები ალფაბეტის აღმასრულებელი ხელმძღვანელი სანდარ პიჩაი. ეს განცხადება ძირს უთხრის ამერიკის უდიდეს ეკონომიკურ აქტივს მრავალ ფეროვნებას. ხალხი მთელი მსოფლიოდან ჩამოდის აქ, რომ შემოუერთდეს ჩვენ სამუშაო ძალას. ისინი იხდიან გადასახადებს და უდიდესი წვლილი შეაქვთ ჩვენს კონკურენტუნარიანობაში. ეს სიტყვები უკვე Twitter-ის ვიცე-პრეზიდენტს ჯესიკა ჰერერა ფლანიგანს ეკუთვნის. სწორედ ბოქსის დამფუძნებელმა არონ ლევიმ ისიც აღნიშნა, რომ ტრამპის ბრძანება ნიშნავს იმასო, რომ უფრო მეტი ადამიანი დასაქმდება შეერთებული შტატების გარეთ და ეს ამერიკის კონკურენტუნარიანობას ხელს შეუშლის. არონის
ასე ვთქვათ, ციტატასაც გეტყვით, მაღალკვალიფიციური პროფესიონალებისთვის ქვეყანაში შემოსვლის და ამერიკის ეკონომიკურ აღდგენაში წვლილი შეტანის პრევენცია ქვეყნის გლობალური კონკურენტუნარიანობის რისკის წინაშე დადგომას ნიშნავს. მაღალკვალიფიციური ადამიანების სავიზო პროგრამის ფასი სრულად ნათელია. ამას უკვე ამაზონის პრესპიკერი აცხადებს. პრეზიდენტი ტრამპის ბოლო გადაწყვეტილება იყენებს პანდემიას როგორც იმიგრაციის შეზღუდვის გამართლებას. სინამდვილეში მაღალკვალიფიციური მუშახელის ამერიკაში შემოშვება ქვეყნის ეკონომიკის აღდგენას კიდევ უფრო გაართულებს. აი ამას წერს უკვე Facebook-ის პრესამსახურის წარმომადგენელი, რომელმაც აღნიშნული NBC-ს განუცხადა. ტრამპის გადაწყვეტილება 24 ივნისიდან შედის ზალაში, რომელიც წლის ბოლომდე მოქმედებს და ეს გადაწყვეტილება არ ეხება იმ უცხოელ დასაქმებულებს, რომლებიც უკვე შეერთებულ შტატებში არიან, ან იმ უცხოელებს, რომლებსაც უკვე აქვთ მიღებული ვიზა, თუმცა ჯერ არ ჩასულან შტატებში. თავად ტრამპის ადმინისტრაციაში აცხადებენ, რომ ეს გადაწყვეტილება ამერიკელი მოქალაქეებისთვის 500,000 სამუშაო ადგილს დაზრობს. არ ვიცი რა მოიფიქრეს ასეთი მორიგი, რომ ერთიანად აბრუნდა მთელი მსოფლიო ბიზნეს ელიტა, თუმცა მიხედავენ როგორ თავს და გაერკვევიან, ტრამპი არ უჩივის ურთიერთობებს ბიზნესთან, აქვს საკმაოდ კარგი პირადი და საქმიანი ურთიერთობები ბევრთან, რომლებიც სწორედ ბევრი მისი კამპანიის დამფინანსებას აგრძელებენ. ეს შესაძლოა არის კიდეც გარკვეული ხედვის ან კამპანიის ნაწილი, რათა მეტი და ხარისხიანი ბიზნესი მოიზიდოს. ან სულაც ითამაშონ იმ ელექტორატზე, რომელიც ცალსახად მცირდება, მაგრამ რჩება დონალდ ტრამპის მაინც ერთგულ ამორჩევად. ერთი ამბავი შტატებიდან, მას შემდეგ რაც გაიგეს, არც მეტი არც ნაკლები, მართლა, მას შემდეგ რაც გაიგეს, რომ შეკვეთილში მდებარე ბიძინა ივანიშვილის მიერ აშენებული ბლექსი არენამ გადადო ყველაფერი მომავალ წლამდე, სახელმწიფომ გადადო ეს კომპლექსი, არჩეულებრივი კომპლექსი დღეს უკვე სახელმწიფოს ბალანსია, მას შემდეგ რაც ბიძინა ივანიშვილმა აჩუქა ეს ყველაფერი სახელმწიფოს და სახელმწიფოს უწევს მისი შენახვა. 2021 წლის ზაფხულამდე გადაიდო ყველა კონცერტი აქ და მოკლედ ეს რომ გაიგეს, რომ აღარ გაიმართება არანაირი კონცერტი შეკვეთილში კორონავირუსის გამო 2021 წლამდე, თქვენზე ნაკლებიო ვინ არისო ამერიკელებმა ეზრეები დაგიტრიალებიათ ბიზნესთან ჩუქარი დარბაზით ქართველებსო და ოქროს გლობუსის დაჯილდოების ცერემონიაც შესაბამისად გადადეს 2021 წლის 28 თებერვალს. ამის შესახებ ინფორმაცია ოქროს გლობუსის ოფიციალურ ვებგვერდზე ვრცელდება. შეკვეთილი შეცდომით დაუწერიათ SH-ის მაგივრად CH-ია გამოყენებული, მოკლედ არ შევარდეთ ახლა ვიხუმრე. უბრალოდ ვცდილობთ ვიხუმროთ დილა ადრიან. მოკლედ როგორც წესი ოქროს გლობუსის დაჯილდოება იანვრის დასაწყისში იმართება ხოლმე და ღონისძიების გადადების ერთ-ერთი მთავარი მიზეზი კორონავირუსია. შტატებში ამჟამად კინოთეატრები დახურულია და ახალი კინოფილმების პრემიერა გადაიდო. ამის გარდა პანდემიის გამო ბევრი კინოსტუდიის გადაღებების გრაფიკია შეცვლილი. წელს კონკურსში მონაწილეობას მიიღებენ ის ფილმები, რომელთა პრემიერაც დანიშნული იყო, მაგრამ კარანტინის გამო მათი ნახვა მხოლოდ ონლაინ კინოთეატრებში გახდა შესაძლებელი. ოსკარებს და აი ოსკარების გადაცემის ოფიციალურ ცერემონიალს რაც ეხება, თავდაპირველად ღონისძიება 28 თებერვალს იყო დანიშნული, მაგრამ ივნისის დასაწყისში ამერიკის კინოაკადემიამ ღონისძიება 2021 წლის 25 აპრილამდე გადადო. რა ხდება ამასობაში რუსეთის ფედერაციაში? კარგი არაფერი, იმზადებიან გამარჯვების დღის აღნიშვნისთვის, რისთვისაც საგულდაგულოდ დაადეზინფიცირეს 8 ათეული ომის ვეტერანი. ქვეყნის პრეზიდენტი პუტინი, რომელსაც აშკარად ეთყობა, მე მგონი უკვე ასაკი, დაკავებული არის მორიგი ზღაპრების თხზით და ისტორიის გადაწერის მცდელობით, რომელიც ამჯერად საბჭოთა კავშირის დაშლის შედეგად რუსეთის ფედერაციის კუთვნილი მიწების არათანაბარ განაწილებაზე მიუთითებს, ვის და რას გულისხმობს პრეზიდენტი პუტინი და კონკრეტულად რომელ ტერიტორიებს კაცმა არ იცის, მე მგონი არც ქალმა, ეთყობა დაადგა თვალი უკვე ახალ სამხრეთ ოსეთის, აფხაზეთის და ყირიმის ფონზე და ეს ხოთშუის იმ ფონზე, რომ მისი პრეზიდენტი პესკოვი მაინც გამოვიდა ამ დღეებში, რომ არავისთან არ აგვაქვსო რაიმე საპრეტენზიო ტერიტორიებთან დაკავშირებით, ეს განაცხადა. ხო, არ ვიცი, შეიძლება სიცხის ბრალიც არის ცხელა აქაც და თქვენ წარმოიდგინეთ, რუსეთის არქტიკულ ნაწილშიც რეკორდულად მაღალი ტემპერატურა ფიქსირდება, კერძოდ
აი ვერაფერს ვერ წარმომიდგენია, რომ ციმბირის ქალაქ ბერხოიანსკში 38 გრადუსამდე მოიმატა ტემპერატურა. ეს გასული შაბათის ამბავია. და ამ ინფორმაციას ამერიკული ABC რუსეთის მეტეოროლოგიური მონაცემების ვებგვერდზე დაყრდნობით ავრცელებს. აღნიშნული პატარა ქალაქი სხვათა შორის გინესის მსოფლიო რეკორდების წიგნშიც არის შესული, როგორც ადგილი, სადაც ყველაზე ექსტრემალური ტემპერატურული დიაპაზონი ფიქსირდება. ამ ადგილას -68 გრადუსსაც აღწევს ზოგჯერ ტემპერატურა, მაგრამ მაქსიმუმი იყო 37 გრადუსი, 37 და 2. ის ახალი იმით გაზომვის ეთქობა თერმომეტრით, თერმოსკრინინგით და ზოგადად წელს ციმბირის რაიონში უჩვეულოდ მაღალი ტემპერატურა ფიქსირდება და გასულ წელს გახსოვთ ალბათ მასშტაბური ხანძრებით რუსეთის ჩრდილო-აღმოსავლეთ ნაწილში, რომელმაც ათასობით ჰექტარი შეიწირა ციმბირის ტყეში. საქართველოში ამინდის პროგნოზი უფრო დეტალური, სადღაც ალბათ ესე 10 წუთში იქნება. მანამდე კი გეტყვით ჩვენებური, ოღონდ სამამულო ამბებიდან, რომ გუშინდელი განახლებული მძიმე პროგნოზის კვალობაზე შემოსავლების კუთხით ისაუბრა სხვადასხვა პროექტების გადახედვაზე თბილისის მერმა. დაზუსტებულად ერთი გამოყო უკვე ეს მარშალ გელოვანის გამზირზე უგუჯა ამაშუკელის ძეგლის მის მიერ შექმნილი ქანდაკების ძეგლის ვეფხვის დამოყმეს მიმდებარე ესტაკადის მშენებლობაა, რომელიც არ გაუქმდება მხანაგებო, ანუ პროექტს გულისხმობ. არამედ გადაიდება და მუნიციპალიტეტის მესვეურები მას უკეთეს დროს დაუბრუნდებიან, რადგან 150 მილიონი ლარი კახაკალაძემ არის მინიმუმიო, რაც წელს დააკლდება ბიუჯეტს. ეს განცხადება თბილისის მერმა გააკეთა ერთ-ერთი შეჩერებული და პრობლემური მშენებლობის ოლიმპიური ვარსკვლავის პროექტის ხელახალი დაქოქვის პრეზენტაციისას, რომელზეც M-კვადრატი იზრუნებს და ორმაგად მიხარია. სხვათა შორის, რომ პრობლემური პროექტის არ გადადება, არამედ მაინც გაგრძელება მოხდა პანდემიის ვითარებაში, ეს ორმაგად სამადლობელია. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ის ტემპი, რაც პრობლემური მშენებლობების ამოქოქვაზე აქვს აღებული მერიას, რაც საკმაოდ რთული და საკოორდინირებელია სახელმწიფო უწყებების და ბიზნესის ჩართულობით, ბოლომდე მიიყვანს მერია პრობლემურ სხვა თემებსაც, მათ შორის გამორჩეული პრობლემებიდან მაინც არის ცენტრპოინტი, გამორჩეული სიმძიმით, ადამიანური მომენტებით, მასშტაბითაც პროექტების. იმედი მაქვს, რომ გამოვა ესეც, სწორედ ამ პერიოდში, როცა ყველაფერი ყირაზეა და გაურკვევლობა სამწუხაროდ შარპობს პროგნოზირებადობას. გუშინ არ ქონდა ურიგო მონაგარი TBC-ის თანხების მოზიდვის კუთხით. Forbes კვირაში მომზადებული ინტერვიუს კვალობაზე ვახტანგ ბუცხრიკიძესთან, სადაც მან 450 მილიონი დოლარის დამატებით მოზიდვაზე განაცხადა. გუშინვე სწრაფად მოხდა ეს ამბავი, უკვე 130 დაახლოებით მიითვალეს, 30 მილიონი ჩანს, რომ ათვისებული იქნება USAID-ის პროგრამების რესურსებიდან, ხოლო შუა დღისთვის EBRD, ევროპის რეკონსტრუქციის განვითარების ბანკი, ავრცელებს ინფორმაციას 100 მილიონი დოლარის სესხის დადასტურების შესახებ TBC-ისთვის, რაც COVID-19-ის დახმარების ფარგლებში გაიცემა. ეს არ იყო ერთადერთი სიახლე TBC-სგან გუშინ და საღამოსკენ Forbes-მა, როგორც გითხარით, მორიგი პუბლიკაცია დადო. ამ შემთხვევაში EBRD-სგან არ იყო ერთადერთი სიახლე. EBRD რესტორან ბარბარესთან დაკავშირებით სტატიას აქვეყნებს. აღნიშნული კვების ობიექტის წინსვლასა და გაფართოებას სწორედ ევროპისა და რეკონსტრუქციის განვითარების ბანკმა შეუწყო ხელი. EBRD წერს, რომ მაინც ცნობილი წიგნი კულინარიის შესახებ 19 საუკუნეში, რომელიც ბარბარე ჯორჯაძის მიერ არის შექმნილი, 800 მეტ ორიგინალურ რეცეპტს ინახავს. მაკა ჯიბუტისთვის, ბარბარეს მეპატრონესთვის აღნიშნული წიგნი იქცა რესტორნის გახსნის ინსპირაციად და სწორედ ესე იწყება ბარბარეს ისტორია. ავტორი ასევე საუბრობს რესტორანში არსებულ გარემოზე და იქ შემოთავაზებულ ავთენტურ კერძებზე, რომელთაც ასევე ავთენტური სახელები აქვს შენარჩუნებული სწორედ ბარბარე ჯორჯაძის კულინარიული წიგნიდან. EBRD-ის პროგრამის ფარგლებში, რომელიც ქალები ბიზნესში ჰქვია და დაფინანსებულია ევროკავშირის, შვედეთის და მცირე ბიზნესების ფონდის მიერ, დახმარება გაეწია რესტორანს ბარბარესთან. მე მინდა მაკა ჯიბუტის სინქრო კომენტარი მოვისმინოთ ამ თემაზე. საკონსულტაციო პროექტი დაგვეხმარა ჩვენი ბიზნეს სტრუქტურის ორგანიზებაში, პროცესების მართვაში, მენიუების კუთხით. ჩვენ ახლა უფრო ძლიერები ვართ ზუსტი გეგმით, რომელიც გვიჩვენებს თუ როგორ უნდა წავიდეთ წინ. მარტის თვეში რესტორანი, ისევე როგორც სხვა კვების ობიექტები, საქართველოში ცხადად დაიხურა პანდემიის გამო, თუმცა ბარბარესთან კვლავ
აგრძელებდა მუშაობას EBRD, რომ ბიზნესი არ გაჩერებულიყო და მომხმარებლებს ასევე ბარბარე და მისი გუნდი მიწოდებას სთავაზობდნენ ეგრეთ წოდებული ონლაინ მიწოდების სერვისების საშუალებით. რამდენიმე თვიანი პაუზის შემდეგ რესტორანი ნელ-ნელა ხსნის თავის კარს სტუმრებისთვის და პროექტის შემდეგ რესტორანმა ასევე გააფართოვა სტუმრების მიღების სივრცე დაახლოებით 30%. მე წარმატებები მინდა უსურვო ბარბარეს. მთლიანად ქართულ სამასპინძლო ბიზნესს ყოველთვის გქონდეთ ჩვენი იმედი. მე მგონი არც ვაკლებთ ხარდაჭერას, თუმცა განსაკუთრებული წარმატებები ყოველას მათ, ვისაც ახლა განსაკუთრებულად უჭირს პანდემიის ფონზე. ბიზნეს სიახლეებში გუშინ თბილისის მერიაც გამოჩნდა. როგორც უკვე გითხარით, თუმცა კახაკალაძის ამბები მხოლოდ ამ თემაზე არ ყოფილა. დეტალურად რა სიახლეები აქვს დედაქალაქის მთავრობაში, ამას მოგვიანებით BMG სკოლაში ანა ლაპიაშვილი ჩაშლის. აქამდე მოდი ვნახოთ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტი, სატელევიზიო სიუჟეტი, მთლიანად თბილისის მერიის ინფრასტრუქტურულ პროექტებზე. მიმდინარე წლის ინფრასტრუქტურული პროექტების ნუსხაშია ვეფხიდან მოყვის მიმდებარე ტერიტორიაზე სატრანსპორტო კვანძის მოწყობა, რომელიც მარშალ-გელოვანის გამზირს მარჯვენა სანაპიროსთან და გაგარინის ვეფხიდან მოყვის ზეგთან ეგრეთ წოდებული დაკიდული ხიდების აშენების ბედი ფაქტია, რომ ამდენი წლის შემდეგ მაინც ბუნდოვანია. პროექტი, რომლის განხორციელებას 2 წელი სჭირდება არსებული გარემოებიდან გამომდინარე, დაიწყება თუ არა მიმდინარე წელს კვლავაც თუ ჯერ კიდევ ივნისის დასაწყისში ამ ტერიტორიაზე ესტაკადის მოწყობის ბედი ჯერ კიდევ ბუნდოვანი იყო, ახლა უკვე დადასტურებულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ თბილისის მერიამ ვეფხიდან მოყვის მიმდებარე ტერიტორიაზე ესტაკადის მოწყობა გარკვეული ვადით კიდევ ერთხელ გადადო. ვეფხიდან მოყვის ძეგლის მიმდებარედ ესტაკადა ჯერჯერობით აღარ აშენდება. ეს გადაწყვეტილება თბილისის მუნიციპალიტეტის მერიამ შემცირებული შემოსავლების გათვალისწინებით მიიღო. ადგილობრივმა ბიუჯეტმა 150 მილიონი ლარი დაკარგა. ამას კი პირველი პროექტი, რომელიც შეეწირა ვეფხიდან მოყვის მიმდებარე ტერიტორიაზე არაერთხელ დაანონსებული ესტაკადის მოწყობის პროექტი იყო. ერთი პროექტი, რაც შეჩერდება, რაზეც უკვე შემიძლია გადაწყვეტილებით გითხრათ, ეს იყო ვეფხიდან მოყმესთან ვეფხიდან მოყვის მიმდებარე ტერიტორია, სადაც ჯანქშენი უნდა გაკეთებულიყო. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს პროექტი არ განხორციელდება, ეს გადაიწევს უბრალოდ დროში. ვეფხიდან მოყვის მიმდებარე ტერიტორიაზე სატრანსპორტო კვანძის მოწყობის პროექტი შეიძლება ითქვას, რომ ყოველწელს განსახორციელებელი ინფრასტრუქტურული პროექტების ნუსხაშია. პროექტი ანონსდება, ცხადდება ტენდერიც, მაგრამ გარკვეული მიზეზების გამო ჩერდება. არც 2020 წელი ყოფილა გამონაკლისი. რა თქმა უნდა, მიზეზები ყოველწელს განსხვავებულია, მაგრამ მოდით პროექტს ისტორიულად გავყვეთ. ვეფხიდან მოყვის ხიდის აშენების ისტორია 2012 წლიდან იწყება. პროექტი თბილისის ყოფილ მერს გიგი უგულავას ეკუთვნოდა. ეგრეთ წოდებულ დაკიდულ ხიდს მარშალ-გელოვანის გამზირი სამტრედიის ქუჩასთან უნდა დაეკავშირებინა. თუმცა მოგვიანებით 2013 წელს შესაბამისი კვლევების ჩატარების საფუძველზე დადგინდა, რომ თბილისში მარშალ-გელოვანის ქუჩისა და სამტრედიის ქუჩის დამაკავშირებელი ეგრეთ წოდებული დაკიდული ხიდი, რომლის ღირებულებაც მაშინ 80 მილიონი ლარი იყო, აღარ აშენდებოდა. პროექტი მუნიციპალური განვითარების ფონდის გადაწყვეტილებით ეკონომიკურად გაუმართლებელი პროექტების ნუსხაში აღმოჩნდა, თუმცა ყველაფერი აქ არ დასრულებულა. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ მართლაც იმისთვის, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი არა მხოლოდ კომფორტული გახდეს, არამედ პოპულარული უნდა იყოს. 2017 წელს ჯერ კიდევ მერობის კანდიდატმა კახაკალაძემ ამჟამინდელ ვიცე-მერთან ირაკლი ხმალაძესთან ერთად მარშალ-გელოვანის გამზირზე ესტაკადის მშენებლობა წინა საარჩევნო სატრანსპორტო პოლიტიკის წარდგენისას 7 მნიშვნელოვან პროექტ შორის დაასახელა. ამიტომ ჩვენ დაგეგმილი გვაქვს დაახლოებით 7 მასშტაბური პროექტის განხორციელება. ეს არის მუხრან მაჭავარიენის და მარშალ-გელოვანის დამაკავშირებელი გზა და მარშალ-გელოვანის ორდონიანი კვანძი გზაგამტარება. პროექტის განხორციელებაზე ტენდერი 2019 წლის ოქტომბერში გამოცხადდა, რომლის ღირებულებაც 21 მილიონ ლარს აჭარბებდა, თუმცა ტენდერი შეწყდა. მიზეზი კი ის იყო, რომ ჯორჯიან ვოთერ ენდ ფაუერი მარშალ-გელოვანის გამზირზე წყალსადენი წყალარინების რეაბილიტაციას 2019 წელს არ გეგმავდა, მაგრამ არა, ისტორია კიდევ გრძელდება. მარშალ-გელოვანის გამზირზე დაკიდულ ხიდებად წოდებული პროექტის განხორციელება თბილისის მერმა 2020 წლის იანვარში თბილისის მუნიციპალიტეტის მთავრობის სხდომაზე კიდევ ერთხელ დაანონსა. საბურთალოს რაიონში მარშალ-გელოვანის გამზირისა და მარჯვენა სანაპიროს გზაჯვარედინის მოწყობის სამუშაოები ვეფხიდან მოყმეს სადაც არის, იქ გვინდა გავაკეთოთ ერთმანეთთან დამაკავშირებელი გზები, გვირაბებით, პანდუსებით, ისე რომ შუქნიშანი საჭიროებას არ წარმოადგენდეს.
გამოცხადდა ტენდერიც. ხელახლა გამოცხადებულ ტენდერში აღნიშნული პროექტი 10 მილიონით ძვირად 31 მილიონ ლარად იყო შეფასებული. დოკუმენტაციის მიხედვით, ტენდერში გამარჯვებულ კომპანიას სამუშაოები 12 თვის ვადაში უნდა დაესრულებინა. 25 მაისის შემდეგ აღნიშნული ტენდერი შერჩევა შეფასების ფაზაში იყო, მაგრამ ვერც ამჯერზე დასრულდა დადებითი შედეგით. კალაძე დღეს ამტკიცებს, რომ მარშალ გელოვანის გამზირზე ესტაგადის მოწყობა მხოლოდ დროებით შეჩერდა. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს პროექტი მომავალში არ განხორციელდება. აქედან გამომდინარე შეგვიძლია ვთქვათ, რომ კიდევ მოგვიწევს ველოდოთ მორიგ ტენდერს, რომლის საშუალებითაც თბილისის მერია აღნიშნულ ტერიტორიაზე ესტაგადის მშენებელ კომპანიას შეერჩევს. თუმცა ეს როდის მოხდება, ტრადიციულად როგორც ამ პროექტს შეეფერება, უცნობია. ხიდები და ესტაკადები ავსტრალიაში სხვადასხვა დიდად არაწუხეთ ამბავმა ჩვენამდე ჯერ ვერ მოაღწია ის რაც მათი გადაწყვეტილებიდან ყველა მედიისთვის საინტერესო აღმოჩნდა ამ პანდემიაში სწორედ ეს არის რომლის მიხედვითაც ავსტრალიის ხელისუფლება არ აპირებს 2021 წლამდე დღის მდგომარეობით ასე არის საზღვრების გახსნას უცხოელი ტურისტებისთვის. Lonely Planet წერს, რომ ავსტრალიამ წარმატებით გაართვა თავი პანდემიას, მაგრამ ჯერჯერობით არ ჩქარობს სარისკო გადაწყვეტილების მიღებას და უცხოელი მოგზაურებისთვის საზღვრების გახსნას, ისევე როგორც ახალ ზელანდიაში ვირუსის მასობრივი გავრცელება თავიდან სწორედ მკაცრი საკარანტინო წესების დაცვით და მჭიდრო სასაზღვრო კონტროლით დაიცილეს. მწვანე კონტინენტის ტურიზმის მინისტრმა, მისი სახელია საიმონ ბირმინგემი, თქვა, რომ საერთაშორისო ტურიზმის აკრძალვა სავარაუდოდ 2021 წლამდე დარჩება ძალაში. გამონაკლისი შეიძლება მხოლოდ საერთაშორისო სტუდენტებისთვის და ვიზიტორებისთვის დაუშვან, რომელთაც აქვთ ადგილობრივი ბინადრობის ნებართვა. მათ ორკვირიანი კარანტინის გალვა მოუწევთ. ავსტრალიის ტურიზმის დეპარტამენტი რეკომენდაციას უწევს ავსტრალიელებს, რომ იმოგზაურონ თავიანთ ქვეყანაში და ამისთვის სპეციალური კამპანიაც წამოიწყეს ზაფხულის სახლში, უბრალოდ სამშობლოში გატარება ჩვენთან მეორე წელია სხვადასხვა მიზეზით, თუმცა მაინც აქტუალური თემა არის, ეს უკვე საქართველოს ეხება. 2019-ში სტუმრებს სხვა ქვეყნებიდანაც ვეპატიჟებოდით საქართველოში თან აქტიურად, წელს როდითან იქნება ამის შანსი მე არ ვიცი, მაგრამ ზუსტად ერთი წლით დაწყებული კამპანია Spend Your Summer in Georgia's დღეს ერთი წლის იუბილე აქვს. ერთი წლის წინ ვერავინ წარმოიდგენდა, რომ უზარმაზარი საერთაშორისო ტურისტული კამპანიის ორგანიზატორი გახდებოდნენ. დღეს კი ჰეშტეგიანი გზავნილი Spend Your Summer in Georgia მთელმა მსოფლიო მიწის ინიციატივაზე წერდნენ უმსხვილესი საერთაშორისო გამოცემები Forbes-ი, Times-ი, Al Jazeera, რა ვიცი. და ეს ყველაფერი 5 ქართველი გოგოს იდეას მოჰყვა, რომელიც ერთი წლის თავზე შეიძლება ითქვას, რომ სუპერ წარმატებული აღმოჩნდა როგორც ქვეყნისთვის, ასევე თავად ავტორებისთვის. ეს ადამიანები შარშან მიმდინარე მოვლენებისა და რუსული ტურისტული სანქციების პასუხად სრულად ექსპრომტად ეროვნული კამპანიის სათავეში ჩადგნენ. დღეს კი კიდევ უფრო დიდი გამოწვევის წინაშე ვართ და აქტუალურობას ეს კამპანია და სლოგანი არ კარგავს. როგორ აფასებენ გავნილ ერთ წელს და რას გეგმავენ სამომავლოდ? მარიამ ადამია ესაუბრა ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური ადგილობრივი კამპანიის ავტორებს, რომელიც ჯამში საერთაშორისო კამპანიის სახეც მიიღო. გაატარეს აფხულის საქართველოში. ზუსტად ერთი წლის წინ ამ გზავნილით მოუწოდებით ყველას, რომ მიუხედავად რუსეთის პრეზიდენტის ვლადიმერ პუტინის მიერ მიღებული გადაწყვეტილებისა, რომლის თანახმადაც ფრენების შეჩერდა რუსეთიდან საქართველოს მიმართულებით, მაინც ვეუბნებოდით ყველას ქართველებსა და უცხო ქვეყნის მოქალაქეებს, რომ ტურიზმის პოპულარიზაციის მიზნით დაესვენათ საქართველოში. ასე შეიქმნა სოციალურ ქსელში, Facebook-ში კამპანია, რომელმაც ათასობით და 10,000-ობით ადამიანი გააერთიანა. დღეს კი, როდესაც უფრო დიდი გამოწვევის წინაშე გავართ, მოწოდება გაატარეს აფხულის საქართველოში კიდევ უფრო დიდ და საინტერესო დატვირთვას. იძენს 5 გოგოს ინიციატივით შექმნილ ეროვნულ კამპანიას იდეას და ახლა უკვე პლატფორმას კი კიდევ უფრო მეტი ადამიანი შეუერთდა და დანარჩენს თავად მოგუყვებიან, რადგან ამ ერთი და ძალიან საინტერესო რთული წლის განმავლობაში მათ სასოფლო ბევრი დაუბრუნდათ. კამპანიამ არათუ დაკარგა აქტუალობა ამ ერთი წლის განმავლობაში, არამედ პირიქით კამპანიის წევრების და ჩვენი მეგობრების რაოდენობა იზრდება ყოველდღიურად. დღეს 300,000-ზე მეტი ადამიანი არის ჯგუფში გაწევრიანებული და ეს რიცხვი არის მზარდი. ამ ერთი წლის განმავლობაში ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი განმახორციელეთ, როგორც დამოუკიდებლად, ასევე კერძო სექტორის მხარდაჭერით და ასევე არაერთი საინტერესო პროექტის მხარდაჭერები გავხდით ჩვენს თავად, როგორც სოციალური მედია პარტნიორები. და მგონია, რომ დღეს, როცა ასევე ძალიან აქტუალური ჩვენი კამპანიის
კომპანიის მესიჯი, მოწოდება და მთავარი მიზანი კიდევ შეუძლია რომ ჩვენი კომპანია შეასრულოს ძალიან მნიშვნელოვანი როლი ადამიანების გაერთიანებამ ერთი საერთო იდეით და ერთ საერთო მიზნით მოიტანა ეს ძალიან მნიშვნელოვანი შედეგი, რასაც მიაღწია კომპანიამ და რაც იყო თუნდაც გასულ ზაფხულს ტურისტების უპრეცედენტო რაოდენობის ასე ვთქვათ მოზიდვა საქართველოში. სამომავლოდაც გეგმავთ რომ პირველ რიგში ბუნებრივია შიდა ტურიზმს დაუჭერთ მხარს და უმოკლესი გეგმები ჩვენი უკავშირდება სწორედ შიდა ტურიზმის მხარდაჭერას და ამ სექტორში დასაქმებული ადამიანების მხარდაჭერას. სამომავლოდ გეგმავთ რომ ეს მასშტაბი კიდევ უფრო გაიზარდოს და უკვე შემოყვან ასე ვთქვათ ტურიზმსაც შეუწყოთ ხელი და იმ ადამიანებს, რომლებიც დაინტერესებულები არიან რომ ჩამოვიდნენ საქართველოში, მაქსიმალურად კომფორტული პლატფორმა შევთავაზოთ და ვფიქრობთ რომ ჩვენი ასე ვთქვათ იდეა ერთი მხარე, მოხალისეობრივი მხარე დარჩება იმ ფორმით, რა ფორმითაც არის და ანალოგიურად ასე ვთქვათ პარალელურად გვექნება პროცესი, რომლითაც ხელს შეუწყობთ გარკვეული ბიზნეს საქმიანობების განხორციელებასაც. შეიქმნა კამპანიის ახალი პლატფორმა WebGuard-ის Spend for Seasons in Georgia.com და ერთ-ერთ მთავარ მიზანს ამ პლატფორმისა წარმოადგენს, რომ მოვახდინოთ ტურიზმის სექტორის მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდაჭერა, რადგანაც ძალიან მძიმე მდგომარეობაში არიან და ფაქტობრივად არ აქვთ ის რესურსები, ფინანსური რესურსებს გულისხმობ, რომ მოახდინონ მათი მომსახურების თუ ტურისტული ობიექტების რეკლამირება, პიარი და სწორედ ჩვენი ეს ახალი WebGuard-ი და ახალი პლატფორმა მოემსახურება, ესე ვთქვათ, ამ მიზნის განხორციელებას. გარდა ამისა, კამპანიის ორგანიზატორებმა გადავწყვეტეთ, რომ დამატებით, ესე ვთქვათ, გვერდში დაუდგეთ ტურიზმის სექტორის წარმომადგენლებს და ერთი თვის განმავლობაში ჩვენი ჯგუფის პლატფორმა სრულად უფასოდ დაუთმოთ, რათა მოახდინონ თავიანთი სფეროს, თავიანთი მომსახურების პოპულარიზაცია. ადამიანებს აქვს საშუალება, რომ ერთმანეთი აღმოაჩინონ, ასე ვთქვათ, ჩვენს პლატფორმაზე. ჩვენ ძალიან ბევრი ფაქტი ქონდა იმისა, რომ ადამიანები ამბობდნენ, რომ ჩვენმა კამპანიამ მოახდინა ის, რომ მათ გადაწყვიტა საქართველოში გაეტარებიან თავიანთი ზაფხული. ბათუმი არომატების სუფრა. ამ სათაურით სტატიას პოპულარული ბეჭდური გამოცემა National Geographic Traveler Food აქვეყნებს. სტატიის ავტორი ბრიტანელ მკითხველს ურჩევს მრავალფეროვანი ქართული სამზარეულოს გაცნობა აჭარული ხაჭაპურის დაგემოვნებით სწორედ ბათუმიდან დაიწყო. ფესტივალი თბილისი Open Air წელს აღარ ჩატარდება. ფესტივალის ორგანიზატორებმა განცხადება სოციალურ ქსელში გაავრცელეს. მათ ფესტივალის ახალ თარიღად 2021 წლის 25, 26 და 27 ივნისი დაანონსეს. ლიეტუამ შესაძლოა საზღვრები მომავალი თვიდან საქართველოსა და უკრაინასთან გახსნას. ამასთან დაკავშირებით საგარეო საქმეთა მინისტრმა ლინას რინკევიჩუსმა გააკეთა განცხადება ადგილობრივ გამოცემასთან. მერია 29 მილიონ 800.000 ლარის ლურჯი ფერის მიკროავტობუსების შესყიდვას გეგმავს. ამ მიზნით ტენდერი უკვე გამოცხადდა. სატენდერო პირობების თანახმად წინადადებების მიღება 18 ივლისს დაიწყება და 23-ში დასრულდება. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება 29 მილიონ 819.040 ლარია.
ეკონომიკის მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ სახელმწიფო არის მზად გამოინახოს ისეთი კომპრომისი, რომ შესაძლებელი იყოს კომპანია Fronteras მიერ არსებულ საბადოებზე გარკვეული პირობებით მუშაობის გაგრძელება, რა თქმა უნდა, მისი მხრიდან შესაბამისი გარანტიის მიღებით. პირველი ივლისიდან გარკვეულ შემთხვევებში ტრენინგების და გასართობი აქტივობების ჩატარება დასაშვები გახდება. ამასთან დაკავშირებით ცვლილებაა შესული იზოლაციისა და კარანტინის წესების შესახებ დადგენილებაში. მთავრობის გასულ 22 ივნისს დადგენილებაში აღნიშნული არის, რომ ყველა სახის ტრენინგი, კონფერენცია და სემინარი უნდა ჩატარდეს დისტანციური ფორმით, გარდა ღია სივრცეში ჩასატარებელი ტრენინგებისა და სემინარებისა. ამ დადგენილებაში წერია, რომ 1 ივლისიდან კულტურული ღონისძიებების ჩატარება გარდა სამუზეუმო საქმიანობასთან დაკავშირებული ღონისძიებისა, ასევე ყველა ტიპის მასობრივი სპორტული ღონისძიება, მათ შორის შეჯიბრი, სასწავლო საწვრთნელი პროცესის შეკრება, როგორც დახურულ, ასევე ღია სივრცეში სპორტის თემასთან დაკავშირებული ყველა ტიპის ტრენინგი და სემინარი, შესაძლოა კონფერენციაც, შესაძლებელი იქნება, რომ მხოლოდ არადისტანციური ფორმით იქნას ჩატარებული. უახლოეს დღეებში უნდა გაიხსნას ფიტნეს დარბაზები და საცურაო აუზებიც. ბიზნეს ომბუდსმენმა მიხეილ დაუშვილმა შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტის უფროსთან ბექა ფერაძესთან და განათლების და მეცნიერების მინისტრის მოადგილესთან შაულ გოგოლაძესთან ერთად აუზების და ფიტნეს დარბაზების წარმომადგენლებთან შექმნილი სამუშაო ჯგუფის პლატფორმის ფარგლებში სწორედ ამ საკითხზე ისაუბრეს, გაიმართა სამუშაო შეხვედრა და კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით დარგისთვის შემუშავებული რეგულაციების სამუშაო ვერსია იყო წარდგენილი. უწყების პრესსამსახურის მიერ გავრცელებული ინფორმაციით ამ შეხვედრას დაახლოებით 30-მდე ფიტნეს დარბაზის ღია და დახურული ადგილზე კითხვების დასმის შესაძლებლობა მედიას ცხადი არ ქონია, მაგრამ ისევ რელიზის მიხედვით ამ შეხვედრაზე კერძო სექტორის წარმომადგენლებმა შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტის მიერ წარმოქმნილ რეგულაციებზე საკუთარი მოსაზრებები დააფიქსირეს და შეთანხმდნენ, რომ ეს სამუშაო პროცესი გაგრძელდება, რადგან არსებული გაიდლაინი არ იმსახურებს ყველას დადებით შეფასებას. გრძელდება სამუშაო პროცესი და ჩვენ თანხმდებით იმ სტანდარტებზე და რეგულაციებზე, რომლებიც არის აუცილებელი პირობა ბიზნესის ამ სექტორის გასახსნელად. რაც შეეხება გახსნის ვადებს, მე ამ კონკრეტულ მომენტში ჩვენ ვადებზე ვერ ვისაუბრეთ, იმიტომ რომ ჯერ კიდევ არაერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის შესათანხმებელი, რომელიც იქნება აუცილებელი პირობა ამ სექტორის გასახსნელად, მაგრამ ამასთანავე მნიშვნელოვანია ითქვას, რომ როგორც კი ჩვენ შევთანხმდებით სტანდარტებზე და როგორც კი ჯანდაცვის სამინისტრო შეამოწმებს ამ ობიექტებს და დარწმუნდება, რომ აღნიშნული ობიექტები სრულად იცავენ ოპერირებისათვის აუცილებელ სტანდარტებს, უმოკლეს ვადებში განხორციელდება ამ სექტორის გახსნა. საქართველოს მთავრობის შეზღუდვების მოხსნის და ეკონომიკის ამოქმედების გეგმის მიხედვით სპორტულ-გამაჯანსაღებელი საქმიანობის გახსნა მე-6 ეტაპზეა დაგეგმილი. სპორტ-კომპლექს არენას დირექტორი გური გოგოლაძე ამბობს, რომ სპორტული კომპლექსები და საცურაო აუზები სავარაუდოდ ივლისის დასაწყისში გაიხსნება. ის ასევე აღნიშნავს, რომ ჯერჯერობით მოთხოვნებსა და შესასრულებელ ვალდებულებებზე ჩამოყალიბებული არც ერთი მხარე არ არის. ძირითადი მოთხოვნები, რაც სავარაუდოდ უნდა შევასრულოთ, იქნება დისტანციის დაცვა, სადინზინფექციო სამუშაოების განხორციელება, წყლის ცვლის საკითხი, ეგრეთ წოდებული შეზლონგების დეზინფექცია და ასე შემდეგ. იმდენად უნდათ აუზებიდან არ გავრცელდეს ვირუსი, რომ სერიოზულ მოთხოვნებზე ფიქრობენ. ერთადერთი მოთხოვნა, რაც ცოტა რთულია, არის წყლის შეცვლის საკითხი. მაგალითად, პირველ შეხვედრაზე გითხრეს, რომ ყოველდღე 10%-ით უნდა შეცვლილიყო წყალი და ეს შეუძლებელია. გამოდის, რომ 10 დღეში წყალი მთლიანად უნდა შეცვლილიყო და ეს ასე არ ხდება. თან ჩვენთან წყალი ისე იკლორება, რომ წარმოუდგენელია მასში ცოცხალი ორგანიზმი, ცოცხალი დარჩეს, ამბობს გოგოლაძე. მისი თქმით, მთავრობა ფრთხილობს, რომ ეს გასაგებია, თუმცა ყველაზე დიდხანს დახურულებმა სწორედ ამ სფეროს წარმომადგენლებმა გაძლეს. აქამდე გავძერით და ვნახოთ რა იქნება. სავარაუდოდ ივლისის დასაწყისში გავიხსნებით, ამბობს BMG-სთან გოგოლაძე. BMG შეხვედრასთან დაკავშირებით ჯინო ფერედაისის წარმომადგენლებსაც დაუკავშირდა. კომპანიის მარკეტინგის მენეჯერი აღნიშნავს, რომ ამ შეხვედრას აღმასრულებელი დირექტორი დაესწრო და აქვთ მოლოდინი, რომ კვირის ბოლოსთვის უკვე გახსნა შეძლებენ. სამუშაო პროცესი მიმდინარეობს. პირველად გაცხადებული იყო, რომ დაახლოებით 6 ივლისისთვის გაიხსნებოდა. თუმცა გვაქვს იმედი, რომ ამას შედარებით ადრე შევძლებთ და დეტალებზე წინასწარ ჯერ ვერ ვისაუბრებთ. იმედი გვაქვს, რომ რეკომენდაციები იქნება მალე, ამბობს ჯინო ფერედაისის მარკეტინგის სამსახური. ფიტნეს ცენტრები და საცურაო აუზები პანდემიის გამო მარტის ბოლოს დაიხურა და ამ დრომდე მათთვის არც კონკრეტული გაიდლაინები არსებობს დაზუსტებული და არც ის ვიცით, როდის შეძლებენ მუშაობის განახლებას. ჯერ ამაზე შეთანხმება მიმდინარეობს. პოზიტიური სიგნალები გაჩნდა
სამაგიეროდ საერთაშორისო ვიზიტორების ქვეყნებში მიღებასთან დაკავშირებით და ამ პროცესის გახსნას ალბათ უფრო აგვისტოსთვის უნდა ველოდოთ, თუმცა ივლისი იყო მანამდე ნათქვამი. ივლისიდან შესაძლოა ლიტვამ საზღვრები საქართველოსთან და უკრაინასთან გახსნას. ეს ლიეტუვას საგარეო საქმეთა მინისტრმა ლინას ლინკევიჩუსმა თქვა, ნახოთ რომელი ივლისიდან შეიძლება ეს შესაძლებლობა გაიხსნას, თუმცა აი რას ამბობს საგარეო საქმეთა მინისტრი. ვაპირებთ საზღვრების გახსნა შენგენის ზოგიერთ ქვეყანასთან 1 ივლისიდან, მაგრამ ეს არ იქნება მასიური უწესრიგო გახსნა. გვაქვს იმედი, ფრენებს განვაახლებთ საქართველოსთან და უკრაინასთან, ასევე ისრაელთან, თუმცა ისიც აღსანიშნია, რომ ისრაელში ამჟამად მდგომარეობა გაუარესებულია, ამბობს ლინკევიჩუსი. ლიეტუვას საგარეო საქმეთა მინისტრმა დაადასტურა, რომ ქვეყანა ფრენების განახლებას არ გეგმავს დიდი ბრიტანეთის მიმართულებით, ასევე იქ ჩასვლას ვერ შეძლებენ პორტუგალიის და შვედეთის მოქალაქეები. მინისტრი ამბობს, რომ ლიეტუვა გადაწყვეტილებას იღებს კორონავირუსის დაფიქსირებული შემთხვევების რაოდენობის მიხედვით. ლიეტუვას განახლებული აქვს მიმოსვლა მაგალითად ლატვიასთან და ესტონეთთან. ლიეტუვამ, ლატვიამ და ესტონეთმა 15 მაისს შექმნეს ეგრეთ წოდებული ბალტიის ბუშტი, რომელიც ამ ქვეყნებთან თავისუფალ მიმოსვლას გულისხმობდა და ის საკმაოდ წარმატებულად მოქმედებს კიდეც. მართალია ჯერ ისიც არ ვიცით, პირველი საერთაშორისო ტურისტი როდის დაადგამს ქართულ მიწასფეხს, მაგრამ მზად გვაქვს ახალი გაიდლაინი, რაც დღეებით ვიზიტორებზე ბინის გამქირავებელთათვის, მაგალითად Airbnb-ით გამქირავებელთათვის თადარიგის დასაჭერად ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის. კონკრეტულად რეკომენდირებულია პრევენციული ღონისძიებების შესახებ ინფორმაციის თვალსაჩინო ადგილზე განთავსება, სტუმრის მიერ გამოყენებული ჰიგიენური ნარჩენებისათვის დახურული კონტეინერის გამოყოფა, რომელშიც ჩაფენილი იქნება ერთჯერადი პლასტიკური პარკი და ასე შემდეგ. დეტალური ვიდეო ვერსია ამ გაიდლაინებისა ეკონომიკის სამინისტრომ მოამზადა. COVID-19-თან დაკავშირებული რეკომენდაციები ბინების, აპარტამენტების გამქირავებელთათვის რეკომენდებულია. პრევენციული ღონისძიებების შესახებ ინფორმაციის თვალსაჩინო ადგილას განთავსება, სტუმრის მიერ გამოყენებული ჰიგიენური ნარჩენებისთვის დახურული კონტეინერის გამოყოფა, რომელშიც ჩაფენილი იქნება ერთჯერადი პლასტიკური პაკეტი, სტუმრის გასვლის შემდგომი პროცედურის დაცვა, დეზინფექცია, 4 საათიანი განიავება, დალაგება და სუფთავება. დალაგების დროს პერსონალური დაცვის საშუალებების გამოყენება. დალაგების დაწყების წინ და დასრულების შემდეგ ხელების დაბანა საპნითა და წყლით 20 წამის განმავლობაში ან 70%-იანი ალკოჰოლის შემცველი ჰიგიენური საშუალებების გამოყენება. ხელების დაბანა საპნითა და წყლით არის უპირატესი. ხშირად შეხებადი ზედაპირებისა და დაბინძურებადი სივრცეების პერიოდული დასუფთავება დეზინფექცია. რბილი ავეჯისა და იატაკის წმენდა სპეციალური საწმენდი საშუალებებით. ყოველი ხმარების შემდეგ მტვერსასრუტის გასუფთავება სადეზინფექციო საშუალებებით. გამოყენებული თეთრეულისა და პირსახოცების შეგროვება სპეციალურად ამ მიზნისთვის განკუთვნილ ტომარაში. მათი იატაკზე მოგროვება, დაბერტყვა, შეფუთვის გარეშე ტრანსპორტირება რისკის შემცველია. თეთრეულის რეცხვა არანაკლებ 60 გრადუსი ცელსიუსით ტემპერატურის წყლით და სათანადო სარეცხი საშუალებების კომბინაციით. მტვრისა და მიკროორგანიზმების ჰაერში ან სუფთა ზედაპირებზე მოხვედრის გამოსარიცხად, მშრალი დაგვის და მტვრის გადაწმენდის ნაცვლად უმჯობესია სველი წესით დასუფთავება დეზინფექცია. სასურველია სტუმრის მიღების და გასვლის დისტანციური სისტემის დანერგვა. COVID-19-თან დაკავშირებული რეკომენდაციები ბინის, აპარტამენტის გამქირავებელთათვის საერთაშორისო სტანდარტების გათვალისწინებით ჯანდაცვის სამინისტროსა და ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მიერ მომზადდა. საქართველოს მთავრობა. დაიცავი საკუთარი თავი და გარშემომყოფები. ამ თემაზე მოგვიანებით სტუმართან ერთადაც ვისაუბრებთ, თუმცა იქამდე კიდევ ერთი მარკეტინგული სტატიის ამბები მინდა გაგიზიაროთ, რაც უნდა იყოს სასიამოვნოდ იკითხება საერთაშორისო გამოცემებში საქართველოზე ამბები. თან უცხოელი სტუმრებისათვის გათვლილმა სტატიამ ქართველი ადგილობრივი ტურისტი ხომ უნდა მოხიბლოს და ამ უთენია ბათუმური აჭარული ხაჭაპურის გემო უნდა გაგახსენოთ. ბათუმი არომატების სუფრა. ამ სათაურით დაბეჭდა სტატია გამოცემა National Geographic Traveler Food-მა. სტატიის ავტორი ბრიტანელ მკითხველს ურჩევს, რომ მრავალფეროვანი ქართული სამზარეულოს გაცნობა სწორედ აჭარული ხაჭაპურის დაგემოვნებით და თანაც ბათუმიდან დაიწყოს. საქართველოს კულინარიულ რუკაზე გაგნებისათვის დაიწყეთ ბათუმით, სახასიათო საპორტო ქალაქით, სადაც მნახველებს შეუძლიათ დაისვენონ შავი ზღვის პლაჟებზე, აღმოაჩინონ თანამედროვე ხელოვნების სივრცეები და დატკბნენ ძველი ქალაქის არქიტექტურული სილამაზეებით. ასევე არ დაგაუწყდეთ ბათუმის კაფეების თუ მეღვინეობების სტუმრობა და არ გამოტოვოთ აჭარულ სამზარეულოზე სპეციალიზირებული რესტორნები. აჭარის რეგიონის სამზარეულოს
გამორჩეული მაგალითი აჭარული ხაჭაპურია ყველით და ზედ წამოსკუპებული კარაქით გაჯერებული ნავის ფორმის პური, რომელსაც გვერდები უნდა მოატეხოთ, გულში ჩააწოთ და ისე მირთვათ თან ცხლად. აჭარული ხაჭაპურის მირთმევის წესები ზოგჯერ მგონია, რომ მართლა მთელმა მსოფლიომ აითვისა, ქართული რესტორნები ისე აქტიურად მოედო ევროპის თუ ამერიკის კონტინენტებს. ყველის ნავით დაწყებული პიცის სახელით დამთავრებული ქართული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის მქონე გემრიელი ხაჭაპურის დაგემოვნება მის სამშობლოში ალბათ მაინც ყველაზე კარგია და იმედია ძალიან ბევრი ტურისტი შეძლებს, რომ ამ სტატიის ავტორის და მისი გემოვნების ადგილზე გადამოწმება მოახერხოს. თავად ეს სტატია ერთგვარად კულინარიული გიდის ფუნქციასაც ითავსებს. სრული სიცხადით აღწერს გემოებს მსოფლიოს სხვადასხვა კუთხე-კუნჭულიდან, რასაც თავს უყრის მადის აღძვრელ ფოტოებთან და რეცეპტებთან ერთად. ქართულ სამზარეულოზე გამოცემა იმასაც წერს, რომ ის პოპულარობის ზენიტშია და მისი აღმოჩენისათვის საუკეთესო ადგილი სწორედ საქართველოა. საუცხოოდ არის ნამდვილად ჟურნალის ფურცლებზე ქართულის უფრო დახასიათებული და მეტიც სურნელსაც იგრძნობს მკითხველი ცხელი აჭარული ხაჭაპურისა ამასალის კითხვისას, ხო და დარწმუნებული ვარ, რომ ქართველებისთვისაც მნიშვნელოვანი იქნება ასეთი სურნელის შეგრძნება დილა უთენია. ხაჭაპურს ორი კრიტიკულად მნიშვნელოვანი ინგრედიენტი სჭირდება: ცომი და ყველი და ყველს ჩვენში გამორჩეული დაფასება აქვს. იტალიელებთანაც თავისუფლად შეგვიძლია, რომ შეჯიბრი მოვაწყოთ ამ ამბავში, ამბობენ პროფესიონალები და განსაკუთრებით კულინარიაში კარგად განსწავლულები და დახელოვნებულები. თუმცა იტალიის გახსენებაზე სწორედ ყველთან დაკავშირებით ლა რეპუბლიკამ დაწერა, რომ დაბალი ფასის გამო იტალიელებმა ყველის წარმოებლებმა გადაწყვიტეს, რომ ბაზრიდან პარმეზანის 320,000 თავი ამოიღონ. იცით რა მხოლოდ ეს პარმეზანის ყოლის თავი უზარმაზარი. 2019 წლამდე წარმოებლებმა ყველის გაყიდვიდან მისი ფასიდან გამომდინარე საკმაოდ კარგი შემოსავალი მიიღეს. მაშინ 1 კილოგრამი, ანუ შარშან ღირდა 10 ევრო და 95 ცენტი. თუმცა მოგვიანებით სიტუაცია შეიცვალა და გამოცემა წერს, რომ ჯერ ამერიკამ ევროპაში წარმოებული ყველის იმპორტი 40%-ით დაბეგრა, შემდეგ უკვე კორონავირუსი გაჩნდა, რამაც პარმეზანის მოხმარება მნიშვნელოვნად შეამცირა, განსაკუთრებით კი კაფეებსა და რესტორნებში. დღეს 1 კილოგრამის ფასი 7 ევრო და 45 ევრო ცენტია, რაც თვითღირებულებაზე ბევრად ნაკლები გამოდის. აი სწორედ ასეთი დაბალი ფასის გამო წარმოებლებმა მიიღეს გადაწყვეტილება, რომ თუ არ გინდა ჩვენთვის სასურველ ფასათო, ბაზრიდან ამოვიღებთო და 320,000 პარმეზანის თავი უკან ამოიღეს. მხოლოდ ხელსაყრელ პირობებში გაავყიდით და შემოგთავაზებთო. საბოლოო გადაწყვეტილებას იტალიის ყველის მწარმოებელთა ასოციაცია მიიღებს 24 ივნისს. ლა რეპუბლიკას ინფორმაციით იტალიური პარმეზანის წლიური ბრუნვა არის არც მეტი და არც ნაკლები 2 მილიარდ 600 მილიონი ევრო. ჩვენი სახელმწიფო ბიუჯეტის ნახევარი ფაქტობრივად. მხოლოდ პარმეზანის ბრუნვაზეა საუბარი. ჩვენი სავაჭრო ბრუნვები ამ მასშტაბის არც ერთი მიმართულებით არ არის, თუმცა ფაქტია, რომ მასშტაბის მიუხედავად ყველგან გასაჭირია და სირთულეები იგრძნობა ყველა სფეროში. კორონავირუსის პანდემიის გამო მსოფლიოში საქონლით ვაჭრობა 2020 წლის მეორე კვარტალში შესაძლოა 18.9%-ით შემცირდეს. ეს მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის მოხსენებაშია მითითებული და იქვე წაიკითხავთ, რომ პირველ სავაჭრო კვარტალში საქონლით ვაჭრობის მოცულობა შემცირდა 3%-ით, მეორე კვარტალში კი ამაჩვენებელმა შეიძლება 18.9% შეადგინოს. ექსპერტები ამ ვარდნას ისტორიულს უწოდებენ, თუმცა იქვე აღნიშნავენ, რომ სიტუაცია შეიძლება ბევრად უარესიც ყოფილიყო. მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციამ გაიხსენა, რომ 2020 წლის აპრილში გამოქვეყნებულ პროგნოზში განიხილეს პანდემიასთან დაკავშირებით მოვლენების განვითარების ორი სცენარი. შედარებით ოპტიმისტური სცენარი ითვალისწინებს საქონლით ვაჭრობის მოცულობის შემცირებას მიმდინარე წელს 13%-ით და პესიმისტური სცენარის მიხედვით 32%-იც კი დაშვება. პირველი ვარიანტის განსახორციელებლად ვაჭრობა ახლა წლის დარჩენილ კვარტალებში 2.5%-ით უნდა გაიზარდოს. ესეც მოხსენებაშია ნათქვამი და დაზუსტებული. ამავდროულად ექსპერტები თვლიან, რომ 2021 წლის პერსპექტივები გაურკვეველია, რადგან ვაჭრობის შემცირებაზე შესაძლოა პროვოცირება ვირუსის უკვე მეორე ტალღა მოახდინოს, რომელსაც ასე ყველა ველოდებით, მაგრამ ზუსტად როდის და როგორ შეიძლება მისი მოლოდინი ქონდეს, ან როგორ შეიძლება შევაჩეროთ, ჯერჯერობით არსად არ იციან. ყოველი მეხუთე კომპანია კი სამუშაოს ფრიანთ შესაწყოთად მომდევნო 3 თვეში ემზადება. ეს უკვე საერთაშორისო სავაჭრო ცენტრის ანგარიში უნდა ამოიკითხოთ და იქვე აღნიშნულია, რომ კორონავირუსის პანდემიის გამო მსოფლიოში ეკონომიკის თითქმის ყველა სექტორია დაზარალებული. განსაკუთრებით ეს მცირე და საშუალო ბიზნესებზე აისახა, განსაკუთრებით მომსახურების სექტორზე, კვებაზე, ტურიზმზე და ასე შემდეგ. მიმდინარე წლის პანდემიის გამო გლობალური ეკონომიკის ზარალმა შესაძლოა 9
ტრილიონ დოლარამდე შეადგინოს. 6-დან 9 არის ნავარაუდები. ასეთი პროგნოზი აზიის განვითარების ბანკმა გააკეთა. ეს კი გლობალურად მთლიანი შიდა პროდუქტის 6.4%-9.7%-ის შუალედში შემცირებას ნიშნავს. მსოფლიოში 3 უმსხვილესი ეკონომიკის შეერთებული შტატები, ევროკავშირი და ჩინეთში წარმოება მიწოდების ჯაჭვების ჩამოშლის გამო გლობალურმა ეკონომიკამ COVID-19 პანდემიის დროს მინიმუმ 126 მილიარდი დოლარი დაკარგა. ერთად ამ 3 ეკონომიკის მსოფლიო იმპორტი 63%-ია, ექსპორტი 64%. ეს ზარალი გავლენას თავის მხრივ განვითარებად ქვეყნებზე, ისეთებზე როგორც ჩვენ ვართ, აუცილებლად მოახდენს. მაგალითად, აფრიკელი ექსპორტიორები 2 მილიარდ 400 მილიონ დოლარზე მეტი დაზარალდებიან ჩინეთში, ევროკავშირსა და შეერთებულ შტატებში დაწესებული სხვადასხვა შეზღუდვების გამო. ამ დანაკარგების 70%-ზე მეტი გამოწვეული არის ევროკავშირთან მიწოდების ქსელის ფაქტობრივად მოშლით. ზოგადად, მსოფლიოში ყველა მცირე და საშუალო ბიზნესის 55%-ზე მეტი მნიშვნელოვნად დაზარალდა პანდემიით. მათი 2/3, 67% დაახლოებით ამბობს, რომ კრიზისი ძალიან დიდ გავლენას ახდენს ბიზნეს ოპერაციებზე და პრინციპში ამას ადგილობრივადაც მგონი ვგრძნობთ ყველანი. ქართულ მაგალითზე თუ ვისაუბრებთ. დიდი კომპანიების სეგმენტში ზოგადად ძალიან დაზარალდა ისეთი კომპანიები, რომლებიც საკმაოდ მსხვილ ბიზნესებს წარმოადგენდნენ, თუმცა მათი რაოდენობა 40%-ზე ნაკლებია. ასეთი პროგნოზებისას მხოლოდ ის გრჩება, რომ საუკეთესო გამოსავალს უფრო მეტი ვიფიქროთ და რა თქმა უნდა ვიმუშაოთ კიდეც ამისთვის. დანარჩენს რაც შეეხება, დიდი სიამოვნებით მოგიყვებოდით მხოლოდ წარმატებას და კარგ სიახლეებზე, თუმცა რაც არის ეგ არის და BMG ამას ყველაზე უკეთ უზიარებს მკითხველებს. ხოდა მოდი ბიზნეს სიახლეებს გადავხედოთ, რომელიც BMG-ის გუნდის წევრებმა შემოგთავაზეს. ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში ცვლილებების მიხედვით ნებართვის გარეშე სამედიცინო საქმიანობის წარმოება 15,000-დან 30,000 ლარამდე დაჯერიმებას გამოიწვევს. 1 ივლისიდან გარკვეულ შემთხვევებში ტრენინგების და გასართობი აქტივობების ჩატარება დასაშვები იქნება, ამასთან დაკავშირებით შესაბამის დადგენილებაში ცვლილება უკვე ასახულია. აბიტურიენტებს, რომელთაც სახელოვნებო, სასპორტო ან სამხედრო უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებაში ჩარიცხვა სურთ, ამავე დაწესებულებების მიერ დაწესებული შესაბამისი კონკურსის ეროვნულ გამოცდებამდე გავლის პირობა მოხსნილი აქვთ. შესაძლოა გაფართოვდეს კომპენსაციის მიღებთა რაოდენობა იმ თვითდასაქმებულებისათვის, რომლებმაც ვერ წარმოადგინეს შესაბამისი დოკუმენტაცია. მთავრობა ანალიზზე დაყრდნობით სხვა ჯგუფებისათვის სოციალურ დახმარებას გასცემს, მათ შორის სტოპ-კო ფონდიდან. ეს თქვა გუშინ პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარემ ირაკლი კოვზანაძემ კომიტეტის სხდომაზე, სადაც 2020 წლის ბიუჯეტის პროექტის გადამუშავებული ვარიანტი განიხილებოდა. ბიუჯეტის პროექტით მოსახლეობისთვის განსაზღვრულია საკმაოდ დიდი მოცულობის მიზნური სოციალური დახმარება, ასევე შესაძლებელია გაფართოვდეს კომპენსაციის მისაღებთა რაოდენობა იმ თვითდასაქმებულებისათვის, რომლებმაც ვერ წარმოადგენენ შესაბამისი დოკუმენტაცია და მთავრობა ამას შესაბამისი ანალიზზე დაყრდნობით აიმს სპეციალური ფონდიდან სტოპ-კო ფონდს რო ეძახდით, შეიძლება მოხდეს ამ დახმარების გაცემა. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებით, მთავრობამ 2020 წლის ბიუჯეტის პროექტის გადამუშავებული ვარიანტი პარლამენტში ვადების დაცვით შეიტანა. პირველადი ვერსიასთან შედარებით ნაწილობრივ გათვალისწინებულია პარლამენტის შენიშვნები და რეკომენდაციები. ირაკლი კოვზანაძემ აღნიშნა, რომ კომიტეტის მოთხოვნის საფუძველზე წარმოდგენილია მთავრობის ვალის მდგრადობის ანალიზი, სადაც სხვადასხვა რისკ ფაქტორების გათვალისწინებით გაწერილია, თუ როგორ მოემსახურება მთავრობა დაკისრებულ ვალდებულებებს საშუალო და გრძელვადიან პერიოდში. თბილისის მერია 29,800,000 ლარის ლურჯი ფერის მიკროავტობუსების შესყიდვას გეგმავს. ამ მიზნით ტენდერი გამოცხადდა. სატენდერო პირობების მიხედვით წინადადებების მიღება 18 ივლისს დაიწყება და 23-ში დასრულდება. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება 29,819,040 ლარია. რაც შეეხება მოთხოვნებს, როგორც სატენდერო დოკუმენტაციაში აღნიშნული მიკროავტობუსები უნდა იყოს გამოშვებული არაუადრეს 2020 წლისა, გათვლილი უნდა იყოს 17 მგზავრზე და სატენდერო მოთხოვნების თანახმად მიკროავტობუსს გვერდით და მარჯვენა მხრიდან უნდა გააჩნდეს მგზავრის სასასვლელი გასასტრიალებელი კარი ცენტრალური საკედით.
ჭავჭავაძის გამზირზე სარეაბილიტაციო სამუშაოების ძირითადი ნაწილი დასრულდა. შესაბამისად, მოძრაობაც სრულად აღდგა. გამზირზე რამდენიმე საპილოტო პროექტია განხორციელებული, შეიცვალა როგორც სატრანსპორტო სქემა, ისე დამონტაჟდა მიწისქვეშა ნაგვის ურნები. ორივე ინიციატივა არაერთხელ გახდა კრიტიკის საგანი. PM-მა გადაწყვიტა, რომ გაერკვია, როდიდან ამუშავდება ჭავჭავაძის გამზირზე მიწისქვეშა ნაგვის ურნები და რამდენად არიან ინფორმირებულები მათ ცხოვრებლები სწორედ ამ სიახლესთან დაკავშირებით. თბილისელებმა ჩვენთან დედაქალაქში ნარჩენების მართვის პოლიტიკა შეაფასეს და ამ მიმართულებით არსებულ გამოწვევებზეც ძალიან თავისუფლად ისაუბრეს. ანუკა ჯოხაძე აგროვებდა ინფორმაციას ამ თემისთვის. სოციალური ქსელის საშუალებით ბოლო პერიოდში გადავსებული ნაგვის კონტეინერების ფოტოები არაერთხელ გავრცელდა, რასაც მოსახლეობის მხრიდან ცხარე კრიტიკაც მოჰყვა. როგორც თბილისელები ამბობენ, დედაქალაქში ნარჩენების მართვა არც თუ ისე ეფექტურად ხორციელდება, რის გამოც საღამოს საათებში სხვადასხვა ქუჩებზე განთავსებული ნაგვის ურნები ხშირად გადავსებულია. ეს კი ადგილზე ანტისანიტარიასა და არასასიამოვნო სუნს იწვევს. მაგ მხრივ მე მგონი არ არის ცუდად საქმე წმენდენი ყოველდღე, მაგრამ დიფერენცირება საერთოდ არ ხდება. მე გადამუშავებაზე უკვე ხმას აღარ ვიღებ, მე წემო რა სუნთქავთ ისედაც ასედაც. ერთადად ქუჩებიც მუდმივად სავსეა ნაგვით და ეს პრობლემა ჯერჯერობით არ არის აღმოფხვრელი. საღამოს ხედა უკვე რა სავსეა და ცოტა სუნის და ყოველფერის შემოწუხებელია. ალბათ სტანდარტულად რაღაცა კონკრეტულ დღეს გააქვთ, ესე ზუსტად არ ვიცი, მაგრამ შემოხვედრია შაბათ-კვირას ძალიან დატვირთული კონტეინერები. ჩვენს მხარეს არ მხვდება, თუმცა ზედა ქუჩებზე უფრო არის ხოლმე. ქვევით იმდენად არ არის. პრაქტიკულად ამ ბოლო დროს სულ სავსეა და ძალიან ძნელად გააქვთ, იმიტომ რომ სარემონტო სამუშაოები ალბათ აქვს. კრიტიკას BMG-ს ეთერის საშუალებით თბილსერვის ჯგუფის ხელმძღვანელმა რომეო მიქაუტაძემ უპასუხა, რომელიც აღიარებს, რომ ნაგვის კონტეინერების გადავსების პრეცედენტები ქალაქში ნამდვილად გვხდება. მიზეზად თბილსერვის ჯგუფის ხელმძღვანელი არსებული ტექნიკის გაუმართავობას ასახელებს. თბილსერვის ჯგუფში ამბობენ, რომ აღნიშნული პრობლემის გადასაჭრელად ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის მხარდაჭერით 9.200.000 ევროს ღირებულების 80 ერთეული ახალი ტექნიკის შეძენა მოხდება, რომელიც თავის თავში მოიაზრებს 50 ერთეულ ნაგავმზიც. აღნიშნული ცვლილება კი თბილსერვის ჯგუფის ხელმძღვანელის განმარტებით ქალაქში ნარჩენების მართვის მიმართულებით არსებულ ხარვეზებს გამოასწორებს. ზოგადად ჭავჭავაძის გამზირზე დღესდღეისობით ჩვენ დაახლოებით ორჯერ მაინც მივდივართ ერთი და იგივე ლოკაციაზე და ეს თავისთავად უკვე რა თქმა უნდა ეს ხარჯი არის, ხო? შესაბამისი მანქანა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ ვთვლით, რომ ამ ურნების ექსპლუატაციაში ჩაშვების შემდგომ დაახლოებითი ალბათ 3-4 დღე იქნება, როცა საჭირო გახდება თითო ურნასთან მისვლა. ანუ ეს ხომ ხვდებით ახლა ეს არის დაზოგილი ასე ვთქვათ სახსრები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გარდა იმისა, რომ თვითონ ზოგადად მანქანის მოძრაობაც ვთქვათ, ხო, შემოფერხებელი გარემოება ერთ-ერთი მოქალაქეებისთვის და ასე შემდეგ. ანუ ეს ყველაფერი უფრო გამარტივდება და უფრო იოლი იქნება ჩვენთვის. ჭავჭავაძის გამზირზე მიწისქვეშა ნაგვის ურნების მონტაჟი უკვე დასრულდა. ეს საპილოტო პროექტი დედაქალაქის ბიუჯეტს 7 მილიონ ლარამდე უჯდება. გამზირზე 90-მდე ნაგვის ურნის მონტაჟი უკვე დასრულდა, თუმცა ჯერჯერობით უცნობია, როდის მოხდება ურნების ამუშავება. ამასთან როგორც ირკვევა, თბილისელების უმეტესობამ არც კი იცის, რომ ჭავჭავაძის გამზირზე ახალი მიწისქვეშა ურნების საშუალებით ნარჩენების სეპარაციის შესაძლებლობა ექნება. თეორიულად ვიცი, მაგრამ ჭორი მეგონა არ ვიცოდი თუ მართალი იყო. კონკრეტულად ამ ეტაპზე არა, მაგრამ სავარაუდოდ განაწილებული იქნება სხვადასხვა ნარჩენები. რაც კარგია, ვფიქრობ. იმედია მოხდება აქტიურად გამოყენებაც მომავალში. ცხოვრობდი 5 წელი ევროპაში და ამიტომ ვიცი, მაგრამ საქართველოში რომ მეცხოვრა ის 5 წელი, რა თქმა უნდა, არ მეცოდინებოდა, იმიტომ რომ ჩვენ არ გაგვაჩნია და ყოველთვის გამოცდილება უნდა და განათლება და თუ გვეტყვიან, გვეცოდინება. არ ვიცი, ამის შესახებ არ ვიცი, არ მსმენია. ჯერჯერობით აი ამ ნაგვის ურნები რომ არის, ამით ისარგებლობს. ამ მიმართულებით დღეს კომენტარი კახა კალაძემაც გააკეთა და დაანონსა, რომ მოსახლეობის ინფორმირებულობის გასაზრდელად თბილისის მერია საინფორმაციო კამპანიის დაწყებას გეგმავს. ანუ აპირებთ თუ არა საინფორმაციო როცა ამის საჭიროება იქნება, რა თქმა უნდა, ყველაფერს ექნება სრულყოფილი ინფორმაცია. რა სარგებელს მოუტანს მიწისქვეშა ნაგვის ურნების 7 მილიონიანი პროექტი თბილის და დათვლილია თუ არა მისი ხარჯ-ეფექტურობა. თბილსერვისის ხელმძღვანელი კონკრეტულ რიცხვებზე არ საუბრობს, თუმცა ერთ დაზუსტებით ამბობს, რომ 31,000 ლარიანი 3 კუბიანი მიწისქვეშა ურნების ამოქმედების შემდეგ მათი დაცლა ასეთი სიხშირით საჭირო აღარ იქნება. ყველაზე ძირითადი პრობლემა ჩვენ გაგვაჩნია აი მხოლოდ და მხოლოდ ეს, რომ ავტოპარკი საკმაოდ მოძველებული არის და არის უბნები, მაგალითად, სადაც აი მანქანები დადიან, რომელსაც თქვათ რაღაც ტექნიკური, ასე ვთქვათ, საშუალებები იმისი არ გააჩნიათ, რომ აი
ძალიან კარგად და კომფორტულად და სწრაფად მოემსახურონ, ან ნარჩენი ჩაცალონ და ასე შემდეგ. ანუ დროში იწელება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ თვითონ მექანიზმებიც უკვე დაძველებული არის და ეს დროში გაწელვა კიდე თავისთავად ჩვენს გვირთულებს მდგომარეობას, რომ თქვა უფრო მეტი ლოკაციები გადავფაროთ. როგორც ირკვევა, მიწისქვეშა ნაგვის კონტეინერების მოწყობა ჭავჭავაძის გამზირთან ერთად ყიფშიძის ქუჩაზეც დაიწყება. მოკლედ ფაქტია კი დასრულდა ჭავჭავაძის გამზირის სარეაბილიტაციო სამუშაოები. დამონტაჟდა კიდეც მიწისქვეშა ნაგვის ურნებიც, მაგრამ მათი სრულფასოვნად ამოქმედების დრო ჯერ კიდევ სხვა დაუსრულებელ სამუშაოებზეა დამოკიდებული. ევროპის რეკონსტრუქცია და განვითარების ბანკმა საქართველოს უმსხვილეს ბანკს TBC ბანკის 100 მილიონიანი დაფინანსება გამოუყო. EBRD საკუთარ ვებგვერდზე აქვეყნებს ამ ინფორმაციას, რომლის თანახმადაც დაფინანსებას ბანკი 2 თანაბარი ზომის ტრანშის მეშვეობით მიიღებს და ის TBC-ისთვის ხელმისაწვდომი იქნება როგორც ლარში, ასევე დოლარში. EBRD-ის განცხადების თანახმად ბანკი მიღებულ დაფინანსებას COVID-19 კრიზისის ფონზე საკუთარი საკრედიტო დაფინანსების გასაზრდელად გამოიყენებს, კონკრეტულად კი თანხით მცირე და საშუალო ზომის მეწარმეების დაფინანსებაა განსაზღვრული. გერმანიაში COVID-19 პანდემიის გამო ეკონომიკა 6.9%-ით შემცირდა. Reuters-ი წერს, რომ ეკონომიკის ვარდნა კიდევ არის მოსალოდნელი, თუ კორონავირუსის ახალი შემთხვევების ზრდა დაფიქსირდა. მოსალოდნელია, რომ პანდემია გერმანიის ეკონომიკის მასშტაბურ ვარდნას გამოიწვევს. ეს ფედერაციული რესპუბლიკის არსებობის ისტორიაში ყველაზე მძიმე მაჩვენებელი იქნება, ამბობს ეკონომიკური საბჭოს მრჩეველი ლარს ფელდი. მისი პროგნოზით, მთლიანი შიდა პროდუქტი თავის ნორმალურ დონეს 2022 წელს დაუბრუნდება ამ ქვეყანაში. რეცესიაში გადავიდა ჩინეთი, ეს უკვე ბლუმბერგმა დაწერა. გამოცემა აღნიშნავს, რომ ჩინეთის მთლიანი შიდა პროდუქტი 2020 წლის მეორე კვარტალის მონაცემებით 6.8%-ით დაეცა, რაც ქვეყნის ეკონომიკის რეცესიაში გადასვლაზე მიანიშნებს. მსოფლიოში შემცირებული მოთხოვნა ჩინეთის ეკონომიკის მთავარი მოხრუჭია. ჩინეთის ხელისუფლებამ მიმდინარე წელს კორონავირუსის პანდემიის ფონზე ეკონომიკის ზრდა არ დაგეგმა. შტატების პრეზიდენტი აცხადებს, რომ კორონავირუსის შედეგად დაზარალებული მოქალაქეები ფინანსურ დახმარებას კიდევ ერთხელ მიიღებენ. ამასთან დაკავშირებით დონალდ ტრამპმა თეთრ სახლში ჩაწერილ ინტერვიუში თქვა. ინფორმაციას NBC ავრცელებს. ტრამპი ამბობს, რომ ის მხარს უჭერს შტატების მოქალაქეებისათვის კიდევ ერთი ჩეკის გაგზავნის იდეას. მარტში პანდემიის შედეგად დაზარალებულმა მოქალაქეებმა შტატების ბიუჯეტიდან დახმარების სახით $1,200 მიიღეს. ქართულ ამბებს დაუბრუნდებით ძალიან მალე, თან განათლების მიმართულებით კორონავირუსის გავრცელების შეკავებისთვის მუშაობის პარალელურად მზადდება ისეთი მნიშვნელოვანი პროცესებისათვის, როგორც უწყვეტი საგანმანათლებლო პროცესი არის, რა თქმა უნდა, არ წყდება. თბილისის თავისუფალი სკოლა ახალ სასწავლო წელს განახლებული ინტერიერით და რეგულაციებზე მორგებული გარემოთი შეხვდება. რა სიახლეებს ამზადებენ სკოლაში? რამდენიმე წუთში სტუმრებთან ერთად მოგიყვებით. თბილისის თავისუფალი სკოლა ახალ სასწავლო წელს განახლებული ინტერიერით და რეგულაციებზე მორგებული გარემოთი შეხვდება. სკოლის ადმინისტრაციამ დაიწყო მზადება იმისთვის, რომ ახალი სასწავლო წლიდან სასკოლო სივრცე მაქსიმალურად იყოს უსაფრთხო და სრულყოფილი. რა სერვისების მიღება შეუძლიათ მოსწავლეებს თავისუფალი უნივერსიტეტის ბაზაზე დაარსებულ სკოლაში, დეტალებს სიუჟეტში ვნახავთ. თათია ჩაფიჩაძე და გიორგი დვალი სტუმრობდნენ ამ სკოლას გუშინ და ძალიან მალე დაგებრუნდებით უკვე სტუმრებთან ერთად სხვა დანარჩენ სიახლეებზე სასაუბრად. თბილისის თავისუფალი სკოლა ახალი სასწავლო წლისთვის ემზადება. სკოლის ადმინისტრაციის გადაწყვეტილებით 2020-2021 სასწავლო წლისთვის არსებული ტერიტორიის მაქსიმალურად დათვისება მოხდება და მოსწავლეებს განახლებულ სივრცეებში საგაკვეთილო პროცესზე დასწრების საშუალება უსაფრთხოების მაქსიმალური სტანდარტის დაცვით მიეცემათ. წელს თავისუფალი სკოლა მოსწავლეებს 0-დან 9 კლასის ჩათვლით მიიღებს. სკოლაში რეგისტრაციის პროცესი ამჟამად მიმდინარეობს. სკოლის მთავარი უპირატესობა მაღალკვალიფიციური მოტივირებული პედაგოგები არიან, რომელთა მიღება გადამზადებას სკოლა თავად უზრუნველყოფს. ხარისხიანი განათლებისთვის უპირველეს ყოვლისა კვალიფიციური კადრია საჭირო. ჩვენთან ტესტირება ტარდება მათ ასარჩევად, გასაუბრება, ანუ რამდენიმე ეტაპს გაივლიან ისინი, სამოდელო გაკვეთილი და როდესაც შევარჩევთ კადრს, შემდეგ სკოლის მიერ ორგანიზებულ ტრენინგს ესწრებიან ისინი. ამგვარად შერჩეული პედაგოგების გარდა ჩვენ სკოლაში მუშაობენ უნივერსიტეტის პროფესორ-მასწავლებლებიც.
სკოლაში გაძლიერებულად ისწავლება მათემატიკა, ინგლისური ენა და ქართული ლიტერატურა. თავისუფალი სკოლა განსაკუთრებულად ზრუნავს მოსწავლეების კონკურენტ უნარიან პროფესიონალებად ჩამოყალიბებაზე, რის გამოც დამატებით შეისწავლება პროგრამირება. სკოლას ასევე ჰყავს ფსიქოლოგთა გუნდი, რომლებიც მოსწავლეებს ემოციური და სტრესული ბარიერების გადალახვაში ეხმარება და აქტიურ მონაწილეობას იღებს სასწავლო პროცესშიც. კლასში მოსწავლეთა სტანდარტული რაოდენობა 18-20 ბავშვია, თუმცა ეს რიცხვი გაძლიერებულ მიმართულებებში კიდევ უფრო მცირდება. ქართული ენისა და ლიტერატურის გაძლიერებას ვახდენთ იმით, რომ დამატებით საგნად ჩვენთან ისწავლება შემოქმედებითი წერა, ასევე ისწავლება წიგნიერება. უცხო ენაში ჯგუფები იყოფიან მცირერიცხოვან ჯგუფებად, რაც საშუალებას გვაძლევს უფრო ინდივიდუალურად მიუდგეთ თითოეულ მოსწავლეს. მათემატიკაში 5 საათის ნაცვლად ეროვნულ სასწავლო გეგმით გათვლილი საათებისა გვაქვს 7 და ასევე მათემატიკაშიც მოსწავლეთა საჭიროებების მიხედვით გვაქვს მცირერიცხოვანი ჯგუფები, სადაც სისტემატურად ვახდენთ მოსწავლეთა ცოდნის კონტროლს. პროგრამირების გაძლიერებული სწავლება გულისხმობს იმას, რომ პირველი კლასიდან ვასწავლით რობოტიკას და პროგრამირებას, რაც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ბავშვებს უკვე ჩამოყალიბებული აქვთ ალგორითმული აზროვნება. მეხუთე კლასიდან პროგრამირების ენას Python-ს შეისწავლიან, ასევე გვაქვს საოლიმპიადო ჯგუფები პროგრამირებაში და მათემატიკაში კიდევ უფრო ღრმად დაინტერესებული მოსწავლეებისათვის. არსებული მაღალკვალიფიციური ადამიანური რესურსი და მატერიალურ-ტექნიკური ბაზა იყო იმის საფუძველი, რომ სკოლა მიმდინარე სასწავლო წელი დისტანციური სწავლების პირობებშიც დაბრკოლებების გარეშე წარმატებით დაასრულა. სკოლა მაქსიმალურად მოკლე შესაძლებლობაში მოახდინა იმის მობილიზება, რომ ბავშვებისთვის მიეწოდებინა ის მომსახურება, რაც უპრიანი იქნებოდა. მასწავლებლებიც ცდილობენ ყველანაირად, რომ ბავშვებთან იმუშაონ ინდივიდუალურად მათ შორის და პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ თავისი არსებობის მეორე წელი აქვს სკოლას და სკოლა დებს შედეგს. თავისუფალი სკოლა კახაბენდუქიცის საუნივერსიტეტო კამპუსში ქალაქის დაბინძურებისგან მოშორებით სუფთა და მწვანე გარემოში მდებარეობს. სკოლა აღჭურვილია ყველა საჭირო სასკოლო ინვენტარით დამატებით. მოსწავლეებს საშუალება აქვთ გამოიყენონ კამპუსის ნებისმიერი რესურსი, ლაბორატორიები, ბიბლიოთეკები, მუზეუმი, კულინარიის აკადემია და სხვა. ხარისხიანი განათლებისთვის თვლით, რომ აუცილებელია გქონდეს კარგი ინფრასტრუქტურა და იყოს დაცული და უსაფრთხო გარემო. ამისათვის სკოლა აღჭურვილია კამერებით, ასევე ყავს მენეჯერები, რომლებიც უსაფრთხოებას უზრუნველყოფენ და ყავს ფსიქოლოგთა ჯგუფი, რომლებიც მუშაობენ უშუალოდ ბავშვებთან. ასევე გვაქვს გარემო, რომელიც ასე ვთქვათ, არის სუფთა, ეკოლოგიურად სუფთა, შედარებით თბილისის ფონზე. და ბავშვებს აქვთ ძალიან დიდი ფართობის გამოყენების საშუალება, აქვთ რაღაც პარკების გამოყენების საშუალება, რომლებიც უნივერსიტეტმა გააკეთა და ამის უნივერსიტეტს ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ამაში. გარდა ამისა, უნივერსიტეტთან გვაქვს თანამშრომლობა უშუალოდ ლაბორატორიების კუთხით, ლაბორატორიებს ვიყენებთ უნივერსიტეტისაც, ასევე გვაქვს ჩვენს აღჭურვილები ვართ ლაბორატორიებით. გვაქვს თანამედროვე ტექნოლოგიები ყველა სფეროში. ჩვენი ინფრასტრუქტურა გვაძლევს საშუალებას, რომ ფართო სპექტრი შევთავაზოთ კლუბებისა, ბავშვებს. გვაქვს რამდენიმე მოედანი, მათ შორის დახურული დიდი მოედანი კეთდება სასექტემბროდ და გვაქვს მრავალფეროვანი სპორტული კლუბები, მათ შორის არის რაღაც ფეხბურთის, კალათბურთის, შოგბურთის კლუბები, მაგიდის შოგბურთის კლუბი. თბილისის თავისუფალი სკოლა 2018 წელს დაარსდა. ამჟამად სკოლაში მოსწავლეთა რაოდენობა 400-ს შეადგენს. როგორც დაგკვირთ, სტუმრებთან ერთად გიბრუნდებით ამერან ამბროლაძე, თბილისის თავისუფალი სკოლის დირექტორი, ამავე დროს თბილისის თავისუფალი უნივერსიტეტის მაქსის სკოლის დეკანი და პროფესორი არის ჩვენთან ერთად და ამავე სკოლის თავისუფალი სკოლის დაწყებითი კლასების კათედრის ხელმძღვანელი ნანა მეტრეველი. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. და გვაქვს შესაძლებლობა საინტერესო ამბებზე ვისაუბროთ. თანხმად ეს შესაძლებლობა ჩვენ მოგვეცა ჯერ კიდევ 2 წლის წინ, როცა დასაწყობიდან მოყოლებული იწყება ჩვენი კარგი სტარტი იყო, კარგი ფეხი გვაქვს, ჩვენ ანუ კარგი მასპინძლობაც შესაბამისად. რა შეგვიძლია ვთქვათ, მე შორს ვარ ბატონო აბირან იმაზრისგან, რომ რაიმე შეჯამებაზე ვისაუბროთ. დღეს ამ 2 წლის თავზე, მაგრამ ამ 2 წლის განმავლობაში იმდენი რამ მოხდა. შესაძლებელი კი არა, მე მგონი ბევრი რაღაცის თქმა შეგვიძლია. დღეს გეგმებიდან გამომდინარე, რომელიც დაისახეთ. რა ეტაპზეა თავისუფალი სკოლა? თავისუფალი სკოლის დაარსებას ჰქონდა 2 მიზეზი, ერთი უფრო ლოკალური მიზეზი.
მეორე უფრო გლობალური, შედარებით ლოკალური მიზეზი იყო კარგი აბიტურიენტების მომზადება თავისუფალი უნივერსიტეტისთვის, მიუხედავად იმისა, რომ თავისუფალ უნივერსიტეტში მოდიან ეროვნული გამოცდების შედეგების მიხედვით ყველაზე მაღალქულიანი სტუდენტები, აბიტურიენტები, მიუხედავად ამისა, უნივერსიტეტის დასხერს უშლის, რომ კარგი აბიტურიენტების რაოდენობა არის ცოტა. და ამ სკოლის დაარსებით ჩვენ გვინდოდა ნაწილობრივ მაინც აღმოგვეპყრა ეს პრობლემა. მაგრამ ჯერჯერობით ჩვენ გვყავს დაბალი კლასის მოსწავლეები, მაქსიმუმ მე-9 კლასი არის. სპეციალურად ჩვენ გვინდა რომ ჩვენი მოსწავლეები აღზარდოთ და გადავიდნენ მაღალ კლასებში, ამიტომ ჯერჯერობით ეს მიზანი მიღწეული არ არის, ეს გრძელვადიანი მიზანი იყო. მეორე მიზანი არის განათლების დონის აწევა საქართველოში. მოგეხსენებათ, რომ საერთაშორისო რეიტინგებში ბავშვების განათლების კუთხით საქართველოს საკმაოდ ქვედა პოზიციებს იკავებს ქვეყნების ჩამონათვალში. ეს ყველანაირად მიუღებელია, ეს ყველაზე დიდი პრობლემა მე ვფიქრობ საქართველოში განათლების დაბალი დონე. თქვენთან გუშინ გადიოდა სიუჟეტი ბიზნეს პარტნიორში, მე მგონი ძალიან კურიოზულ სიტუაციაზე იყო საუბარი, როდესაც არსებობს უმუშევრობა, დიდი არმია ადამიანებისა, რომელთაც სამუშაო არ აქვთ. მეორე მხრივ უამრავი ვაკანსია და ხალხს ვერ შეუვლებენ. პრობლემა არის განათლებაში, არის ადამიანების დიდი არმია უმუშევარი, მაგრამ შესაბამისი განათლება მათ არ აქვს და ეს განათლების პრობლემა იწყება სკოლიდან. ამ მხრივ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენი წვლილი შევიტანეთ, რაც მეტი კარგი სკოლა გაიხსნება, უფრო მალე ვიქნებით ამ პრობლემის გადაჭრასთან. აქ არის თუ არა თვითონ სკოლის დატვირთულობა, მთავარი გადაწყვეტი მნიშვნელობა და ზოგადად სისტემა და მიდგომა. ქალბატონო, აი ძალიან ბევრჯერ ამბობენ ხოლმე, რომ დღეს სკოლები აღარ უნდა იყოს ისეთი, როგორც იყო წლების განმავლობაში. სკოლა არ უნდა იყოს კონკრეტული ცოდნის მიმცემი, არამედ უბრალოდ იმ უნარების მიმცემი, რომ შემდეგ ამ ადამიანებმა უფრო მეტი ისწავლონ და კონკრეტული მიმართულებებით კონდეთ ეს უნარები, რომ რაც თქვათ პროფესიულად აინტერესებთ, მე ეს უფრო საფუძვლად შეისწავლონ. აი ამ მიზნისთვის სკოლა რამდენად არის ამ სისტემაზე მორგებული და თქვენი საგანმანათლებლო სისტემა რანაირი ტიპის არის? გეტყვით, რომ ეს ორი მიზანი ერთმანეთს ავსებს. არ გამორიცხავს ნამდვილად. ჩვენ ვცდილობთ ბავშვებს მივცეთ ხარისხიანი აკადემიური განათლება, მაგრამ ამავდროულად განუვითაროთ ცხოვრებისათვის აუცილებელი უნარები. მაგალითად, როგორ შეიძლება ბავშვმა არ იცოდეს, ადამიანმა არ იცოდეს პროცენტის დათვლა, ხო? ან უცხოენის ცოდნის გარეშე ნამდვილად ვერ შეძლებს, რომ თავი კარგად წარმოაჩინოს. და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამასთან ერთად უნდა ისწავლებოდეს აუცილებელი არის ცხოვრებისათვის აუცილებელი უნარ-ჩვევები. ჩვენ ბავშვებს თავაზობთ ისეთ კლუბს, როგორიც არის ბიზნეს ფორმულა. ეს კლუბი არის საკმაოდ პოპულარული სკოლაში და გარკვეულწილად პასუხობს ამ გამოწვევას. ნამდვილად ბევრი ბიზნესმენი ინატრებდა ამ კლუბზე დასწრებას. ბიზნეს ფორმულის გარდა თავისუფალ სკოლაში კიდე საკმაოდ საინტერესო კლუბებია, რასაც დავამატებდი, რას ნათქვამს ყოველ შემთხვევაში ის, რომ არის ბიზნესის, ეკონომიკის, ასევე სამართლის და ფსიქოლოგიის საფუძვლები, ეს ძალიან მაგარი. ზოგადად კლუბებმა იმუშავა და ამან საკმაოდ ინტერესი გააჩინა, ხო? ანუ მე მგონი, რომ ეს წარმატებული თემა იყო. კი, წარმატებული თემა იყო ნამდვილად და იმ აკადემიურ ნაწილს ავსებს. ავსებს. ბატონო მირა. მე მაინც დამჭა ესეთი კითხვა თქვენი მიზნებიდან საუბრიდან გამომდინარე. თქვენ პირადად ამ შემთხვევაში როგორც ხელმძღვანელი და სკოლის დირექტორი, რას აკეთებთ ამ ჩამოთვლილი მიზნების მისაღწევად, რომელიც გზაში კორექტირდება სხვადასხვა გამოწვევების ფონზე. თითქოს გვაკლდა თვითონ გამოწვევები, თქვენ ყველაზე მტკივნეულს შეეხეთ დაწყებითი განათლების, განსაკუთრებით დაწყებითი განათლების რეიტინგის დონეს საქართველოს მთლიანად, რომელიც ნამდვილად ფსკერთან ახლოს ავართ, მაგრამ რას ვაკეთებთ ამისთვის? აი თქვენი მოსაზრება ამაზე რა არის ამ მიზნების მისაღწევად? ხო, სანამ ვიტყვი რას ვაკეთებთ, ვიტყვი რას არ ვაკეთებთ. და რასაც ვიტყვი ეს რა თქმა უნდა ყველა სკოლას არ შეეხება, მაგრამ სამწუხაროდ საკმაოდ გავრცელებულია ქართულ განათლებაში, როგორც სკოლაში, ასევე უმაღლეს სასწავლებლებში, ნიშნის მომატება, ტყუილად დაწერა, სიყალბე, ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა. და რჩება ეს პრობლემა ბატონო? ეს პრობლემა რჩება, იმიტომ რომ სავარაუდოდ
ჩვენ დიდ ნაწილს, მოსახლეობის დიდ ნაწილს რაღაცნაირად აკმაყოფილებს კიდევაც ეს მიწოდება არის იმის, რაზედაც არის მოთხოვნა. აი ეს მკვეთრად უნდა შეიცვალოს, შეიძლება ერთ კვირაში გამოსწორდეს ძალიან მკვეთრად ქართული განათლების სისტემა, თუ ეს გახდება დაუშვებელი. ჯერ ჩვენ ცნობიერებაში უნდა მოხდეს, რომ აი ნიშნის მომატება, ტყუილად დაწერა და ასე შემდეგ, ეს არ არის დაშვებული. როგორც მაგალითად ფულის გაყალბება არის დაუშვებელი და აკრძალული არის, ისევე უნდა იყოს აკრძალული ყალბი ნიშანი. აი ეს არის, რომელიც მთლიანად ანადგურებს განათლების სისტემას, თუმცა მე იმასაც ვაცნობიერებ, რომ ნებისმიერ ხელისუფლება შეიწირავს თუ ამ მიმართულებით წავამ. თუმცა რომელიმე ხელისუფლებამ უნდა გაბედოს ეს. თქვენი საერთაშორისო გამოცდილებიდან გამომდინარე, დიდი ხანი მუშაობდით უცხოეთში. სკანდინავიური გამოცდილება ბევრი მიმართულებით ხდება ხოლმე, სამაგალითო. თავისუფალი სკოლის მაგალითზე ჩვენ შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, რომ არის აღებული რაიმე ტიპის ადაპტაცია არის გაკეთებული რომელიმე ქვეყნის სასკოლო სისტემისა, ან თქვენ გაქვთ თუ არა ამაზე ნაფიქრი? არა, ჩვენ არ აგვიღია კონკრეტულად რომელიმე ქვეყნის მოდელი, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამა თუ იმ ქვეყნის მოდელი იმ ქვეყნისთვის შეიძლება იყოს მორგებული უკეთეს შემთხვევაში, ვამბობ უკეთეს შემთხვევაში, იმიტომ რომ განათლების სისტემა ჩემი აზრით ის რაც სახელმწიფო არეგულირებს, არსად არ არის კარგი. შვედეთში ჩემი ცხოვრების პერიოდში ყველაზე დიდი პრობლემა მქონდა სკოლები. ძალიან ბევრი სკოლა გამოიცვალეს ჩემმა ბავშვებმა, სანამ ასე თუ ისე დამაკმაყოფილებელი სკოლა ვნახეთ. ამ პრობლემას მე მეორე კუთხითაც უყურებდი, იქ მუშაობდი როგორც მათემატიკის პროფესორი და როგორი სტუდენტები მოდიოდნენ ლუნდის უნივერსიტეტში. იყო ასეთი პროგრამა სამოქალაქო ინჟინერია, civil engineers, ყველაზე პოპულარული პროგრამა და წლიდან წლამდე უფრო და უფრო უარესდებოდა კონტინგენტი, რომელიც მოდიოდა ჩვენს უნივერსიტეტში, იმიტომ რომ იყო ასეთი მიდგომები, რომ თუ რაღაცას ყველა ვერ სწავლობს, ან ყველა ვერ სწავლობს ადვილად, მაშინ არავის არ ვასწავლოთ. მაგალითად პლანიმეტრია, რომელსაც ჩვენ ვსწავლობთ დაბალ კლასებში, საერთოდ ამოიღეს სასკოლო პროგრამიდან, იმიტომ რომ ყველა ბავშვიო ვერ ითვისებსო. და უპრეცედენტო გადაწყვეტილებაზე წავიდა უნივერსიტეტი პირველ კურსზე, აი ამ სამოქალაქო ინჟინერიის ფაკულტეტზე, რომელიც ყველაზე პოპულარული იყო და ყველაზე მაღალქულიან სტუდენტებს ვიღებდით, დავამატეთ კურსი პლანიმეტრია. იმიტომ რომ აი აზროვნება უჭირდათ უკვე სტუდენტებს. ვთქვათ, რაღაც ენებში, ისეთ საგნებში, სადაც უფრო დაზეპირება საჭირო, კარგი ცოდნა ჰქონდათ, ანალიტიკური აზროვნება, კრიტიკული აზროვნების უნარი ჰქონდათ საკმაოდ დაბალი და მსგავსი პრაქტიკა საქართველოს განათლების სისტემაშიც იყო, მათ შორის მათემატიკის ნაწილში, როდესაც ელემენტარული სისტემები ამოიღეს უმაღლესი მაღალი კლასებიდან განათლების ნაწილში, მაგრამ ხშირად როცა სკოლის მიმართ მოთხოვნებზე არის ხოლმე პრეტენზია, გარდა კერძო თქვათ სკოლებში არსებული სხვადასხვა მიდგომებისა და მიმართებისა, რის უფლებასაც კერძო სკოლები თქვათ საკუთარ თავს აძლევენ, პედაგოგებთან დაკავშირებითაც ძალიან ბევრი კითხვა ისმის და ხშირ შემთხვევაში მათ შორის საჯარო სკოლებში პედაგოგებზე განსაკუთრებით ბევრია მოკიდებული თვითონ როგორ მიუდგებიან ის ხომ მხოლოდ დადგენილი წესები თუ იმის იქით კიდევ სხვა დანარჩენი. თქვენ შემთხვევაში ის პედაგოგები, ვინც დღეს თავისუფალ სკოლაში არიან, როგორ არიან შერჩეული, ვინ არიან ეს ადამიანები და ის სისტემა, რომელსაც თქვენ მათ სთავაზობთ, რამდენად ადვილად აღსაქმელი აღმოჩნდა? რა კრიტერიუმებია რითაც ხდება თან ამ გუნდის შერჩევანა? პირველ რიგში ვიტყვი, რომ ჩვენ ვამაყობთ ჩვენი აკადემიური გუნდით. ნამდვილად ბრწყინვალე პედაგოგები ყავს. არაჩვეულებრივი ადმინისტრაცია ბატონი ამირანის ხელმძღვანელობით, რომელიც სკოლაში ქმნის კეთილგანწყობილ შემოქმედებით თავისუფალ გარემოს. რაც შეეხება უკვე შერჩევის პროცესს, რამდენიმე ეტაპიანია ეს. გასაუბრებას მოიცავს, ტესტირება, საოცარი სიფრთხილით ვეკიდებით და უკვე შერჩეულ სამოდელო გაკვეთილსაც ატარებენ მასწავლებლები და უკვე შერჩეულ კანდიდატებთან სკოლა ატარებს ტრენინგს და გადაამზადებს უკვე იმისთვის, რომ მოერგოს ჩვენს გარემოს. ეხლა ამ დისტანციურ სწავლებას როგორ მოერგნენ და როგორ გადაეწყდნენ თქვენი პედაგოგები? არაჩვეულებრივად, იმიტომ რომ პრაქტიკულად პირველები ვიყავით, ალბათ ვიტყვით ამამად, ვინც დაიწყო დისტანციური სწავლება. არაჩვეულებრივად გავართვით თავი, გადავეწყვეთ
Google-ის საკლასო ოთახს ვიყენებდით, სამუშაოდ, Zoom-ით ვერთვებოდით. საკმაოდ კარგი შედეგები გქონდა. სიტყვას მესდავამატებ თუ შეიძლება პედაგოგებთან დაკავშირებით ჩვენ შევთავაზეთ ესეც არ არის დასამალი საკმაოდ ღირსეული ანაზღაურება. ხუმრობთ რომ მაღალი ხელფასები შევთავაზეთ და ვინც დაგვთანხმდა ის ავიყვანეთ. ღირსეულ ხელფასებთან ერთად პედაგოგს ჭირდება ღირსების შენარჩუნება, რაც რაღაცნაირად დაკარგული ქონდა პედაგოგს. პედაგოგი ხშირად არის დაბალი ღობე, ადმინისტრაციაც და მშობელიც თიც უქნევს. ჩვენ გვინდა რომ ღირსება დაუბრუნოთ პედაგოგს, იმიტომ რომ თუ პედაგოგს არ ექნა ღირსება, ვერ აღზრდის ღირსების მქონე ადამიანს. აი რა იგულისხმება ამაში და მათ შორის თვითონ სახელში სკოლისა, რომელიც სახელთან ერთად არის თითქმის ყველა, ხო, აი ყველაფერს უკავშირდება, იმიტომ რომ ამაზე გვისაუბრია კიდეც ბევრჯერ და რას გულისხმობთ ხა აი ამ ნაწილში, ღირსების ნაწილში, თავისუფლების ნაწილში, ყველაფერში ერთად? ღირსების ნაწილში რო დავამთავრო, ვიტყვი რომ პრინციპი რომ კლიენტი ყოველთვის მართალია, ჩვენი კლიენტები მშობელი არიან, ჩვენთან არ არის სწორი, მე ვფიქრობ განათლების მიმართ არ შეიძლება ამის მიყენება. პედაგოგს უნდა შეუნარჩუნოთ ღირსება და ქარბატონი ნანა დამეთანხმება, რომ ჩვენი პედაგოგები რაღაცნაირად მათ გონებაში მოხდა სრული გადატრიალება, რომ სულ სხვანაირად ეპყრობა მათ სკოლის ადმინისტრაცია. რაც შეეხება დასახელებას თავისუფალი სკოლის სახელწოდებაში თავისუფალი არ გულისხმობს ქცევის თავისუფლებას, ინსტინქტების თავისუფლებას, ეს უფრო არის შინაგანი განცდა, ეს გულისხმობს უფრო აი მე რო ჩემი შეხედულება ვთქვა, აზრის თავისუფლებას. არსებობს სიტყვის თავისუფლება, ეს არის რომ მე ვამბობ იმას, რასაც ვფიქრობ. და არსებობს აზრის თავისუფლება, რომ მე ვფიქრობ იმას, რასაც ვგრძნობ. რას გულისხმობ ამაში, რომ ხშირად ადამიანის აზრი, რომ მე რას ვფიქრობ, განპირობებულია სხვების აზრით. ძალიან ვექცევი ხშირად სხვების ზეგავლენის ქვეშ. ჩვენ გვინდა რომ ჩვენმა აღზრდილებმა გქონდეთ კონდეთ ანალიტიკური აზროვნება, ლოგიკური აზროვნება და თავს უფლება მისცენ იფიქრონ ის, რასაც სინამდვილეში გრძნობენ. თუ ისინი ხედავენ რომ მეფე შიშველია, მათ უნდა თქვან, შეიძლება არ თქვან, მაგრამ თავის თავს მაინც უნდა უთხრან, რომ მეფე შიშველია. ამას გულისხმობთ ძირითადად სიტყვაში თავისუფალი. ჩვენ გადაცემის ამ ნაწილში როცა სიუჟეტი წარვადგენთ, თქვით რომ ემზადებით ახალი სასწავლო წლისათვის იქნება განსაკუთრებული თქვათ სიახლეები, მათ შორის იმ მოლოდინებიდან გამომდინარე, რომელიც პანდემიას უკავშირდება. მშობლებისთვის დარწმუნებული ვარ, ვისაც გადაწყვეტილება აქვს მისაღები, სად გააგრძელებენ მათი შვილების სწავლას, ან სად დაიწყებენ, ესეთი დეტალები კიდევ უფრო საინტერესოა. როგორ შეიძლება უფრო მეტი ინფორმაციის მიღება, რასაც თქვათ ამ ეთერიდან ისინი ვერ მოისმენენ, ველოდებით თუ არა ღია კარის დღეებს მათ შორის იმ შეზღუდვების გათვალისწინებით, რაც არსებობს და ასე შემდეგ უფრო მეტი რომ გითხრათ ამაზე. პირველ რიგში გეტყვით რომ ჩვენ მზად ვართ და კიდევ ვაძლიერებთ მსადყოფნას ახალი სასწავლო წლისთვის და შესაძლო რეგულაციებისთვის. სკოლაში არის ძალიან დიდი სივრცე, ფართო საკლასო ოთახები. ეხლა ამ ეტაპზე მიმდინარეობს რემონტი, 11 ახალი საკლასო ოთახი გვემატება. სიუჟეტშიც ნახავდა ჩვენი მაყურებელი, რომ არაჩვეულებრივი გარემო გვაქვს ეკოლოგიურად სუფთა, მოწესრიგებული არის სათამაშო და სპორტული მოედნების ასეირნო სკვერი, პარკი. ამაში დიდი წვლილი უნივერსიტეტსაც მიუძღვის, მოგვიწესრიგა, გაარემონტა ეს ყველაფერი. და მნიშვნელოვანია, რომ ბავშვი პირველ რიგში იყოს სუფთა ჰაერზე. ამას უამრავი კვლევაც ამტკიცებს. მაგალითად ფსიქოლოგებიც ფიქრობენ, რომ ეს ბოლო პერიოდში რაც ხდება, წამოვიდა უამრავი დარღვევის მქონე ფსიქოლოგიური ან ფიზიკური რაღაც პრობლემით ბავშვები. ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება იყოს ეს, რომ ბავშვები დაბინძურებულ გარემოში ცხოვრობენ და უწევთ ყოფნა. ამის საპირისპიროდ აი ჩვენ ვთავაზობთ მოწესრიგებულ გარემოს, რა თქმა უნდა, ეკოლოგიურად სუფთას ჯანსაღყვებას და ყოველ დღე ნებისმიერ დროს შეუძლიათ მოვიდნენ სკოლაში მშობლები, გაიცნონ დეტალურად ჩვენი წარმომადგენელი, გააცნობთ მათ სასკოლო ცხოვრების შესახებ და ყველა შაბათს
წესრიგად არის კონ ამისთვის რომ ყოველდღურად მოვიდნენ თუ ჩვენ იქ ვართ ამის გარდა 11 საათზე 12 საათზე ყოველ შაბათს არის ღია კარის დღე და დირექტორი და ადმინისტრაციის წარმომადგენლები გაესაუბრებიან მშობლებს და უპასუხებენ ყველა კითხვას. სიტყვას დავამატებ, ჩვენ ვცდილობთ რომ გავზარდოთ თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენება სწავლებაში. ამავდროულად ჩვენ გვინდა სწავლება იყოს რაც შეიძლება საინტერესო, სახალისო, სწავლება თამაშით, სწავლება კეთებით, სწავლება პროექტებით, მაგრამ ამავდროულად ისიც უნდა ვთქვათ, რომ მუდმივად თამაში ვერ იქნება სწავლება, ზოგჯერ ოფლისღვრაც არის, რო ავიღოთ მაგალითად ფეხბურთი, რომელიც მართლა თამაშია, ფეხბურთიც არის სწავლება მარტო თამაშით, უამრავი ვარჯიშია, უამრავი რუტინაა, მაგრამ ჩვენ უნდა ვასწავლოთ ჩვენს მოსწავლეებს, რომ აი ამ შრომაშიც და ოფლისღვრაშიც მიიღო სიამოვნება. სწავლა უნდა შევაყვაროთ. სწავლა უნდა შევაყვაროთ და თავს თავარია. ძალიან ბევრი ფასეულობაა, როგორც ქალბატონო ნანომაც ბრძანა, თავისუფალ უნივერსიტეტთან კავშირში იმღირებულებებიდან გამომდინარე. აბსოლუტურად ერთ საერთო ღირებულებას ვიტყვი, მაგალითად სოკრატული მეთოდი და თანაც თავისუფალი რას ნიშნავს, ჩვენ არ გვინდა რომ პედაგოგი იყოს ავტორიტეტი, უბრალოდ ამ ხრივ მოსწავლე და პედაგოგი თანასწორები უნდა იყვნენ, არა იმიტომ უნდა დამიჯერო რომ მე ავტორიტეტი ვარ, არამედ თავად უნდა მიხვიდე ამ დასკვნამდე და ჩვენ გვინდა რომ მოსწავლეს ჰქონდა ეს თავისუფლება, იკამათოს პედაგოგთან, თავისი კითხვები დასვას და მსჯელობით მივიდეს საჭირო დასკვნამდე. წარმატებები თავისუფალ სკოლას და მადლობა სტუმრობისთვის თბილისის თავისუფალი სკოლის დირექტორს ბატონ ამირან ამბროლაძეს, იგი იმავდროულად არის თბილისის თავისუფალი უნივერსიტეტის მაქსის სკოლის დეკანი, ჩემო ბატონო. და პროფესორი ნანომეტრეველი იყო ჩვენთან ერთად ქალბატონი ნანა თბილისის თავისუფალი სკოლის დაწყებითი კლასების კათედრის ხელმძღვანელია. წარმატებები თავისუფალ სკოლას და დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა დიდი მადლობა თქვენ, ფეხბედნიერი იყო ჩვენი აქ ყოფნა და იმედი ასე გაგრძელდება. ეს სეზონი განსაკუთრებით ისეთი იქნება. ჩვენ ახლა ყოველას წარმატება განსაკუთრებით გვჭირდება. წარმატებას გისურვებთ და მადლობა სტუმრობისთვის და რა თქმა უნდა საინტერესო და სასიამოვნო ამბების გაზიარებისათვის. ჩვენ კი ვემზადებით შემდეგი ბლოკისთვის სტარტაპერის რუბრიკის დრო დგება საქმიანი დილას ეთერში. რამდენიმე წუთში უკვე ლევან თაღიაშვილი უმასპინძლებს სტუდიაში. ნანუკა გვენცაძეს გეთფეთჯის დამფუძნებელს. COVID-19 კრიზისის გამო ქვეყანაში კერძო ბიზნესის მოგების მაჩვენებელი შემცირებულია. სახელმწიფო ხაზინის მიერ გამოქვეყნებული მონაცემების თანახმად გასული თვის განმავლობაში ქვეყანაში მოქმედმა ბიზნესებმა მოგების გადასახადის სახით 43,700,000 ლარი გადაიხადეს, რაც 2019 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 28,200,000 ლარით, ანუ 39%-ით ნაკლებია. ფინანსთა სამინისტროს სახაზინო ობლიგაციების აუქციონზე 80 მილიონი ლარის ნომინალური ღირებულების 5-წლიანი ვადიანი ფასიანი ქაღალდები გაიყიდა. მოთხოვნა 7 ბანკის მხრიდან 167,650,000 ლარი შეადგინა.
საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ამბობს, რომ თვითდასაქმებულთა კომპენსაციის მიმღებთა რაოდენობა შესაძლოა გაიზარდოს და შესაბამისი რესურსი ამისთვის სტოპკოვ ფონდიდან დაიხარჯოს. დეველოპერული კომპანია M-კვადრატი ოლიმპიური ვარსკვლავის მშენებლობას დაასრულებს. ამასთან დაკავშირებით კომპანიას და თბილისის მუნიციპალიტეტს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმის გაფორმების ღონისძიება შედგა. ვეფხიდან მოყმის ძეგლის მიმდებარედ ესტაკადა ჯერჯერობით აღარ აშენდება. ასე პასუხობს თბილისის მერი კახაკალაძე BMG-ს კითხვას იმასთან დაკავშირებით, თუ რომელი ინფრასტრუქტურული პროექტი შეჩერდა თუნდაც დროებით. საქსტატის მონაცემებით მიმდინარე წლის იანვარ-მაისში საქართველოში მეზობელი ქვეყნებიდან 31,8 $1,000 ღირებულების ელექტროენერგიის იმპორტი განხორციელდა. გასული წლის იგივე პერიოდთან შედარებით იმპორტი თანხობრივად დაახლოებით 15%-ით არის გაზრდილი. რაც შეეხება იმპორტის მოცულობას კილოვატ-საათების მიხედვით, ელექტროენერგეტიკული სისტემის ოპერატორის მონაცემებით 2020 წლის იანვარ-მაისში 787 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგიის იმპორტი მოხდა, რაც დაახლოებით 28%-ით გაზრდილი მაჩვენებელია 2019 წლის იგივე პერიოდის მონაცემებს თუ შევადარებთ. 2020 წლის მაისის ჩათვლით ქვეყანამ 5 მილიარდი 198,9 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია მოიხმარა, რაც გასული წლის იანვარ-მაისის ჯამურ მონაცემებთან შედარებით არის 2,1%-ით ნაკლები. იანვარ-მაისში საავიაციო ნავთის იმპორტი 47,9%-ით შემცირდა და 22,4 ტონა შეადგინა. ნავთობპროდუქტების იმპორტიერთა კავშირის ინფორმაციით, ამ წლის მაისში აპრილთან შედარებით ამ პროდუქტის იმპორტი 200%-ით გაიზარდა. 2020 წლის მაისში საქართველოში საავიაციო ნავთის იმპორტმა შეადგინა 3,000 ტონა და 2,000 ტონით, ანუ 200%-ით აღემატება აპრილის მაჩვენებელს და 9,000 ტონით, ანუ 75%-ით ნაკლები არის თუ გასული წლის იგივე პერიოდის მაჩვენებელს შევადარებთ მონაცემებს მიმდინარე წლისას. იანვარ-მაისის თვეების განმავლობაში საავიაციო ნავთის იმპორტმა ჯამში 22,4 ტონა შეადგინა, რაც 29,000 ტონით, ანუ 47,9%-ით ნაკლებია გასული წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით. რაც შეეხება იმპორტიორ ქვეყნებს, ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირი აღნიშნავს, რომ მაისში საავიაციო ნავთი მხოლოდ 2 ქვეყნიდან შევიძინეთ, ეს არის თურქმენეთი, საიდანაც იმპორტის 90% განხორციელდა და თურქეთი ის 10% შეადგენდა. იანვარ-მაისში იმპორტიორი ქვეყნები იყვნენ თურქმენეთი, წილი მთლიან იმპორტში არის 77,2%, თურქეთი 12,9%-იანი წილით, რუმინეთი 9,8%-იანი წილით და ეგვიპტიდან 1% წილის ნავთობია შემოტანილი. საერთაშორისო ფონდი კურაციო UNDP-ის დაფინანსებით სახელმწიფოს კუთვნილი სამედიცინო ჰოლდინგისთვის ახალ სტრატეგიას მოამზადებს. ჯანდაცვის მინისტრის განცხადებით, სახელმწიფოს საკუთრებაში არსებული კლინიკებისთვის სწორი სტრატეგიის ქონა ამ პანდემიის ფონზე განსაკუთრებულ მნიშვნელობას ატარებს. კაროს განვითარების პროგრამის ხელმძღვანელი ლუიზა ვინტონის თქმით, UNDP-ისთვის ჯანდაცვის სამინისტროსთან პარტნიორობის გაღრმავება COVID-19 პანდემიის ფონზე განსაკუთრებულ მნიშვნელობას ატარებს. კაროს განვითარების პროგრამა დააფინანსებს ფონდ კურაციოს, რომელიც შექმნის ჰოლდინგის განვითარების გეგმას. კოვიდის პანდემიამ ჩვენ დაგვანახა, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფოს გააჩნდეს საკუთარი სიმძლავრეები იმისათვის, რომ გაუმკლავდეს ჯანდაცვაში არსებულ მნიშვნელოვან გამოწვევებს. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ წლის ბოლომდე დავასრულებთ მუშაობას ამ სტრატეგიული გეგმის შემუშავებაზე. On behalf of the United Nations Development Program მოხარული ვარ, რომ დღეს გაეროს განვითარების პროგრამის სახელით მომეცა ჯანდაცვის სამინისტროსთან მემორანდუმის გაფორმების შესაძლებლობა. მინდა მადლიერება გამოვხატო იმ სამაგალითო პასუხისთვის, რაც საქართველოს COVID-19-თან დაკავშირებული კრიზისის დაძლევით აჩვენა. ხედავთ, რომ ინფიცირების შემთხვევების რაოდენობა არის ძალიან დაბალი და სიკვდილიანობის მაჩვენებელი კიდევ უფრო მცირე. ვიმედოვნებთ, რომ მოსახლეობა გააგრძელებს იმ წესების დაცვას, რასაც ამ ხნის განმავლობაში მიჰყვებოდნენ, რათა ეკონომიკის გახსნასთან ერთად არ მოხდეს ვირუსის გავრცელება. სამინისტროსთან ერთად ახალ ეტაპზე გადავდივართ, რაც ჯანდაცვის სისტემის გაძლიერებას გულისხმობს. დავეხმარებით ორგანიზაციული განვითარების სტრატეგიის შემუშავებაში, იმ 5 საავადმყოფოს გაძლიერებაში, რომელიც სამედიცინო ჰოლდინგის შემადგენლობაში შედის.
საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატის პრეზიდენტი ეხმაურება შრომის ინსპექციის შესახებ კანონპროექტს, რომლის საკომიტეტო განხილვებიც პარლამენტში მიმდინარეობს. გიორგი პერტაიას პოზიციას პარლამენტის პრესსამსახური ავრცელებს, რომელშიც აღნიშნულია, რომ მნიშვნელოვანია ქვეყანაში არსებობდეს უსაფრთხო და ჯანსაღი შრომითი გარემო. თუმცა ამ მიზნის მიღწევა დაუშვებელია დამსაქმებელთა და დასაქმებულთა ინტერესების პროპორციული და თანაზომიერი გათვალისწინების გარეშე. პერტაია ამბობს, რომ მისასალმებელია ფაქტი, რომ შრომის ინსპექციის შესახებ კანონის პროექტის ავტორებმა გაითვალისწინეს ბიზნესის რიგი რეკომენდაციები. ლარის კურსის მხოლოდ 30%-იანი გაუფასურების პირობებშია შესაძლებელი მთავრობის ვალის მოცულობა მთლიან შიდა პროდუქტის 60%-ს მიაღწიოს, ანუ კრიტიკულ ზღვარს გადააჭარბოს. ვალის მდგრადობის ანალიზზე ანტიკრიზისული ბიუჯეტის გადამუშავებულ ვარიანტშია საუბარი. განახლებულ პროექტში გათვალისწინებულია ის $1.5 მილიარდი, რაც მთავრობამ საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტებისგან მოიზიდა. შეგახსენებთ, რომ კორონავირუსისგან მიღებულ ზარალს სოციალური ჯანდაცვის თუ ეკონომიკური პროექტების მიმართულებით ხელისუფლება $3.4 მილიონი დააფინანსებს. ჩვენ ავშთებით 60%-იან ზღვას გარდა გაცვლითი კურსის შოკისა, ჩვენ ვიყენებთ 30%-იან შოკს გაცვლითი კურსის შემთხვევაში და მხოლოდ ეს არის ის შოკი, რომელიც შემთხვევაში ჩვენ 60%-იან ზღვარს ვხვდებით და ახლობით 67%-ია ამ შემთხვევაში ვალის მოცულობა და შემდგომ დაიწყებს კრებას, თუმცა ეს არის ყველაზე დიდი რისკი ჩვენი დღევანდელი ვალისთვის. დანარჩენი შოკების შემთხვევაში ჩვენ არც ერთ ვარიანტში, მათ შორის კომბინირებული შოკის პირობებშიც კი არ ვხვდებით იმ რისკის ზონაში, რომ გადავწყვეტ 60%-იან ზღვას. ერთი წლის წინ დარეგისტრირებული ხორცის გადამამუშავებელი კომპანია ნატურველი თბილისში ახალი მაღაზიის გასახსნელად ემზადება. BMG-ის კომპანიის ერთ-ერთი დამფუძნებელი ოთარ კობახიძე ეუბნება, რომ პანდემია მისი მეორე ბიზნესი ანგუსის სტეიკების წარმოება სრულად შეაჩერა, თუმცა ბიზნესმენმა ის პერიოდი ხორცის გადამამუშავებელი საწარმოს ასამოქმედებლად და დასახვეწად გამოიყენა. საწარმოს, რომელიც აეროპორტის დასახლებაში მდებარეობს, მოწყობასა და ახალი დანადგარებით აღჭურვას ჯამში 300,000 ლარის ინვესტიცია დასჭირდა და სრულად ამოქმედების შემდეგ მინიმუმ 10 ადამიანის დასაქმება შეუძლებთ, ამბობს კობახიძე. მისივე განცხადებით, თუ ადრე მისი კომპანია ანგუს ჯგუფი რესტორნებს მხოლოდ ანგუსის ჯიშის სასტეიკე ხორცით ამარაგებდა, საწარმოს ამოქმედება ფერმერებთან თანამშრომლობით მისცემს შესაძლებლობას, რომ კვების ობიექტები ყველა სახის ხორცს პროდუქტებით მოამარაგონ. კომპანია აგროქიზიყის ერთ-ერთი დამფუძნებლის ფერმერ ბექა გონეშვილის განცხადებით, პანდემიამ ხორცის რეალიზაციაზე გავლენა რამდენიმე მიმართულებით იქონია. ფერმერი BMG-სთან განმარტავს, რომ პანდემიის პერიოდში სარესტორნე ბიზნესის გაჩერებამ და ხელხორცელების აკრძალვამ ხორცის რეალიზაცია მნიშვნელოვნად შეამცირა. ჩვენს შემთხვევაში სარესტორნე ხორცის რეალიზაციას 10-15%-იანი წილი ეკავა, რომლის შემცირებაც ნაწილობრივ გადაფარა ადგილზე მიწოდების სერვისის ამოქმედებამ. დღეს ეს მაჩვენებელი კი 7%-ამდეა შენარჩუნებული. ამან რა თქმა უნდა შემოსავალი შეგვიმცირა, თუმცა ზარალი არ ქონია, ამბობს გონეშვილი. ფერმერი ბაზარზე არსებულ რეალობასაც აღწერს და ამბობს, რომ პანდემიის შემდეგ სხვადასხვა ხორცს პროდუქტებზე ფასები შეცვლილია. კადრი რომ ყოფილიყო ახლა ჩვენი სტუმრის სტუდიაში, ეს წარდგენა საჭირო არ გახდებოდა. დღეს სტარტაპერის რუბრიკაში დროს შინაურ ცხოველებს უნდა დავთმოთ. GetPetG ერთ-ერთი პირველი პლატფორმა, რომელიც ცხოველების გარშემო თითქმის ყველა ფუნქციონალით არის აღჭურვილი, მათ შორის ყიდვა გაყიდვის, ჩუქების, პოვნის და ასე შემდეგ. მის დამფუძნებელთან ერთად ლევან თაღიაშვილი გვერდება, რომელიც ცხოველების მოყვარულებს უფრო მეტ ინფორმაციას მიოსწევს. ლევან, მოგესალმები და მივესალმები ჩვენს სტუმრებს სტუდიაში. დილომშვიდობის, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. GetPetG არის პირველი და ერთ-ერთი საიტი საქართველოში, რომელიც საშუალებას გაძლევთ ერთ სივრცეში იხილოთ საქართველოში გასაყიდი, გასაჩუქებელი, შესაჯვარებელი შინაური ცხოველები. დარეგისტრირებული კინოლოგები, ცხოველის მომვლელები, ვეტერინარები, ვეტკლინიკები, მოკლედ მის დამფუძნებელს ნანუკა გვენცაძეს სურვილი აქვს, რომ ერთი დიდი ჰაბი გახდეს GetPet-ი. როგორ აპირებენ ამის მიღწევას და რა გეგმები აქვს სტარტაპს? თავად ნანუკა გვეტყვის პატარა სტუმართან ერთად, ვუკი ხო? დიახ. ვუკისთან ერთად გვესტუმრა, მოკლედ ნანუკა. გასაგებია, რომ ცხოველების სიყვარული იყო მთავარი мотиваცია, თუმცა რამ გადაგადმევინათ ეს ნაბიჯი, რა პრობლემა დაინახეთ ბაზარზე, რომლის მოგვარებაც GetPet-ით ეცადეთ. მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმები მაყურებელს. ეს GetPet-ის საიტი მჭიდრო და დაკავშირებული არის ჩემ პროფესიასთან, ვეტერინარიასთან. წლებია მაქვს ურთიერთობა ცხოველებთან, მათ პატრონებთან და ამ სფეროში მომუშავე ადამიანებთან.
და ვიცი რა პრობლემების წინაშე დგანან ადამიანები მომხმარებლები და ზუსტად ამიტომ გავაკეთე კვლევა დავასკვენი რომ არ არის საქართველოში ასეთი საიტი სადაც შეგიძლია ერთ სივრცეში მარტივად კომფორტულად სანდო ინფორმაცია მოიპოვა ზუსტად ამიტომ გადავწყვიტე გამეკეთებინა საიტი სადაც მომხმარებელი შეძლებს მარტივად ერთ საიტზე ერთ სივრცეში ამდენი ინფორმაციის მიღებას ცხოველებთან დაკავშირებით. რამდენად მარტივია უკისნაირი მეგობრების გაჩენა და რა უნდა დაკმაყოფილოს მომხმარებელმა, იმიტომ რომ ერთია, როდესაც პირადად გაქვთ შეხება სიტყვაზე მომლელთან და იცით მისი ყველაფერი, მაგრამ მეორე არის, როდესაც ონლაინ ანდობთ ადამიანებს აი ამ საკმაოდ კარგ პასუხისგებლობას, ხო? ეს როგორ ხდება და რა უნდა დაკმაყოფილოს მომხმარებელმა იმისათვის რომ შეიძინოს GetFet-ის საიტი არის დამაკავშირებელი მიმწოდებებს და მომხმარებელს შორის. რა თქმა უნდა, ჩვენი სანდოობა ზუსტად იმაში გამოიხატება, რომ თითოეულ განცხადებას ვაკვირდებით, შევისწავლით, თქვათ, რამდენად სანდო არის, რამდენად არის მითითებული სწორი ინფორმაცია. მაგალითად, სხვა ჯიშს ვერ დაწერენ ჩვენ საიტზე, რომ არის, იმიტომ რომ მე თვითონ ვაკონტროლებ ამ ყველაფერს, საკმაოდ დიდი გამოცდილება მაქვს ამ ყველაფერში და უბრალოდ GetFet-ი დააკავშირებს მომხმარებელს გამყიდველთან მაგალითად ცხოველის. ერთი თვე არის სულ დაახლოებით რაც გაიშვა ხო GetFet-ი რაც ნახე ვებგვერდზე საკმაოდ უკვე დიდი რაოდენობის განცხადებები იყო თუ შევადარებთ იმ დროს რა პერიოდში თქვენ გიწევთ მუშაობა როგორ იყო გამოხმაურება რამდენად წარმატებით განხორციელდა თქვენი შედეგი თქვენ მიზანი უფრო სწორედ და როგორ ფიქრობთ რამდენად გაიზრდება ტრაფიკი მომავალში ცხადია როდესაც ცნობადობა უფრო გაიზრდება სიმართლე გითხრათ არ ველოდი ერთ თვეში ამხელა ტრაფიკს 7000 ადამიანზე მეტი არის შემოსული 300-მდე ადამიანი დარეგისტრირდა უკვე საკმაოდ ცნობილი და დიდი კომპანიები მიკავშირდებიან თანამშრომლობაზე. რა თქმა უნდა, დიდი გეგმები გვაქვს GetFet-თან დაკავშირებით. უკვე ახლა ამჟამად მუშაობთ იმაზე, რომ დავამატოთ ვეტ-აფთიაქები და პროდუქტები გასაყიდი. დეტალებს უკვე შემდეგ ჩვენ Facebook-ზე შემოგვერთებიან, აუცილებლად დავაკვალიანებთ ყველას. კი ბატონო, ბიზნეს მოდელზე აუცილებლად უნდა გკითხო, როგორ აპირებთ, რომ გქონდეთ ძალიან სწორი ბიზნეს მოდელი, იმიტომ რომ ერთი არის თქვენი ძალიან კარგი ინიციატივა, მაგრამ მეორე არის ბიზნეს ჭირდება შენარჩუნება, განვითარება, რისთვისაც გამართული ბიზნეს მოდელი არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი და თქვენი უნიკალურობა ამ კუთხით რაში მდგომარეობს. ამჟამად საიტი მოგებაზე ორიენტირებული არ არის. ამჟამად საიტი არ არის მოგებაზე ორიენტირებული, თუმცა სამოვალოდ აუცილებლად შეეძლებათ ბიზნესებს და კერძო პირებს სარეკლამო ბანერების გაკეთება ჩვენ საიტზე. განცხადებების დადება იქნება უფასო, მაგრამ შემდეგ იქნება უკვე მომხმარებელს საშუალება, რომ შეიძინოს სხვადასხვა პაკეტები, დეტალებზე რა თქმა უნდა უკვე Facebook-ზე დავწერთ ასევე და ნელ-ნელა აუცილებლად მოვერგებით მომხმარებლის მოთხოვნებს და გავითვალისწინებთ ყველა რჩევას და შენიშვნას. არ იქნება ალბათ ხომ თქვენი ვებგვერდი ერთადერთი კომუნიკაციის წყარო მომხმარებელთან, რა ტიპის კამპანიებს გეგმავთ და როგორ აპირებთ რომ გქონდეთ აქტიური ურთიერთობა თქვენს მომხმარებელთან? საიტის გეგმებში რა თქმა უნდა ძალიან ბევრი ასეთი პუნქტი არის ჩამოწერილი. ვაპირებთ ძალიან ბევრ კლინიკასთან თანამშრომლობას, ვეტერინარებთან, კინოლოგებთან, ფეციფერებთან. ვეტერინარული მიმართულებით ფიქრობ ამის ზრდად განვითარებას ხო? GetFet-ის ერთ-ერთი მთავარი მიზანი ეგეც იყო, რომ ჩემი თანამშრომლები, ვეტერინარები, კლინიკები, კინოლოგები, ფეციფერები დავეხმარო მათ, რომ გაზარდონ ბიზნესი და საშუალება მისცემს GetFet-ი, რომ უფრო დიდ აუდიტორიას გააცნოს საკუთარ ბიზნესი, დიდ მაყურებელზე გავიდეს, იმიტომ რომ დამერწმუნეთ ერთ თვეში ამდენი ნახვა და ამდენი ადამიანის რეგისტრაცია უკვე იმის მანიშნებელია, რომ სამოვალოდ უფრო შინაური ცხოველი ვისაც ყავს, მათთვის ალბათ ყოველდღიურობა არის და იციან ძალიან კარგად თუ რა პრობლემებს შეიძლება გადააწყდნენ, როდესაც მათი მოვლა, მკურნალობა უწევთ და ასე შემდეგ. თუმცა მე პირადად არ მყავს შინაური ცხოველი და არ ვიცი რა ყოველდღიური პრობლემები შეიძლება გქონდეთ. აქამდე როგორ იყო GetFet ჯიმდე და როგორ მოაგვარებს აი ამ ყველაფერს თქვენი ვებგვერდი? კარგი პრობლემა წამოჭერით. ზუსტად ისეთი ადამიანები, რომლებიც არ არიან თქვათ ხშირი ურთიერთობა არ აქვთ ცხოველებთან, ასეთი ადამიანებისთვის გვაქვს ბლოგი გაკეთებული, სადაც სისტემატურად ვდებთ რჩევებს, მოვლის წესებს, როგორ ჯის, როგორი მოვლა უნდა, რა პრობლემები აქვს, ყველანაირი გაფრთხილება
შეიძლება და რჩევები ექნება მაყურებელს და პერიოდულად იდება მოკლედ ეს რჩევები და შეუძლია მაყურებელს შემოვიდეს და იხილოს თვითონ. COVID-ის პერიოდში გაგიჩნდათ ხო ალბათ ეს იდეა, აი რატომ იყო მაინც და მაინც პანდემია ამის ასე ვთქვათ მთავარი ბიზნესი. COVID ვირუსმა ალბათ ხელი შეუწყო რომ არა მხოლოდ თბილისში, რეგიონებშიც შესულიყო ასე ვთქვათ კითხვეთი, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი განცხადება დაიდო უკვე, გლეხები, ფერმერები დებენ, ძროხები, ღორები, კურდღლები, ფერმები დებენ ამ განცხადებებს და თუ კი მიყურებს ახლა რომელიმე მათგანი შეუძლიათ შემოვიდნენ და დადონ ამაზეც განცხადება. უბრალოდ მინდა ვთქვა რომ მხოლოდ ძაღლებზე და კატებზე არ არის, ეს არის ნებისმიერ ცხოველზე, ფრინველზე, მთელ ფაუნაზე გათვლილი საიტი. მოკი მოკლედ მოიარა მთელი სტუდია, აქ შეიძლება არ ჩანს, მაგრამ დაათვალიერა ესე იგი მთელი ამბავი. მოკლედ ზანდი წარმატებებს გისურვებთ, იმედი მაქვს რომ როგორი წარმატებითაც დაიწყეთ საქმიანობა პირველ თვის განმავლობაში, ისე გააგრძელებთ და კარგი პლატფორმაა, იმიტომ რომ ყველაფერი ციფრულდება ონლაინ პლატფორმებზე გადადის და კარგია რომ ეს მიმართულებაც იქნება განვითარებული და წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა თქვენ. მადლობა, გეთბეჯი, ნანუკა გვენცაძე იყო ჩვენი სტარტაპების რუბრიკის მორიგის სტუმარი. გულწრფელად გითხრათ, ძალიან მომენატრა ტექნოლოგიური გიგანტების მოსმენა და ახალი პროდუქტების წარდგენა თქვენთვის. გუშინ წინ უпростоრად საკმაოდ საინტერესო Apple-ის ღონისძიება გაიმართა, რომლის მიმოხილვასაც წარმოგიდგენთ. ბევრ დროს აღარ დავკარგავ და პირდაპირ უნიკალური სიახლეებით დავიწყებ, რაც Apple-ის ექსკლუზივია და მხოლოდ მის მომხმარებლებს შეგიძლიათ ისარგებლოთ. თქვენი AirPod-ები აპდეიტის შემდეგ მოძრავი ხმის სისტემით აღიჭურება და თქვენი თავის მოძრაობას მიხვება, რაც ჟღერადობას უფრო ბუნებრივს გახდის. Apple Watch-ის მოყვარულებისთვისაც წარადგინა კომპანიამ სიახლეები, მას ცეკვის რეჟიმი დაამატა და ამ დროში მოძრაობებს უფრო ეფექტურად აღიქვამს, მოგცემთ რჩევებს და დაითვლის თქვენს მიერ დამწვალ კალორიებს, გულისცემას და ასე შემდეგ. განახლდა ასევე ძილის გამომთვლელი სოფტი, რომელიც სხვადასხვა ფაზებს აკვირდება და მნიშვნელოვან ინფორმაციას აგროვებს თქვენთვის. COVID-მა ბუნებრივია სხვა თემებიც წამოწია წინ, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, ერთ-ერთი მაგალითი ჰიგიენა და ხელის დაბანაა. ხმისა და წყლის სენსორის მეშვეობით Watch-ი მიხვდება თუ ხელის დაბანას დაიწყებთ და ტაიმერის უკუთვლას დაიწყებს, რათა ზუსტად ის პერიოდი გამოიყენოთ ამისთვის, რაც სხვადასხვა რეკომენდაციებით არის გათვალისწინებული. როგორც ყოველთვის, პირადი მონაცემების დაცვა Apple-ისთვის მნიშვნელოვანია და App Store-ში თითქმის ყველა აპლიკაციას ვალდებულება ექნება მიუთითოს თუ რა ტიპის ინფორმაციაზე ექნება ცნობა აი ამ აპლიკაციას და თან ეს ყველაფერი იქნება უკეთეს ვიზუალში მოცემული და აღქმადობაც ცხადია მოიმატებს. მნიშვნელოვანი ფუნქციები დაემატა Apple Home-მა, რომელიც smart ფუნქციებს უზრუნველყოფს თქვენ საცხოვრებელ სახლში, ან შუქის ანთება და მისი სიმძლავრის დარეგულირება, წინა კამერის smartphone-ში ინტეგრირება, რათა ნახოთ თუ ვინ მოვიდა თქვენთან სტუმრად და ასე შემდეგ. სახის ამომცნობის სისტემა ხელოვნური ინტელექტის დახმარებით თუ ამოიცნობს თუ იმ ადამიანს, რომელიც გესტუმრად და თუ ის თქვენ საკონტაქტო სიაშია, პირდაპირ გეტყვით თუ ვინ არის თქვენი სტუმარი. პრეზენტაციის დაწყებამდე ვიცოდით, რომ Intel-ის ჩიპებიდან საკუთარ პროდუქციაზე სურდა Apple-ის გადასვლა და ეს დაანონსდა კიდეც ივენთის დროს, როგორც hardware ტექნოლოგიების პრეზიდენტი ჯონი სროუჯი გვიყვება, ეს პერფორმანსისა და ენერგიის დაზოგვის საუკეთესო საშუალება არის, ოპტიმიზაციასაც კომპანია უახლოეს მომავალში ეცდება და ყველაზე მთავარი ბოლოსთვის შემოგინახეთ smartphone-ის საოპერაციო სისტემა iOS 14, ძალიან მალე იქნება ხელმისაწვდომი, აპლიკაციების ბიბლიოთეკა და დახარისხება ერთ-ერთი მთავარი სიახლე იყო, რომელიც Tim Cook-მა წარადგინა. გარდა ამისა, მთავარ გვერდზე სხვადასხვა гаджеტების დამატება შეგეძლებათ აპლიკაციასთან ერთად, თუმცა სამართლიანობისთვის უნდა აღნიშნოთ, რომ ამით Steve Jobs-ის მიერ შექმნილი უნიკალური iOS სისტემა კიდევ უფრო დაემსგავსა Android-ს, რადგან მსგავსი ფუნქციონალი მას დიდი ხანია აქვს. გაუმჯობესდა Siri-ის ფუნქციები, თარგმნა, ნახავთ ახალ emoji სტიკერებს, მოკლე ტექსტური შეტყობინებების განახლებულ ფუნქციებს, ელექტროავტომობილების მოყვარულებისთვის სიახლე ის იქნება, რომ მაპი თავად გამოთვლის ისეთ მიმართულებას, რომ გზად მანქანის დამუხტვა შეძლოთ და რადგან ავტომობილებს შევეხეთ 2021 წლის BMW-ს მოდელებს უკვე ექნება iPhone-თან ინტეგრაცია და ტელეფონით შეძლებთ ავტომობილის გაღებასაც და დაქოქვასაც, თუმცა არც აქ იყო Apple ინოვაციური, რადგან წელიწადნახევრის წინ Huawei-მ Audi-სთან პარტნიორობით მსგავსი პროდუქტი უკვე წარადგინა. ბოლოს გეტყვით, რომ ჯერ ისევ არაფერი ისმის 5G ინტერნეტის მხარდაჭერის მქონე iPhone-ის შესახებ, როცა Samsung და Huawei უკვე მესამე თაობის smartphone-ზე მუშაობენ. საბოლოო ჯამში კომპანიას ნამდვილად ჰქონდა ინოვაციური პროდუქტები წარმოდგენილი, თუმცა მთავარი მაინც შემოდგომა იქნება, როცა მსოფლიო უკვე ახალ iPhone-ს იხილავს, მათ შორის საქართველოს მომხმარებლების დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან დიდი მოლოდინით ელოდებიან
ითვალიან მის წარდგენას. მადლობა ლევან, განსაკუთრებით მომწონს ხოლმე შენ რომ ფულზე ახალ სიახლეებს გვიჯერე. არც ჩვენ დავაკლებთ მიმოხილვებს. მაგრამ თავისი რეპლიკებიც მიყვებოდა ამ ყველაფერს. მადლობა ლევანს მიმოხილვისთვის. ჩააცვის სამინისტრომ ახალი კორონავირუსის გავრცელების თავიდან აცილების მიზნით კი ბინები და აპარტამენტების გამქირავებელი რეკომენდაციებით მოამარაგა. რამდენად შესრულებადი შეიძლება იყოს ეს რეკომენდაციები და რა ეფექტს მისცემს ის ბინების გამქირავებელს, ამაზე ნიკა აჯაბარიძესთან კომპანია ვიჰოსის დამფუძნებელთან ვისაუბრებთ რამდენიმე წუთში. რეკლამის შემდეგ იბრუნდებით. საათიანი განიავება, დალაგება, დასუფთავება, დალაგების დროს პერსონალური დაცვის საშუალებების გამოყენება, დეზინფექცია, დალაგების დაწყების და დასრულების შემდეგ ხელების დაბანა საპნით და წყლით 20 წამის განმავლობაში ან 70%-იანი ალკოჰოლის შემცველი ჰიგიენური საშუალებების გამოყენება. ხშირად შეხებადი ზედაპირების და დაბინძურებული სივრცეების პერიოდული დასუფთავება, დეზინფექცია, რბილი ავეჯის და იატაკის წმენდა სპეციალური საწმენდის საშუალებებით. ეს არის არასრული ჩამონათვალი იმ წესებისა, რაც ჯანდაცვის სამინისტრომ ახალი კორონავირუსის გავრცელების თავიდან აცილების მიზნით ბინების და აპარტამენტების გამქირავებელთათვის რეკომენდაციების სახით გამოაქვეყნა და შესაბამისად სავალდებულოდ შესასრულებელ წესად დაადგინა. რამდენად არის შესრულებადი ეს ყველა ვალდებულება, რამდენად მნიშვნელოვანია წინ სწრაფად და ვიდრე ტურისტებს მივიღებთ და ვიდრე ადგილობრივი ტურიზმი გააქტიურდება ამ ყველაფრის ცოდნა, ამაზე ნიკა ანჯაფარიძესთან კომპანია ვიჰოსის დამფუძნებელთან ვისაუბრებთ. მადლობა ნიკა სტუმრობისათვის. მადლობა მოწვევისთვის. ყოველთვის საინტერესოა ხოლმე თქვენგან ინფორმაციის შეკრება, იმიტომ რომ თქვენ ძალიან ბევრ აპარტამენტს ემსახურებით და მეორე წელია უკვე რაც აჭარაშიც ხართ წარმოდგენილები. პირველ რიგში მინდა რომ სწორედ ამ რეკომენდაციებზე კითხოთ, ის ჩამონათვალი, რომელიც მე ხა არასრულად წარუდგინე მაყურებელს, რამდენად რეალისტურად შესასრულებელია და კონტროლის მექანიზმი ვისზე გადადის. ანუ თქვენ შემთხვევაში კომპანიის იმიჯიდან და რეპუტაციიდან გამომდინარე, თქვენი პასუხისმგებლობა დგება და თქვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ არ იყოს დარღვევები და ეს კიდე სხვა თემა, მაგრამ როცა ინდივიდუალურ გამქირავებელთან გვაქვს საქმე, აი როგორ შეიძლება ამ ყველაფრის კონტროლი და მოწესრიგება. ანუ პირველ რიგში ძალიან რთულია ამ ყველაფრის გათვალისწინება, ეს ყველამ ვიცით, რთულია, მაგრამ შეუძლებელიც არ მგონია რომ იყოს ყველას. ჩამონათვალი რაღაცა ხო, ჩამონათვალი ახო არ არის ისეთი რთული ჩამონათვალი, თქვა, რომ რაღაცა წარმოუდგენელი იყოს, უბრალოდ თქვა დეზინფექციის საშუალებები, რაღაცები აძვირებს თვითონ ამ დასუფთავების და ამ პროცედურების ღირებულებას, ასევე თითქმის ერთი დღე იკარგება ამ რეგულაციების სწორედ წარმართვის შემთხვევაში, რაც ასევე აკლებს შემოსავალს და ისე რაც დაკლებულია ეს შემოსავალი. ანუ 6 საათიანი განიავება რაც არის რეალურად განიავება რაც არის და შემდეგ ამ ბინის დალაგება რეალურად ერთი დღის დაკარგვას ნიშნავს და თან თქვათ დეზინფექცია პირველი რაც არის და ამ ზედაპირის დასუფთავება ხა ჩვენ შემთხვევაში სველი წესით ვასუფთავებ და სხვადასხვა საშუალებებს ვიყენებთ თქვათ საწმენდ საშუალებებს ავეჯისთვისაც და თითქმის ამ ყველა რეგულაციაში აი ამ რეგულაციების ჩამონათვალს 90%-ს ვასრულებთ. არის თქვათ ისედაც იმიტომ რომ ეს რეგულაციები არის დაყრდნობილი თქვათ Airbnb-ის თვითონ რეკომენდაციებზე რა საიტითაც ჩვენაირი ხალხ ჩვენაირი კომპანიები და ფიზიკური პირები მანამდე წარგებულდნენ და Airbnb ამ პანდემიის რაღაცა შუა ფაზაში უკვე გამოაქვეყნა დაახლოებით მსგავსი რეკომენდაციები და ჩვენ რადგან კომპანია ვიყავით უკვე დავიწყეთ ამაზე გადაწყობა და აქაც თქვათ პირადი კონსულტაციით ასე თუ ისე ვცდილობდით რომ დაგვეყმაყოფილებინა ყველაფერი. იყო Airbnb-ის რეკომენდაციებში მახსოვს ერთდღიანი შუადება თუ 72 საათიანი იყო, რაც ნუ ძალიან რთულია ხა, მაშინ არაფერი არ უნდა გააკეთო ამ საქმეში. ხო, ეს არის თუ არა დღეს სავალდებულო? სავალდებულო არ არის. რეკომენდაცია არ გონია რომ ეს სიტყვა თვითონ გვეუბნება რომ სავალდებულო არ არის, მაგრამ კარგია ხა ჩვენს ადამიანები ვართ უთხრილდებით ჩვენს სტუმრებსაც და ჩვენს თანამშრომლებსაც, ვინც თქვათ, ვისაც თქვათ შეხება აქვს ამ ბინასთან და ეს რეკომენდაციებიც მოდის თქვათ ჯანდაცვის სამინისტროდან და პროფესიონალების რჩევა, რომელზეც რა თქვათ, მე ესე ვთვლი პირადად, რომ უნდა ვენდოთ, რადგან ესეთი სიტუაცია არის. სხვა გზა არ გვაქვს. ერთ-ერთი აი ეს ყველაფერი აძვირებს თქვათ ისევ დალაგების ხარჯებს და დაახლოებით აი 20. აი ამ გაძვირების გათვალისწინებით, მაშინ როცა დღეს ტურისტების თქვათ ბუმი არა გვაქვს, ბუმი კი არა, არც ვიცით პირველი ტურისტი როდის შემოვა, რაც თავისთავად ფასებზე ისედაც მოქმედებს, რომ ადგილობრივი მომხმარებელი შედარებით ნაკლები გადახდის უნარით გამოირჩევა. რეალურად ფასებზე რა მოლოდინები გაქვთ თბილისსა და ბათუმში, ანუ იქ სადაც ხართ ამ ფასები არ ვიცი, ძალიან დაბალი ფასები არის, მაგალითად, $20-25 არის ესეთი. ყველაზე ძალიან კარგი აპარტამენტი, რომელიც ჩარჩაღირდა თქვათ $50 და $60. აი გასამაგებულია ფასი და ამ აპარტამენტის წმენდა უფრო მეტი ღირს, აი ხლა აი ამ იმეებით ვიდრე უფრო მეტი გვიჯდება ეხლა აპარტამენტის დალაგება, დასუფთავება და ამ რეგულაციების გათვალისწინებით ყველაფრის გაკეთება, ვიდრე თქვათ თვითონ დღის გათენება ღირს ამ აპარტამენტში.
ანუ დალაგების ფასი ასწრებს ბინის ღირებულებას და რაღაც ესეთი მოცემულობა გვაქვს. ამ დროისათვის თქვენი კომპანია რა დატვირთვით მუშაობს თბილისსა და ბათუმში ცალ-ცალკე რომ მითხრათ, რა ინტერესი არსებობს, ვისგან არსებობს ინტერესი და რა ტიპის თქვათ ინტერესი არსებობს, მოდის ისედაც ახლა მშობლების სეზონი და თუ თქვათ იქნება შიდა ტურიზმის რაღაცა ფორმით გამოცოცხლება, ამ პერიოდში განსაკუთრებით უნდა დაეტყოს. ჯავშნები გაჩნდა თუ არა და აი თბილისზე როცა სასტუმროებზე ვსაუბრობთ, იქ საერთოდ ძალიან მძიმე ვითარება გვაქვს, იმიტომ რომ რეგიონებში თუ შეიძლება რომ თქვათ სტუმრები იყვნენ, თბილისის შემთხვევაში ძალიან ბევრმა სასტუმრომ გახსნაზეც კი უარი თქვა, იმიტომ რომ უბრალოდ არ უღირს, არ აქვს მოლოდინი რომ სტუმარი ეყოლება. ბინების შემთხვევაში რა რეალობის წინაშე ვართ დედაქალაქში? აი ბინების შემთხვევაში ჩემი კომპანიიდან გამომდინარე შემილია მარტო და რაღაც თქვა და ჩვენ ეხთა ოდნავ თავიდან დავიწყებთ, როცა დაიწყო ეს პანდემიის ამბავი, ყავდა ტურისტების რაღაც რაოდენობა თბილისში, ნუ არ იყო თქვა სეზონი ისეთი დასაწყის ფაზაში იყო, რომლებიც ვერ გაფრინდნენ თავის ქვეყანაში და ეს ხალხი დარჩა თბილისში. ეს არის ჩვენი თბილისის დატვირთულობა დაახლოებით აი 15-დან 20%-მდე არის ძირითადად იმ ხალხზე, ვინც 200 ბინამდე გვაქვს თბილისში და აი 200 ბინიდან თქვათ 40 ბინამდე გვაქვს და ჯავშნის ზუსტად არ მახსოვს ციფრები, დაახლოებით ეს პროცენტია არიან ეს და ჩარჩენილი უცხოელები ესე და უხეშად გამომივა რა თქვა და ქართველები თქვა ვინც მანამდე რაღაც ოჯახში ცხოვრობდნენ, მოუწიათ დისტანციურად მუშაობა, პირობები არ ჰქონდათ და რაღაც ერთი თვით და თვენახევრით გადავიდნენ თქვა ესეთ Airbnb-ის ბინებში. ეს არის თბილისსაც შეეხება. ეხლა არანაირი ახალი ჯავშანი თითქმის თბილისში აღარ შემოდის. ამან იქონია, მათ შორის როცა უფრო გრძელვადიანი პაკეტები აიღეს მომსახურების გავლენა ფასზე, თან იმ რეალობაში. გაიაფთა რა თქმა უნდა. ანუ ძალიან გაიაფთა ეს ფასები და თავი ერთი თვე ადამიანი იხდიდა რაღაცას პირობითად $700, მეორე თვესაც თუ კი ვერ მიფრინავდა, გვეთხოვდა რომ თქვა დაგვეტოვებინა $500 და ეს ჩვენს შეძლებისაგვარად უწყობდით ხელს, რომ ადამიანი რომ ვერ მიფრინავს საშუალება აღარ აქვს, რაღაც თელესოფლიო ერთ გარემოში იყო ხო ამ პერიოდში. ანუ თბილისთან დაკავშირებით ფაქტია, რომ ბინების შემთხვევაში არ არის დიდი მოთხოვნა. ხო, ანუ ახლა ეს არის ეხლაც დღესდღეობით ხალხი წავს, ხო, მარტო ეს ხალხი არის. ანუ არანაირი ახალი ჯავშანი თბილისში ესე ძირითადად არ შემოდის და ვერ შემოვა ფიზიკურად. ეხლა რა იქნება ივლისში და გაიხსნება და როდის გაიხსნება ეს ყველაფერი და რას მოიტანს, ეს უნდა ვნახოთ. აი ამ ხრივ თუ იყო სურვილები, თქვათ ივლისი, აგვისტო, სექტემბრის დაჯავშნის, თუ იყო მზაობა, რაც ერთგვარი ინდიკაციას მოგცემდა რომ თუ კი არსებობს შანსი იმის რომ ჩამოფრინდნენ საქართველოსი დაინტერესდებიან. სტუმრები, ახალი სტუმრები. ანუ აი სხვა თვეებს თუ გულისხმობ თქვა ამ პანდემიის შემდეგ, ესეთი შემთხვევა გქონდა ჩვენ რომ დავიწყეთ რაღაც გაუქმებულ ჯავშნებზე უკან მიწერა რომ თქვა გელოდებით აგვისტოში გადადებულად და ნუ რაღაც 100-დან 10-მა დაგვიმაყოფილო თქვა სექტემბრის ჯავშანი და რომ გადაუვადეთ ჯავშანი, ანუ იმის აპრილის ნაცვლად ჩამოდის თქვა სექტემბერში. მაგრამ ჯერ არ ვიცით ესეც შეძლებს თუ არა. იმ პირობით რომ თქვა სექტემბერში თუ ვერ ჩამოვართ, ახაც დაუბრუნეთ სრულად. რაც შეეხება ბაკურიანს და ბათუმს, იქაც გავხსენით და ბათუმში ხა ჩვენს ბინებში კონკრეტულად, ანუ რაღაც პლატფორმა დავამატეთ ჩვენი ბინების, მარტო ადამიანს შეუძლია შევიდეს ჩვენ საიტზე და დაჯავშნოს ჩვენი ბინები, რამაც მოგცა საშუალება იმის, რომ რაღაცა ჯგუფი ხალხის ჯავშნის ჩვენ ბინებს არ არის ხა თქვა აქ ერთკვირიანი და ორკვირიანი ჯავშნები, მაგრამ თბილისის ნაწილი კონკრეტულად ჩვენი პლატფორმით ჩვენს ბინებს. ამიტომ თლიანად სრულად Airbnb-დან იქაც ძალიან მინიმალურია ჯავშნები. მიუხედავად იმისა, რომ ბათუმში ხა და აჭარაში სეზონი იწყება, ამანაც არ თქვათ იქონია გავლენა დატვირთულობის ზრდაზე და მეორე მხრივ ფასების თუნდაც შენარჩუნებაზე? არა, როგორ არ იქონია ხა დატვირთულობა გაზრდილი არის ფაქტია, თან ეს როგორც კი შეზღუდვები მოიხსნა თბილისში, რატომაც აი პირველი ბუმი იყო, ხალხი წავიდა თბილისიდან ბათუმში. მართლა ესეთი რეაქცია იყო, რაღაც ზღვა და ყველა გადავიდა, ამაში რამაც ნუ ძალიან კარგი შედეგი იქონია ჩვენზე პირადად ბათუმის კუთხით. მაგრამ ფასებზე იმხელა არჩევანია ბათუმში, ხა ტურიზმი როცა იყო თქვა შაშანდელ წელს, იმხელა იყო მიწოდება ბათუმში მაგალითად ბინების, რომ ფასები ისედაც ძალიან დაცემული იყო და მარტო შიდა ტურიზმმა რომ დააკმაყოფილოს თქვა ბათუმის მიწოდება, ნუ წარმოუდგენელი მგონია და შესაბამისად ფასები დაწეულია და იმაჯობს ის, ვისაც მეტი ხარისხი აქვს დაბალ ფასად რა, ეხა ეგეთი მოცემულობა. ბაკურიანში ჯერჯერობით არაფერი არ ხდება. ხო, იმედია რომ გამოჩნდება. იქ აი ბათუმის ნაწილშიც თუ არის თქვა საერთაშორისო ვიზიტორებისგან დაინტერესება, თუნდაც გადავადებული ვიზიტები. ბათუმის ნაწილში უფრო არის, მაგრამ დაინტერესებას ვერ ვარქმევ, იმიტომ რომ არის რაღაც ერთეული შემთხვევები, რომელსაც აი საერთო სურათში არაფერი არ იცვლება. და მინიმალური შეიძლება. უშუალოდ ვიჰოსტის თქვენი კომპანიის მდგომარეობაზეც მინდა ვიკითხო. ხო, დარწმუნებული რომ ძალიან რთული პერიოდი გადაიარეთ, მაგრამ აი რამდენად გადაიარეთ, ეს მაინტერესებს, გადავლილია თუ არა უკვე. ნუ ძალიან რთული იყო ეხლა არ ვიქნები გამონაკლისი რომ აღვნიშნო პირველი ჩვენ დაგვატყვა, იმიტომ პირდაპირ ამ ბიზნესზე ვართ, სერვისი ვართ და ტურიზტული სერვისი ვართ. ეს ორი სიტყვით ვქა და ძალიან
წუდღეში ჩავალდით თავიდან, მაგრამ ერთ-ერთი ამას გვიშველა ის, რომ აი თავიდანვე დავიჭედეთ რაღაცნაირად თადარიგი, აი შეთავაზებებით, რომ დარჩით აქ რაღაც თუ იკეტება, ვერ მიფრინავთ ეს სტუმრები, რაღაცნაირად დავიტოვეთ. შემდეგ ნუ ძალიან დაგვეხმარა ბევრი ადამიანი იმაში, რომ სესხი აგვეღო და თქვა ვალდებულებები რაც ამ პანდემიამ გამოიწვია გაგვესტუმრებინა და დავჩენილიყავით რეპუტაციულად კარგ მდგომარეობაში და ეხლა ვართ იმ მდგომარეობაში რომ გვინდა რომ შევინარჩუნოთ ეს პოზიცია რაღაცნაირად ვიტივტივოთ სანამ ყველაფერი დასტაბილურდება და მთავარი მიზანი და ამოცანა ჩვენი კომპანიის არის ის რომ აი ამ რთულ პერიოდს რაღაცნაირად გავუძლოთ ხო და ყველანაირ ღონეს ხმარობთ ამისთვის და მე იმედი გვაქვს რომ ეს ყველაფერი და რაღაც ისე რომ თქვა არ შეცხვენა ამ სიტუაციაში და სწორედ სიარული მე მოგვიტანს შედეგებს და მომავალში. ეგ არის როგორც ძალიან ოპტიმისტური იმედი და წარმატებას გისურვებთ, ერთმნიშვნელოვნად გისურვებთ, რომ შეიძლება მეტი ტურისტი გაჩნდეს, იქნება ეს ადგილობრივი თუ საერთაშორისო, მით უფრო რომ ყველა ის რეკომენდაცია, რომელიც ჯანაცვის სამინისტროსგან არსებობს, თქვენ შემთხვევაში იქამდეც ტყუილად არ მithქვამს, რომ ან თქვენ ხართ ის კომპანია, რომელიც ამ მიმართულებას მანამდეც გვისაუბრია ამ თემაზე, რამდენად ყურადღებას აქცევდით და ის პლატფორმები, რომელსაც თავაზობთ, თქვათ ეხა ზაფხული სეზონისათვის, ყველა ამ რეკომენდაციის დაცვით იქნება შემოთავაზებული ბინის, თქვათ, აღების შესაძლებლობა. წარმატებას გისურვებთ და მადლობა რომ ყოველთვის ხართ თანამშრომლობთ. მადლობა მინდა უთხრა თქვენს გადაცემას, იმიტომ რომ ვიხოსტი არსებობს, სულ გზნობთ თქვენს მხარდაჭერას და ძალიან გვეხმარება. ყოველთვის ასეამოვნო ინფორმაციის მიღება თქვენგან. ნიკა ანჯაფარიძე, კომპანია ვიხოსტის დამფუძნებელი იყო, საქმიანი დილას სტუმარი. სასტუმროების შემდეგ შრომის ინსპექტორის მოწვევა და გახსნამდე შემოწმების გავლა სავარაუდოდ მოუწევს ფიტნეს ცენტრებსაც. ბიზნეს ომბუდსმენს შრომის ინსპექტორსა და ფიტნეს ცენტრებს შორის გამართული შეხვედრის შესახებ BMG-თან ოქტოპუს ფიტნეს კლუბის დამფუძნებელმა ისაუბრა და გიორგი ასათიანი ამბობს, რომ COVID-19-ით გამოწვეული რეგულაციების გამო ფიტნეს დარბაზების ხარჯვითი ნაწილი მნიშვნელოვნად გაიზრდება, თუმცა ბოლო თვეებში იმხელა ფინანსური ზარალი მიიღეს, რომ მზად არიან ეს თანხები გაიღონ, ოღონდ მოქალაქეების მიღება შეძლონ. ნინი ლონგურაშვილი დილიდან ესტუმრა ოქტოპუს ბიზნეს კლუბს და მისგან გავიგებთ დეტალებს, თუ რაზე თანხმდებიან და რაზე ვერ თანხმდებიან ბიზნესის და მთავრობის წარმომადგენლები. ნინი გვერდება ხა საქმიანი დილას ეთერში, ნინი დილა მშვიდობისა. თუ ვიცით უკვე რა არის მთავარი გადასაწყვეტი საკითხი, რაზეც ეს ორი მხარე საუბრობს. დიახანა დილა მშვიდობისა, მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს. გიორგი ასათიანი ახლა ჩვენთან ერთად არის ოქტოპუს ფიტნეს ცენტრის დამფუძნებელი, რომელიც დეტალურად გვეტყვის შეხვედრის იმ დეტალებს, რაზეც ისაუბრა ბიზნესმა მთავრობასთან, თუმცა მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ფიტნეს ცენტრები დაახლოებით 3 თვეზე მეტი არის, რაც დაკეტილია და შეხვედრაზე, რომელიც დაახლოებით 2 დღის წინ ბიზნეს ომბუდსმენთან და შრომის ინსპექტორთან შედგა, მოსაზრებები ყველა მხარემ წარმოადგინა. მართალია გახსნის კონკრეტულ ეტაპებზე შეხვედრაზე არ უსაუბრია, თუმცა გიორგი ასათიანი როგორც გვეუბნება, მზაობა არის, რომ ეს პროცესი დაჩქარდეს. გიორგი, დილა მშვიდობისა კიდევ ერთხელ. მადლობა, მოგესალმები მეც და მინდა დეტალურად მოგვიყვე, ასე თუ ისე, როგორც შეძლებ, რაზე ისაუბრა ბიზნესმა და თქვენ კონკრეტულად მთავრობას და რაზე მოხდა შეთანხმება ან ვერ მოხდა შეთანხმება. კი ბატონო, ჩვენ როგორც თქვენ აღნიშნეთ, ჩვენ უკვე 3 თვეზე მეტი რაც დაკეტილები ვართ, შესაბამისად ამ პერიოდის განმავლობაში ფიტნეს კლუბების მხრიდან მოხდა იმ იდეების და რეკომენდაციების მიწოდება სახელმწიფოსთვის, რომლითაც დასავლეთის ქვეყნებში უკვე ფიტნეს კლუბები ფუნქციონირებს და ასე შემდეგ, ხო? შემდეგ ეს რეკომენდაციების გავლა მოხდა უკვე ეპიდემიოლოგებთან სახელმწიფოს მხრიდან და ზუსტად ამ შეხვედრაზე იყო ის რაღაცა სამუშაო ვერსია შემოთავაზებული ჩვენთვის, რომელიც ადასტურებული უკვე ეპიდემიოლოგების მიმართ. მინდა აღვნიშნო, რომ ძირითად საკითხებზე ჩვენ უკვე შეთანხმებულები ვართ, დარჩა რამოდენიმე წვრილი ესეთ საკითხი, რომელიც კიდევ ერთხელ არის გასავლელი ეპიდემიოლოგებთან. რატომ არის გასავლელი ეს ხარჯებს ზრდის კონკრეტულად ფიტნეს ცენტრები ვერ გააკეთებენ აი ამ რეგულაციებს ვერ გაითვალისწინებთ თუ რა ირაზე უნდა მოხდეს დამატებით შეთანხმება. კი ბატონო, მაშინ მოდი გეტყვით თქვათ რაზე მოხდა ძირითადად საკითხებზე რაც იყო უკვე დადასტურებული, ხო? ძირითადად ესეთი სადენზინფექციო და სანიტარულ საკითხებთან დაკავშირებით ყველაფერზე შევთანხმდით. ასევე შევთანხმდით იმაზე, რომ ფიტნეს კლუბების მხრიდან უნდა იყოს გახსნა ისეთ ვარიანტში, რომ თვითონ ფიტნეს კლუბები იყოს ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო ლოკეიშენი მომხმარებლისთვის, ხო? თუმცა ამავე დროს კომფორტული. ანუ მაგალითად, პირველი ეს არის პირბადის ხმარებასთან დაკავშირებით, კლუბში შემოსვლა მოხდება პირბადით, თუმცა კლიენტისთვის არ იქნება აუცილებელი, რომ პირბადით ივარჯიშოს. ასევე კლიენტს ექნება საშუალება, რომ ჩვეულებრივად ისარგებლოს
საშხაპეებით და გასახდელებით და ლოქერებით, თუმცა უფრო ლიმიტირებული რაოდენობით, ხო? ასევე შევთანხმდით ძირითადად თემებზე, როგორიც არის ტრენაჟორების და სპორტული ინვენტარის გადალაგებაზე, შიდა ბარიერებზე, რომ დაცული იქნას სოციალური დისტანცია. ერთი ისეთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაც დარჩა გასარკვევი, ეს არის შემოსული klientების რაოდენობა, რომელიც ბიზნესისთვის ბუნებრივია, რომ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ განაგრძოს ფუნქციონირება და რაღაცა თქვა თუნდაც აი ამ დაძაბულ პერიოდში და ამდენი ხნის დახურვის შემდეგ რაღაცა ფინანსური თუნდაც შემოსავალი გქონდეს, რომ ის გაზრდილი ხარჯები გავისტუმროთ. გიორგი, ჩვენ მე მინდა მაყურებელს შევახსენო, რომ კონკრეტულად ახლა ჩვენ სადაც ვიმყოფებით ეს ცენტრი პანდემიამდე ვერ მოასწრო სამწუხაროდ გახსნა, ხო და იმედი გვაქვს, რომ შემართებით გაიხსნება, თუმცა ის ბარიერები, რაც შენ ახსენე, რაც უნდა ჩაიდგას ტრენაჟორებს, ესე რომ ვთქვათ, შორის, ხო? ეს თუ ზრდის ბიზნესისთვის ხარჯს, ანუ რა დამატებითი ხარჯის გაწევა გიწევთ თქვენ? ბუნებრივია. ანუ მოდი შევხედოთ ესე, ხო? ერთი ნაწილი არის დანახარჯების ის კომპონენტი, რომელიც თავდაპირველად მოგვიწევს გაწევა ინვესტიციის, რაც როგორც თქვენ ახსენეთ, ანუ ბარიერები თუნდაც ტრენაჟორების შორის. მეორე ინვესტიციის დიდი ნაწილი არის უკვე მიმდინარე გაზრდილი ხარჯები, რომელიც თუნდაც იმ დიდ რეკომენდაციებში წერია, რომელიც თვითონ ესე კონკრეტულად შეიძლება წვრილი ხარჯი იყოს, როგორც არის თქვა თერმომეტრი, დეზობარიერი და ასე შემდეგ, მაგრამ აი ამ სანიტარული და სადეზინფექციო ხსნარების და მუდმივი ცვლა და ესეთი მუდმივი ინსპექტირება თუნდაც დასუფთავების სამსახურის თემაში, ხო, იმიტომ რომ ჩვენ მოგვიწევს ბუნებრივია დასუფთავების სამსახურის გაზრდა იმის გამო, რომ დავიცვათ ის რეგულაციები, ხო, ანუ მიმდინარე ხარჯების ძალიან გაზრდაც მოხდება ბუნებრივია ამის და გამო. შენ ახსენე ადამიანების შემცირება, ესე რომ ვთქვათ, რაც ამ რეგულაციებში უნდა მოექცეს, ხო? თუ გაქვთ კონკრეტული ციფრი, რა რაოდენობაზე არის საუბარი, რამდენი, აი პირობითად ეს ცენტრი ახლა სადაც ჩვენ ვყოფთ, რამდენი ადამიანს იტევს და რამდენიც შემცირდება. კი. რაც შესაბამისად ბიზნესსაც ურტყავს, ხო? ბუნებრივია. ანუ შემოთავაზებული იქნა 8 კვადრატული მეტრი ერთ ადამიანზე დაშვება. ჩვენ მხრიდან იქნა მიწოდებული ის სტანდარტები, რომ მაგალითად დასავლეთის ქვეყნებში აღიარებული არის 5-6 ფიტი, რომელიც კვადრატულ მეტრში გადაანგარიშებული არის დაახლოებით 5 კვადრატი ერთ ადამიანზე. ძალიან მადლობელები ვიქნებით თუ იქნება ამის გათვალისწინება, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, აი ამდენი პერიოდის განმავლობაში გაჩერებამ, შემდეგ ხარჯების გაზრდამ და ამის პარალელურად კიდე შემოსავლის რაღაცა ზედა ლიმიტის დაწესება და შემცირებამ, უბრალოდ ძალიან გაუჭირდება ბიზნეს ფუნქციონირება. და ბოლო კითხვას დაგისვამ, გიორგი, ეს ბოლო კონკრეტული აი ამ დეტალების შეთანხმება დაახლოებით სავარაუდოდ დრო თუ გაქვთ, როდის უნდა მოხდეს კიდევ ერთ დამატებითი შეხვედრა იმისთვის, რომ დასრულდეს აი ეს რეგულაცია და მოსაზრებების გაცვლა გამოწვევა. შეხვედრაზე იქნა აღნიშნული, რომ სახელმწიფოს მხრიდან მაქსიმალურად არის მზაობა იმ კუთხით, რომ მოხდეს ჩვენი სექტორის სწრაფი გახსნა. ამიტომ ვიცი, რომ დროულად მოხდება, ანუ დაპირება იყო, რომ დროულად მოხდება ეპიდემიოლოგებთან კიდევ ერთხელ გავლა ამ საკითხების, შემდეგ უკვე სახელმწიფო დონეზე დამტკიცება, შემდეგ უკვე კონკრეტულ ფიტნეს კლუბებს მოეთხოვებათ, რომ მოიწვიონ შრომითი ინსპექტორი, აჩვენონ, რომ დაცული აქვს ყველა ის სტანდარტი, რაც იქნა გათვალისწინებული და ეწერება იმ რეკომენდაციებში და რეგულაციებში და უკვე ამის შემდეგ მოხდება უკვე კონკრეტულად თარიღის დაანონსება, თუ რომელი ფიტნეს კლუბი რომელ თარიღში გაიხსნება. ეს მოკლედ შრომის ინსპექტორზე არის დამოკიდებული და იმ ბიზნესზე, რომელიც გაითვალისწინებს ყველა რეგულაციას. მადლობა იმისთვის, რომ იყავით დილიდან. პირიქით, ძალიან დიდი მადლობა თქვენ და მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან დიდი არის დაინტერესება ჟურნალისტების მხრიდანაც, საზოგადოების მხრიდანაც, დროულად მოხდეს გახსნა და ამისთვის მადლობა თქვენ. რაც კარგია ბიზნესისთვის, ცხადია. მადლობა გიორგი ასათიანი, ოქტოპუს ფიტნეს ცენტრის დამფუძნებელი იყო დილიდან ჩვენთან ერთად. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ბიზნეს ომბუდსმენთან და შრომის ინსპექტორთან ფიტნეს ცენტრების წარმომადგენლებს დაახლოებით 2 დღის წინ ჰქონდათ შეხვედრა, როგორც გიორგიმ აღნიშნა. შეთანხმება კონკრეტულ რეგულაციებზე მოხდა, კონკრეტულზე ჯერ კიდევ მოლოდინის რეჟიმში ვართ, თუმცა მზაობა არის, რომ ფიტნეს ცენტრები მალე გაიხსნას და როგორც ჩვენ გვახსოვს, ეს არის მე-6 ეტაპზე იყო დაგეგმილი და დაახლოებით სავარაუდოდ ისინი ვარაუდობენ, რომ ივლისის თვეში უკვე მოხდება მათი გახსნა. მადლობა ნინის და ჩვენ სტუმარს ინფორმაციის გაზიარებისთვის, რა თქმა უნდა, BMG მუდმივ რეჟიმში განახლებს ინფორმაციას ყველა იმ შეზღუდვებზე, ნებართვებზე თუ რეგულაციებზე, რომელიც ამ პანდემიიდან გამომდინარე სხვადასხვა ბიზნესისთვის და შესაბამისად ამ ბიზნესის მომხმარებლებისთვის არის შემოთავაზებული სახელმწიფოს მხრიდან იმ კომუნიკაციის შედეგად, რომელიც კერძო სექტორსა და მთავრობის წარმომადგენლებს შორის დგება. ჩვენ საქმიანი დილის ეთერში უკვე რამდენიმე წუთში უნდა დაგიბრუნდეთ, იქამდე სარეკლამო პაუზა გვაქვს. ლუკა პეტრიაშვილი და ბექა პაციკაძე შემოგვიერთებიან სოფლიოს ამბებით.
COVID-19 კრიზისის გამო ქვეყანაში კერძო ბიზნესის მოგების მაჩვენებელი შემცირდა. სახელმწიფო ხაზინის მიერ გამოქვეყნებული მაჩვენებლების მიხედვით გასული თვის განმავლობაში ქვეყანაში მოქმედმა ბიზნესებმა მოგების გადასახადის სახით 43.7 მილიონი ლარი გადაიხადა, სადაც 2019 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 28.2 მილიონი ლარით, ანუ 39%-ით ნაკლებია. თბილისის მერია ვეფხიდან მოყმის მიმდებარე ესტაკადის მშენებლობის პროექტს დროებით აჩერებს. მიზეზი კი ისაა, რომ თბილისის ბიუჯეტს წელს შემოსავლები დაახლოებით 150 მილიონი ლარით აკლდება, რის გამოც თბილისის მერიას გარკვეულ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე უარის თქმა უწევს. საქსტატის მონაცემებით მიმდინარე წლის იანვარ-მაისში საქართველოში მეზობელი ქვეყნებიდან 21.8 მილიონი დოლარის ღირებულების ელექტროენერგიის იმპორტი განხორციელდა. გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით იმპორტი თანხმობრივად დაახლოებით 15%-ით გაიზარდა. ამერიკის შეერთებული შტატების სოფლის მეურნეობის დეპარტამენტმა ექსპორტის საკრედიტო საგარანტიო პროგრამის ფარგლებში საქართველოში სოფლის მეურნეობის პროდუქციის იმპორტისთვის 30 მილიონი დოლარის ლიმიტი გამოყო, როგორც BMG-ს TBC ბანკიდანაც ცნობს. TBC პროგრამის ერთადერთი მონაწილე ბანკია. საქართველოდან ვაჭრობის ფინანსირების ლიმიტი ხელშეუწყობს ჩვენს კლიენტებს იმპორტის ტრანზაქციების უფრო აქტიურ და ხელსაყრელ დაფინანსებას და გაცდიერებას ბანკის პოზიციებს სავაჭრო ოპერაციების მხარდაჭერის თვალსაზრისით აცხადებს TBC-ს გენერალური დირექტორის მოადგილე გიორგი თხელიძე. კრედო ბანკმა მიკრო და მცირე ფერმერების მხარდასაჭერად 10 მილიონი დოლარის მოცულობის ფინანსური რესურსი მოიზიდა. ტრანზაქცია ბელგიური საინვესტიციო კომპანიის ხელმძღვანელობით განხორციელდა, როგორც მყისიერი პასუხი COVID-19 პანდემიით გამოწვეული სირთულეების სამართავად. ცესხი კრედო ბანკს საშუალებას აძლევს დაეხმაროს ასობით 1000 აგრო მეწარმეს. წამყვანი ამერიკული ტექნოლოგიური კომპანიების, მათ შორის Amazon-ის, Uber-ის, Alphabet-ის და Twitter-ის ხელმძღვანელები საიმიგრაციო სამუშაო ვიზების გაცემის შეჩერების გამო პრეზიდენტ დონალდ ტრამპს აკრიტიკებენ. კომპანიების ხელმძღვანელები აცხადებენ, რომ ეს არის წარმოუდგენლად ცუდი პოლიტიკა, რაც ამერიკის ეკონომიკური აღდგენის პროცესებს და მის კონკურენტ უნარიანობას ხელს შეუშლის. მშვიდობის ავიაციო სექტორი რომ ძიმე მდგომარეობაში ეს გავიგეთ, თუმცა რა ხდება ამ დროს კონკრეტულად ბიზნეს ავიაციაში, რომელმაც ფრენების სიხშირე გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ფაქტობრივად 80%-ით შეამცირა. ამბობენ, რომ მოთხოვნა მართალია მცირეა, მაგრამ ის მაინც არის და როგორც კი ცა გაიხსნება მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში, მალე დაიბრუნებენ ძველ პოზიციებს. რამდენად მოიმატა ტარიფებმა ბილეთებზე და რას გეგმავს სექტორის წარმომადგენლები, დეტალები ვნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში. On flight 307 to Atlanta. ბიზნეს ჯეტები, რომ უსაფრთხო დისტანციის უზრუნველყოფის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალებაა, ამაში ახალი არაფერი არ განმგზავრებს. ნაკლები კონტაქტი ჰქონდეთ ადამიანებთან კორონავირუსამდეც და ცხადია, იმავე სტრატეგიას მისდევენ, თუმცა უფრო გამკაცრებულად რაც უკვე პოსტკორონავირუსულ პერიოდში, როგორც ფრენის დროს, ასევე ხმელეთზე, ტერმინალში. აქ არავის უკეთია 4 საათი ან კიდევ უფრო მეტი ფრენის დროს სპორტზე პირბადე და არც პერსონალს მოეთხოვება იგივე, თუმცა დღეს, როდესაც მსოფლიო ეკონომიკა კრიზისშია, თავარი კითხვაა თუ რამდენად იყენებენ ადამიანები ბიზნეს ჯეტებს გადასაადგილებლად და მოიმატა თუ არა ტარიფებმა. Hello ladies and gentlemen, this is your captain speaking. Flytrade-ის სტატისტიკის თანახმად ამერიკის შეერთებულ შტატებში მარტის ბოლო 2 კვირაში ბიზნეს ავიაციის მიერ შესრულებული ფრენების რაოდენობა დაახლოებით 5-ჯერ შემცირდა. მსგავსი ტენდენცია შეინიშნება ევროპაშიც და მაგალითად მარტის ბოლო კვირაში შიდა ბიზნეს საავიაციო ფრენების რაოდენობა იტალიასა და საფრანგეთში გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით დაახლოებით 80%-ით შემცირდა, ხოლო შვედეთში მხოლოდ 15%-ით. დიდ ბრიტანეთსა და შვეიცარიაში შორის კი 90%-ით ნაკლები ფრენა შესრულდა, ვიდრე ეს 2019 წელს დაფიქსირდა. ანუ დასმულ პირველ კითხვაზე პასუხი არის ის, რომ ამ მიმართულებამ პანდემიის შედეგად იზარალა, თუმცა მოთხოვნა მცირე, მაგრამ მაინც არის. რეალურად სირთულეები, რომლის წინაშეც დღეს ბიზნეს ავიაცია დგას, სამოქალაქო ავიაციის იდენტურია, თუმცა ყველა თანხმდება, რომ ზოგიერთი პრობლემის თავიდან არიდება შეიძლებოდა დროული გადაწყვეტილებები რომ მიიღოს სექტორს. გარდა ამისა, კიდევ ერთი მოლოდინი იყო, რომ თითქოს ფასები გაიზრდებოდა ბილეთებზე და ესეც ჩვენი მეორე კითხვის პასუხიც. პროგნოზი დღევანდელი გადმოსახედიდან არ გამართლდა, მიუხედავად იმისა, რომ ბაზრის მოთამაშეებს ხარჯი გაეზარდათ. ტარიფები იგივე დატოვეს მაინც. განსაკუთრებით ეს ეხება ბიზნეს ავიაციას. სტაბილური ტარიფების მთავარი მიზეზი კი არის ის, რომ თვითმფრინავების შენერჩვა
შენარჩუნება ძვირის სიამოვნებაა და ის საშუალოდ 20,000-დან 50,000 ევრომდე მერყეობს. ფასი იზრდება კლასისა და მოდელის მიხედვით, ხოლო მისგან მოგება შემოდის მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როდესაც ის დაფრინავს. წინააღმდეგ შემთხვევაში თვითმფრინავი არის ზარალი. ამიტომ ყველა მფლობელი და ოპერატორი დაინტერესებულია რეისების შესრულებით და ამ რთულ პერიოდში ითვალისწინებენ ადამიანების ფინანსურ მდგომარეობასაც. ტარიფებს არ ზრდიან. ამ გზით და სტრატეგიით კი იმედოვნებენ, რომ უფრო მალე შეძლებენ ძალების აღდგენას და ძველი პოზიციების დაბრუნებას უკან. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი დონალდ ტრამპი მიიჩნევს, რომ პოსტის საშუალებით ხმის მიცემის შემთხვევაში 2020 წლის საპრეზიდენტო არჩევნები ქვეყნის ისტორიაში ყველაზე მეტად გაყალბებული იქნება. ამის შესახებ დონალდ ტრამპი სოციალურ ქსელ ტვიტერში წერს, პრეზიდენტი ტრამპი აღნიშნავს, რომ მოქალაქეებმა ხმის მიცემა საარჩევნო უბნებზე პირველი და მეორე მსოფლიო ომების დროსაც კი შეძლეს. გარდა ამისა, ამერიკის შეერთებული შტატების ლიდერის უკმაყოფილებას იწვევს ისიც, რომ საფოსტო ბიულეტენების დაბეჭდა სხვა ქვეყანაში იგეგმება. თუმცა მხოლოდ ეს გამოწვევა არ აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებს პირადად ტრამპს და მოდი ვთქვათ სოფლიოსაც, რომელსაც მინიმუმ კორონავირუსი აერთიანებს. მოკლედ, სოფლიო როგორც ასეთია საქმიანი დილაში, ჩვეულ ფორმაშია ბუკა პეტრიაშვილი, რომელსაც მივესალმებ ბუკა დილამშვიდობის. მადლობა, მოგესალმები ბეკა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. რამდენად დონალდ ტრამპი არის თუ არა ჩვეულ ფორმაში, ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ. მაგრამ პირველი და მნიშვნელოვანი მოვლენა ამ კვირის დასაწყისში, რომელიც იყო და მინდა ჩვენი მაყურებლის ყურადღება გავამახვილო, არის ევროკავშირსა და ჩინეთს შორის შემდგარი ვირტუალური სამიტი. მათ ჰქონდათ გეგმაში, ბუნებრივია, პირადი შეხვედრა ამ სამიტზე, მაგრამ გამომდინარე პანდემიიდან ევროკავშირის ხელმძღვანელებს ურსულა ფონ დერ ლაინს და შარლ მიშელს მოუწიათ ჩინეთის ხელმძღვანელებთან, ჩინეთის პრეზიდენტ სი ძინპინთან და პრემიერ ლისთან ვირტუალური კონფერენციის სამიტის ჩატარება. აღსანიშნავია პირველ რიგში ის, რომ ევროკავშირი არის რამდენიმე თვალსაზრისით ორ ცეცხლს შუა გაჩქერილი. პირველი და უმთავრესი ეს არის მისი დამოკიდებულება და ვალდებულება საერთაშორისო ადამიანის უფლებების საყოველთაოდ აღებული პრინციპების წინაშე. ევროკავშირს არ გამოუვიდოდა ნამდვილად არც ერთ შემთხვევაში ამის გატარება, რომ არ დაესვა ჩინეთის ხელისუფლების წინაშე ჰონკონგთან დაკავშირებული საკითხები, ასევე უიგურების გადაადგილებასთან, ბანაკებში მოთავსებასთან, მათი იძულებით, ესე ვთქვათ, მუშაობაზე გაყვანასთან დაკავშირებით საკითხები და მათი უფლებების შევიწროება. ანუ გვერდს ვერაული და ვერც ერთ შემთხვევაში იმავდროულად, როდესაც მას ძალიან ჭირდება ჩინეთთან დაინტერესებულია ბუნებრივია საინვესტიციო ხელშეკრულების გაფორმებით. ამ ყველაფერზე პრესკონფერენციაზე სამიტის დასრულების შემდეგ ისაუბრა ურსულა ფონ დერ ლაინმა, ევროკომისიის პრეზიდენტმა, თუმცა ნიშანდობლივია რამდენიმე რამ. ეს სამიტი პრინციპში იყო პოზიციების დაფიქსირება უფრო, ვიდრე რაიმე შეთანხმებისკენ მცირედი ნაბიჯის გადადგმაც კი, ვინაიდან ყველა ევროკავშირის მხრიდან წამოწეულ ყველა თემას ჩინეთის პრინციპში იგნორი მოყვა ჩინეთის ხელისუფლების მხრიდან, მაგალითად კონკრეტულად ევროპული კომპანიების ჩინურ ბაზარზე შეღწევის უფრო მეტი თავისუფლების შექმნის და ამ ვალდებულების აღების პირდაპირ და ხაზგასმით ისაუბრა ურსულა ფონ დერ ლაინმა, რომ კიბერშეტევები, კიბერთავდასხმები აღარ უნდა განხორციელდეს, მან ჩამოთვალა კონკრეტული უწყებები, საავადმყოფოები, რომელთა მიმართაც დაადანაშაულა ჩინეთის მხრიდან კიბერთავდასხმები და როგორც მოგახსენეთ, ასევე ჰონკონგის საკითხი იყო და ბუნებრივია აი ამ სავაჭრო ურთიერთობებისა და ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით მათ მოუწიათ აი ამ ხაზზე გავლა, ამ ზღვარზე გავლა. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი გარემოება, რის გამოც არიან ამ ორ ცეცხლშუა, ეს არის ბუნებრივია
ამერიკის შეერთებული შტატების პოზიცია. ამერიკის შეერთებული შტატები კიდევ უფრო მეტად მნიშვნელოვანი პარტნიორია ევროკავშირისთვის. ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან არის სერიოზული მუშაობა იმისათვის, რომ მოკავშირეები გაიჩინოს ჩინეთის წინააღმდეგ ამ ესე ვთქვათ კოალიციის შექმნაში, რაც არ აწყობს ევროკავშირს, მას აქვს თავისი ხაზის გატარების სურვილი, თავისი მიზნები აქვს, თავისი ამოცანები და არ უნდა რომ ამერიკის შეერთებული შტატების რაღაცა მცირე პარტნიორად გამოჩნდეს ამ საქმეში. მაგრამ როგორც აღნიშნე, იძულებული იყო რომ ბუნებრივია ყველა მნიშვნელოვან საკითხზე ხაზგასმა გაეკეთებინა. ამერიკის შეერთებული შტატების აქვს პოზიცია, რომ განცხადებიც გაკეთებული ამაზე, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ევროკავშირს არ აიძულებს რაღაცა მხარი აირჩიოს პეკინი თუ ვაშინგტონი, ამას აკეთებს პეკინი პირიქით. ანუ ამ შემთხვევაში არჩევანის წინაშე აყენებს ჩინეთი და აქ ერთი საინტერესო მომენტია, რადგან პოზიციონირებას შევეხეთ, ჩინეთის ხელისუფლებას სტრატეგია აქვს შერჩეული ინდივიდუალურ სახელმწიფოებთან თანამშრომლობის ევროკავშირის ვიდრე მთლიანად ევროკავშირთან. მათ აქვთ გზისა და სარტყლის ინიციატივის ფარგლებში 16+1, სადაც აღმოსავლეთ ევროპის და ცენტრალური ევროპის ქვეყნები შედის ძალიან ბევრი და ისინი ამავე დროს ევროკავშირის წევრები არიან. გერმანიასთან ინდივიდუალურად საქმის წარმოება და ურთიერთობები საფრანგეთთან და ასე შემდეგ. ამდენად ჩინეთი ბუნებრივია თავის ამოცანებს ახორციელებს, ოღონდ ძალიან თავისებურად აღმოსავლურ ჩინურ სტილში, იმიტომ რომ არ ჩქარობს ამ დროს ახორციელებს ძალიან სერიოზულ ინვესტიციებს თავისი კომპანიების მეშვეობით. ევროკომისიის პრეზიდენტმა ამ შეხვედრის დასრულების შემდეგაც გამოხატა თავისი შეშფოთება, რომ ჩინეთი ცდილობს პანდემიის შედეგად დასუსტებული ან გაბანკროტების პირას მისული ევროპული კომპანიების შესყიდვას და ასე შემდეგ. შესაბამისად და აქ არის ერთი მნიშვნელოვანი გარემოება, სხვათა შორის რის თაობაზეც აღნიშნა ევროკავშირის ევროკომისიის ვიცე-პრეზიდენტმა და უმაღლესმა კომისარმა საგარეო ურთიერთობის საკითხებში ესპანელმა ჯოზეფ ბორელმა, რომელმაც აღნიშნა, რომ ის გარკვეულწილად ეთანხმება დონალდ ტრამპს, რომ ევროკავშირი, ისევე როგორც ამერიკის შეერთებული შტატები, გასული წლების განმავლობაში იყო გარკვეულწილად გულუბრყვილო, გულუბრყვილო იყო ჩინეთისგან მოლოდინის თვალსაზრისით, რომ ჩინეთი სწრაფად გარდაიქმნებოდა, განახორციელებდა რეფორმებს საბაზრო ეკონომიკის მიმართულებით და გახსნიდა საკუთარ ეკონომიკას და ბაზრებს ევროპული კომპანიები. მაშინ, როდესაც ჩინეთი მძიმე სუბსიდიებს ახორციელებს ყველა ჩინური კომპანიის მხარდასაჭერად, რათა წარმატებას მიაღწიონ მათ ევროპულ ბაზარზე. დღეს უკვე მათი პოზიციით ორშაბათს მისცა ასევე ინტერვიუ ბატონმა ბორელმა, რომ არ არის აქ უკვე აღარავინ არ არის გულუბრყვილო და შესაბამისად მათ რომ დაარქვეს გასულ წელს ევროკომისიის ძალიან მნიშვნელოვან დოკუმენტში სისტემური მოწინააღმდეგე ჩინეთს, ისინი ხსნიან ამას. მათ არ სურთ რომ ჩინეთს ერქვას მოწინააღმდეგე და მათაც ასევე ისინი ათვითცნობიერებენ, რომ გლობალური სტაბილურობა მიღწეული ვერ იქნება ჩინეთის აქტიური ჩართულობის გარეშე. მაგრამ აქ რეალურად უნდა ითქვას პირდაპირ ესათქმელი, რომ მათ მოლოდინებს ჩინეთი სრულებით არ ამართლებს, პირიქით უფრო მეტ წნეხს ახორციელებს ჰონკონგზე და მათი პასუხით ჩინეთის მხრიდან პასუხი იყო, რომ ჰონკონგის ამბავი, ჰონკონგთან დაკავშირებული უსაფრთხოების რეგულაციები არის შიდა სახელმწიფოებრივი საქმე, ჩინეთის შიდა საქმეებში ჩარევათ აღიქვავს როგორც ევროკავშირის, ისე ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ამ საქმეზე ასეთ სერიოზულ პედალირებას. ხო, ეგ არის პოზიცია, რომელიც მე მგონი არ შეიცვლება ჩინეთის მხრიდან. არ შეიცვლება და აგრძელებენ მიზანმიმართულად ნამდვილად. ტრამპი როგორ ფორმაშია ვახსენდა. ეხლა ბოლოს გადაწყვეტილება, რომელიც ეხება ვიზების შეზღუდვას, საიმიგრაციო, სამუშაო ვიზების შეზღუდვას, ძალიან კრიტიკის ხალხში მოექცა. მათ შორის არა მარტო დიდი კომპანიების მხრიდან, ანუ ეკონომისტებიც აკრიტიკებენ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის გადაწყვეტილებას. ყველა მიმართულებიდან გაიხსნა ცეცხლი მისი მისამართი. ანუ ეს საარჩევნო კამპანიის ნაწილია. საარჩევნო
კამპანიის ნაწილი არ არის მხოლოდ დონალდ ტრამპმა უბრალოდ საარჩევნო კამპანიაშიც სტრატეგიაში ასახა ეს გადაწყვეტილება, ყველასთვის კარგად ცნობილია საიმიგრაციო პოლიტიკა, მისი უცხოელების მიმართ დამოკიდებულება და ამერიკელებისთვის სამუშაო ადგილების შექმნასთან დაკავშირებით და ამ პერიოდში, როდესაც პანდემიამ ასეთი სერიოზული დარტყმა მიაყენა ყველა ეკონომიკებს, მთელი მსოფლიოს ეკონომიკას, ამერიკის შეერთებული შტატებიც არ არის ბუნებრივია გამონაკლისი და დონალდ ტრამპს არაერთხელ გვითქვამს ამის თაობაზე, ხელიდან გამოეცალა მისი მთავარი უპირატესობა და მთავარი იარაღი, ახალი სამუშაო მილიონობით ახალი სამუშაო ადგილები, ზარდი მთლიანი შიდა პროდუქტი, ეკონომიკური ზრდის ზარდი მაჩვენებელი და ასე შემდეგ. მაგრამ დონალდ ტრამპისთვის ეს არ არის ერთადერთი პრობლემა. დონალდ ტრამპი ცდილობს, რომ ეს პანდემიის შედეგად შექმნილი იზოლაციის წრე, ესე თვითონ ქვეყნის შიგნით ესე გაარღვიოს, გახსნას ქვეყანა. გარდა ამისა, მოგეხსენებათ, ყველა ვადევნებთ თვალყურს, რა ხდება ამ რასიზმის წინააღმდეგ ზოლით კამპანიით დაწყებული შემდგომ განვითარებული მოვლენებით, სხვათა შორის მნიშვნელოვანია, რომ დონალდ ტრამპმა განაცხადა, რომ უახლოეს დღეებში მოაწერს განკარგულებას, რომლის თანახმად ძეგლების დაზიანებისთვის 10 წლის ვადით მიეჯება პატიმრობა, ვინც იქნება დაკავებული ძეგლების დაზიანებისთვის, არაფერში არ ჯდება მართლა ის, რაც ძეგლებთან მიმართებაში ხდება და ამ ყველაფრის უკან ეს ცალკე კონსპირაცია კიდევ ვინ და რა ძალები დგას ეს მეორე საკითხია, თუმცა ცხადია, რომ აი ამ ვითარებით, აი ამ სიტუაციით დემოკრატები ხელს ითმობენ, ვიხმარ ამ ტერმინს ამასთან მიმართებაში. ამიტომ ტრამპი თვითონაც მოქმედების კაცია, ენერგიულია, არ უყვარს მხოლოდ თეთრ სახლში და ბუნებრივია, მას ერთი სული ქონდა, როდის გახსნიდა საარჩევნო კამპანიას ისევ მასშტაბურს, არც თუ ისე წარმატებული გახსნა გამოუვიდა ოკლაჰომაში, სადაც პრინციპში არ იყო გადაჭედილი ეს დარბაზი რბილად, რომ თქვათ ასე, გარდა ამისა, მისი კამპანიის შტაბის წარმომადგენლებს დაუდასტურდათ კორონავირუსი, რასაც დიდი სიამოვნებით აზიარებენ და ავრცელებენ მისდამი ოპოზიციურად განწყობილი ტელევიზიები და კრიტიკაც კი დაიმსახურა სერიოზული იმასთან დაკავშირებით, რომ მან აი ამ მასშტაბით დაიწყო კამპანიის ჩატარება, სხვათა შორის არა მხოლოდ ოპონენტების მხრიდან, არამედ სამედიცინო ექსპერტების, სფეროს ექსპერტების მხრიდან. არც ეს არის კიდევ უკანასკნელი ცუდი ამბავი, გამოუვიდა უკვე პრინციპში იმარჯვა, ასე ვთქვათ, მისმა ყოფილმა უსაფრთხოების საკითხებში მრჩეველმა ჯონ ბოლტონმა, რომელმაც აი ბრუტუსის როლი შეიძლება შეასრულოს, იმიტომ რომ ძალიან ძაფრი შეფასებები არის მის საგარეო პოლიტიკურ საქმიანობასთან მიმართებაში. წიგნს ჰქვია ოთახი, რომელშიც ეს ყველაფერი ხდებოდა, მემუარები თეთრი სახლიდან და იქ ის საუბრობს ჩრდილოეთ კორეასთან, ჩრდილოეთ კორეის ლიდერთან მიმართებაში დონალდ ტრამპის გადაწყვეტილების მიღების პროცესს, დეტალებს, მექანიზმებს, რა მომენტში გადაწყვიტა მან. ძალიან საინტერესო წიგნი იქნება ყველა შემთხვევაში. დონალდ ტრამპისთვის და მისი კამპანიისთვის აშკარად ხიფათის მომტანია, ბუნებრივია, ვიდრე არჩევნების კამპანია მიმდინარეობს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ამას არც იმპიჩმენტი მოყვება და არაფერი ამდაგვარი და არჩევნების შემდგომ რომ გამოსულიყო, დიდი ამას ყველაფერს რეიტინგისთვის დაერტყა დონალდ ტრამპის, მაგრამ ეხლა წინა საარჩევნოდ ყველა ჰედლაინებში, ყველა ოპოზიციურად განწყობილ ტელევიზიებში ბუნებრივია განიხილება დონალდ ტრამპის დამოკიდებულება რუსეთთან, დონალდ ტრამპის დამოკიდებულება ჩინეთთან და ჩრდილოეთ კორეასთან და სხვა
პარტნიორ სახელმწიფოებთან და გაერთიანებებთან მიმართებაში. ზუსტად ჩინეთთან მიმართებაში, სხვათა შორის, როდესაც გამოვიდა წიგნი, შეიძლება ეს დამთხოვაა, მაგრამ აი უიგურების ეროვნული უმცირესობების მიმართ ამდენი ხნის წნეხი საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან რატომ არ იღებდა არავითარ ზომებს დონალდ ტრამპი ზუსტად აისახა ესეც ამ წიგნში და ამას მოყვა დონალდ ტრამპის მიერ საკანონმდებლო აქტის ხელმოწერა, რომელსაც ჰქონდა ორმხრივი მხარდაჭერა ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესში, რომელიც ეხება უიგურებთან მიმართებაში განხორციელებული ქმედებების გამო ჩინეთის ხელისუფლების წარმომადგენლების მიმართ სანქციების განხორციელებას და ასე შემდეგ. კითხვაზე თუ რატომ არ მიიღო მანამდე ეს გადაწყვეტილება დონალდ ტრამპმა თავის ინტერვიუში უპასუხა, რომ ის იყო შუა მოლაპარაკებებში ჩინეთთან პირველი ნაწილის, სავაჭრო შეთანხმების პირველი ნაწილის და როდესაც შუა მოლაპარაკებებში ხარ, ამ დროს არ არის სწორი და მართებული ასეთი თემის წამოწევა, რომელიც ხელს შეუშლიდა, ბუნებრივია და ის აყენებს ამას პრიორიტეტად და უარყოფს ასევე სხვათა შორის ბოლტონის ბრალდებას, რომ და არასერიოზულს უწოდებს და ტყუილს, რომ ჩინეთს მან თხოვა დახმარება წინა საარჩევნოდ, ის ამას ხსნის იმით, რომ როგორც ჩინეთის პრეზიდენტს, ისე ყველა სხვა ქვეყნის ლიდერებთან მას აქვს ურთიერთობა და მთავარი ამოცანა იმისთვის, რომ ჩინელებისგან მოეთხოვა მაგალითად ამერიკელი ფერმერებისგან უფრო მეტი სოიოს პროდუქციის, სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის შეძენა. ის ხსნის ამითი, რომ რაც კარგია ამერიკელი ხალხისთვის, კარგია ბუნებრივია მისთვისაც, მხოლოდ და მხოლოდ ეს ამოძრავებდა მას ჩინელ კოლეგასთან საუბრისას. ასე რომ ეს სამკუთხედი, მთავარი გლობალური სამკუთხედი რეალურად ურთიერთგარკვევების და გამორკვევების აი ამ სერიოზულ ფაზაშია. ევროკავშირის მხრიდან კარგა ხნის მანძილზე პირველად განხორციელდა სხვათა შორის ასეთი ხისტი განცხადებები და გამოიკვეთა მისი დამოკიდებულება ჩინეთთან მიმართებაში და ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო კამპანიაში თუ თავად დონალდ ტრამპი მაინც შეძლებს და მოახერხებს და გაიმარჯვებს, მას აუცილებლად ექნება სამომავლო გეგმებში კიდევ უფრო მეტი წნეხის განხორციელება, კიდევ უფრო მეტი დაძაბულობა ჩინეთთან, რათა საბოლოო ჯამში უფრო მეტი შედეგი მიიღოს. ხო, ნახოთ ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნებიც ძალიან საინტერესოა. ეს წინა რბოლაც საინტერესო წიგნთან მიმართებით საერთოდ სასამართლო გაიარა ბოლტონმა. მინდა კითხვა არის თუ არა რამე ხელის შემშლელი, რამაც შეიძლება რომ აღარაფერი არ არის ხელის შემშლელი, ეს წიგნი გამოვა იმ სახით და იმ ფორმით იუსტიციის დეპარტამენტის მიერ შეტანილი საჩივარი სასამართლოში არ დაკმაყოფილდა და ბოლტონმა მოიგო პროცესი. დონალდ ტრამპი კი აცხადებს, რომ სასურველი შედეგი ზიანი მიყენებულია, აწი შეუძლია კიდეც გამოუშვას ეს წიგნი. ბუნებრივია ხა ეს PR სტრატეგიის ნაწილია ასეთი ტიპის განცხადებები და ზიანის მინიმიზების, მაგრამ არც ერთ ლიდერს არ მოაწყობდა ასეთი ტიპის წიგნის გამოსვლა, მაგას ნებისმიერი ყოფილი ესკორტ ქალის აღიარებითი მემუარები ჯობდა ვიდრე მისი უსაფრთხოების ბალკანეთში მიმდინარე ამბებს უნდა შევეხოთ რამდენიმე სიტყვით. სერბეთში იყო არჩევნები, რომელიც დასრულებულია, რა ხდება? სერბეთში გაიმარჯვა პრეზიდენტ ალექსანდრ ვუჩიჩის პარტიამ, ამასთან დაკავშირებით არის მთელი რიგი კითხვების, მთელი რიგი ნეგატიური შეფასებების, რომელიც ეხება სერბეთის პრეზიდენტის და მისი ძალის მიერ, ხელისუფლების მიერ არსებული მედია სივრცის სრული
კონტროლის და მონოპოლიზების, ანუ მიბაძავთ ნუ რავინ, ასევე ის რომ პოლიტიკური ძალებისთვის არ არის საკმარისი სივრცე იმისათვის, რომ საკუთარი მოღვაწეობა წარმართონ და ზოგიერთმა მისმა ოპონენტმა პოლიტიკურმა ძალამ უარიც კითხვა არჩევნებში მონაწილეობაზე ბოიკოტი გამოუცხადა და დანარჩენებმა კი გაცილებით უფრო მცირე ნაკლები შედეგები მიიღეს 62%-იანი შედეგი არჩენა ალექსანდრ ვუჩიჩის პარტიამ. დღეს სერბეთის პრეზიდენტი არის მოსკოვში ძალიან შეთხელდა აღლომზე დასასწრები ლიდერების შემადგენლობა რუსეთის პრეზიდენტს გვერდს დაუმშვენებენ ყირგიზეთის, ყაზახეთის, მოლდოვის, უზბეკეთის, სერბეთის საერთო ჯამში 7 ქვეყანა არის გაეროს მიერ აღიარებული ტრიბუნაზე იქნებიან ასევე ამაყად თავაწეულად წარმოდგენილი აფხაზეთის და ცხინვალის რეჟიმის დე-ფაქტო წარმომადგენლები ეს კამპანია შეიკრიბა მაგრამ რო დაუბრუნდეთ პუტინის ირგვლივ მადურო ვერ გამოდის უბრალოდ ქვეყნიდან რომ არ დარჩეს მე ჰაერში გაღიმებული მაგრამ რომ დაუბრუნდეთ სერბეთს უჩიც ძალიან სერიოზული სტრატეგია აქვს თავისი შემუშავებული ლავროვი იყო მანამდე ჩასული დღეს ის იქნება და შეხვდება აუცილებლად პუტინს ხვალ იქნება ბრიუსელში სადაც ევროკავშირის ხელმძღვანელებს დაელაპარაკება და უკვე 27 რიცხვში კოსოვოს პრეზიდენტ ჰაშიმ ტაჩისთან ერთად იქნება თეთრ სახლში დონალდ ტრამპს ჩვენ ამის საუბარზე ჩვენ ბლოგში საუბრობდით ჰაერივით ჭირდება რომ მიიღოს გარღვევა რასაც ამდენი ხანი აქამდე ცდილობდა ჩრდილოეთ კორეასთან, ავღანეთთან, ისრაელ-პალესტინის ურთიერთობებთან მიმართებაში და დღეს ამისი კონკრეტული ნიშნები არსად არ ჩანს, მაგრამ აი ეხლა შეიძლება იყოს ეს შანსი. რამდენად დიდია ეს შანსი და რთული სათქმელია რას შეთავაზებს. შეთავაზებს კი ის ისეთ წინადადება სერბეთის პრეზიდენტს, რომელიც მარიუ პიოზუს თქმის არ იყოს, რომლისგანაც უარის თქმა მას გაუჭირდება, ანუ ვერ შეძლებს. ამ დროს ევროკავშირი ცდილობს რომ შეინარჩუნოს თავისი მთავარი როლი ბუნებრივია და ის შეთავაზება რომელიც გაკეთებულია სერბეთის ხელისუფლებისთვის რომ კოსოვოს ჩრდილოეთში მჭიდროდ დასახლებული სერბები მჭიდროდ დასახლებული ნაწილი გაიცვალოს კოსოვოსთან ამის სანაცვლოდ და სერბეთის ევროკავშირში გაწევრიანების პერსპექტივის სანაცვლოდ მოხდეს კოსოვოს აღიარება ეს უკვე ევროკავშირის ექსკლუზივია. ამას ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი იგივეს ვერ გაიმეორებს ბუნებრივია და ასევე რა თქმა უნდა გასათვალისწინებელია როგორც მოგახსენეთ რუსეთის და ისევ ჩინეთის პოზიცია რომელსაც ძალიან სერიოზულად აქვს თავისი ინფრასტრუქტურული და ფინანსური პროექტებით ფესვი გასული. მადლობა ბუკა იმედი ამ შეხვედრის დეტალებსაც გაგვიზიარებ არა მარტო სატელევიზიო ფორმატში ბუკა პეტრიაშვილი იყო საქმიანი დილის ეთერში მშვიდობებით სოფლიო როგორც ასეთ სატელევიზიო ფორმატში ერთი კვირით ჩვენ რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით საინტერესო თემით და სტუმრებით
COVID-19-ის გლობალურმა პანდემიამ ელექტრონული სწავლების საჭიროება საქართველოშიც აქტუალური გახადა. სექტემბრიდან კი მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური ონლაინ საგანმანათლებლო პლატფორმა edX-ის ბაზაზე შექმნილი ESXG დაიწყეს ფუნქციონირებას. რა მიმართულებები იქნება ხოლმე თომი ახალ პლატფორმაზე? ნინო ზამბახიძე, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე, ნინო ენუქიძეს, ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის რექტორს მასპინძლობს. დილა მშვიდობის, მოგესალმებით. დილა მშვიდობისა, ბექა მივესალმებით ჩვენ მაყურებელს. არ ვიცი, დღის წესრიგიდან ალბათ არ გავა, კარგა ხანი საუბარი იმაზე თუ რამდენად მნიშვნელოვანია განათლება ჩვენი ქვეყნისთვის, კერძოდ რამდენად მნიშვნელოვანია მათი ყველანაირი ინფორმაციით უზრუნველყოფა, გულისხმობს საზოგადოებას და განსაკუთრებით ეს გამოწვევები დგას რეგიონში და COVID-19-მა კარგად გვაჩვენა, რომ შესაძლებელია ძალიან მარტივი გადაწყვეტილებით უფრო მეტი აუდიტორია მოვიცვათ, უფრო მეტი ადამიანისთვის გახდეს ხელმისაწვდომობა განათლების კუთხით, მათ შორის პროფესიული განათლება და გადამზადება და ვფიქრობ, რომ მართლა საოცარი პლატფორმა არის, რომელიც თქვენმა უნივერსიტეტმა შექმნა. ნინო, მადლობა ეთერში მომბრძანებისთვის. რას გულისხმობს პლატფორმა, როგორ შეიძლება რომ ხელმისაწვდომობა გაიზარდოს, ადამიანების ჩართულობა გაიზარდოს და შესაბამისად რა მოლოდინი გაქვთ არსებული პლატფორმიდან? მადლობა დიდი მოწვევისთვის და მონაწილეობისთვის ამ პროექტში, ვინაიდან ალბათ იმით ღირს დაწყება, რომ გლობალურმა პანდემიამ ციფრული ტრანსფორმაცია საგანმანათლებლო სისტემის მთელ მსოფლიოში ძალიან დააჩქარა და ცხადია ეს ტემპი საქართველოშიც ძალიან დააჩქარა და მიუხედავად იმისა, რომ ცალკეული ონლაინ საგანმანათლებლო კურსები თუ რაღაც კომპონენტები სხვადასხვა ორგანიზაციებში არსებობდა, სრულად ონლაინ სწავლებაზე გადავედი და მან გვაჩვენა, რამდენად მნიშვნელოვანი არის თუნდაც ინკლუზიური განათლების ხელშეწყობის მიმართულებით, სულა და აი ამ ციფრული ტრანსფორმაციის კონტექსტში პროგრამების არსებობა. რაც გავაკეთეთ ჩვენ, ეს არის OpenEdX-ის პლატფორმაზე დაშენებული ESXG, ქართული ძალიან დიდი ონლაინ საგანმანათლებლო პორტალი, რომელიც აერთიანებს არა მხოლოდ უმაღლესი განათლების პროგრამებს და კურსებს ცალკეულ მოდულებს, არამედ პროფესიული განათლების, ზოგადი განათლების, სხვადასხვა სატრენინგო მასალების, რომელიც კომპანიებს შეიძლება ჰქონდეთ არა თუ გარემომხმარებლისთვის, არამედ თავისი შიდა სტაფისთვის, გამოყენებისთვის. ეს ყველაფერი ერთიანდება არ ვიცი როგორ თქვა, რაღაც მონაცემთა კურსების ერთგვარი აუზი კეთდება, რომელიც საგანმანათლებლო ბანკი დავარქვი. ბანკიც კარგი სიტყვა არის, ხო, ჩვენ ვამბობდით, რომ data pool არის თქო და მე რაღაც ქართულად ესეთი ინტერპრეტაცია მივეცეთ. საბოლოო ჯამში, ხა გვაქვს შეხვედრები არა თუ ადგილობრივ ორგანიზაციებთან და სახელმწიფო სტრუქტურებთან, ამაზე მოგვიანებით კიდევ ვახსენებ მათ ჩართულობას, არამედ საქართველოში აკრედიტებულ დიპლომატიურ კორპუსთან, სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციებთან, რომელიც საქართველოში მუშაობს, მათ აქვთ მართლა ზღვა მასალა, რომელიც განათლების მიმართულებით უახლეს ცოდნას ცალკეულ დარგში აძლევს. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტი ვართ, კურსები არ შემოიფარგლება მხოლოდ ამ სფეროებით, ის მოიცავს ჯანდაცვას, სამართალს, ფერმერებს, ჩვენი პროექტებიც იქნება. ძალიან მაგარი მასალა არის, რასაც თქვენ გვაწვდით და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი ინდუსტრიას ეხება, ხო? ამიტომ მოკლედ გეგმები დიდი გვაქვს, არა მხოლოდ გეგმები, არამედ რეალურად უკვე სექტემბრიდან იხსნება. ნინო, მინდა ჩაგეკითხო, მე ვიცი, რა თქმა უნდა, მაგრამ მაყურებლისთვის ვინ გამოიყენებს ზოგადად სოფლიოში edX-ს? იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ კარგი არის, როდესაც საერთაშორისო უნივერსიტეტები გამოიყენებენ, აი რომელი უნივერსიტეტები გამოიყენებენ? ზოგადად რომ დავიწყოთ edX-ის შექმნის ისტორიით, ეს შეიქმნა Harvard-ის და MIT-ის კოლაბორაციის ფარგლებში. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი და ფართოდ გამოყენებული ონლაინ კურსების პლატფორმა სოფლიოში, სადაც არის ყველა ტიპის მომხმარებლისთვის კურსები. ეს არის დამწყებისთვის, მოყვარულისთვის, პროფესიონალისთვის, რომელსაც ცოდნის გაღრმავება ცალკეულ სფეროში უნდა. ამიტომ მისი კურსების რაოდენობა ათობით ათასდება და მისი მომხმარებლების რაოდენობა მილიონობით არის. ცხადია, უმეტესად ინგლისურენოვანი კურსები არის წარმოდგენილი, თუმცა ცალკეული ქვეყნები, ცალკეული თქვა პროგრამების მისაწოდებლად იყენებენ თავისთვის. ზუსტად ეს იყო იდეა, რომ ზოგადად ვიცით, რომ ქართულ საგანმანათლებლო სისტემაში უახლესი ლიტერატურა ცალკეულ სფეროში ყოველთვის გამოწვევა არის. და სწორედ ამიტომ ჩავთვეთ სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციები, დიპლომატიური კორპუსი, რომელსაც გააჩნია წვდომა აი ამ უახლეს მასალასთან, მაგრამ ქართულ ენაზე ის არ არის. ჩვენ ერთია რომ ერთი ჯგუფი ამ მასალებს თარგმნის, მეორეა რომ არედაქტირებს და ცალკეულ აკადემიურ სტილს აძლევს, ამაში ინტეგრირდება მულტიმედია მასალა, ეს არ იქნება მხოლოდ ტექსტური მასალა, იქნება პოდკასტები, აუდიო ჩანაწერები, ლექციები, ინფოგრაფიკა, სხვადასხვა ვიზუალური გამოსახულება, ამიტომ ესეთი ჯამურად კომპლექსურად ეს იქნება კურსები, რომელიც ძალიან სიღრმისეულ ცოდნასაც კი
შეძლებს რომ მისცეს მომხმარებელს. და უფრო ისე კიდე რო აუხსნათ მაყურებელს, ანუ შესაძლებელია რომ სერტიფიკატიც მიიღოს, ხო? როგორც ვიცი, ანუ სრული კურსის გასვლის შემდეგ, აი ეგეც რომ მოგიგოთ როგორ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი ამ პლატფორმის და ინიციატივის ის არის, რომ კურსები იქნება ღია წვდომით ნებისმიერი მომხმარებლისთვის, ვინც დაინტერესდება და იქნება უფასო და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის და იქნება ცალკეული საწყის ეტაპზე, თუმცა იქნება შემდეგ უკვე სერტიფიცირების ნაწილი, ის ვისაც სურს რომ დაადასტუროს თავისი ცოდნა და სიღრმისეულად შეისწავლოს გარკვეული სფერო, იქ შესაძლებლობა იქნება რომ მიიღოს სერტიფიკატი, მიიღოს შესაბამისი შეფასება და ამ სერტიფიკატით ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის გლობალური დასაქმების ბაზრისთვის იქნება ძალიან ისეთი რელევანტური და კარგად გათვითცნობიერებული იმ სფეროში კადრი. და ნინო, ესეთი შეკითხვა მაქვს, რეგიონებზე რამდენად აკეთებთ აქცენტს, იმიტომ რომ დღეს ყველაზე დიდი გამოწვევა ჩვენ ვიცით, რომ მათ შორის გადამზადება, მომზადება იყო სერიოზული პრობლემა ადამიანებს დიდ ქალაქებში არ შეეძლოთ ჩამოსვლა. აი ამ სიტუაციაში როგორ შეიძლება, რომ უფრო სწრაფად, უფრო მეტი ადამიანი მოიცვას თუნდაც თქვენმა პლატფორმამ. ბოლო სტატისტიკა რაც არსებობს მსოფლიოში არის ის, რომ გლობალური პანდემიის პირობებში დაახლოებით 1,2 მილიონი ბავშვი მომენტალურად გადავიდა ონლაინ საგანმანათლებლო პროდუქტების გამოყენებაზე. თუმცა სხვადასხვა ქვეყნებში ეს კვლევა ჩატარებული არის სადღაც 190-მდე ქვეყანაში. მათ შორის საქართველოში არის ეს გამოწვევა, რომ რეგიონებში წვდომა ზოგადად წვდომა ინტერნეტთან ან ონლაინ საგანმანათლებლო პროდუქტებთან არის დაბალი. სწორედ ამიტომ ვთქვით, რომ ინკლუზიური განათლების კონტექსტში ასეთი ტიპის პროდუქტის არსებობა არათუ BTU-სთვის ან ჩვენი სტუდენტებისთვის, არამედ მთელი ქვეყნისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. რეგიონებში ვაპირებთ, რომ ეტაპობრივად მოვიცვათ სკოლები, უნივერსიტეტები, სხვადასხვა ორგანიზაციები, რომლებსაც იქ წარმომადგენლობები აქვს და რომელიც ცალკეულ საგანმანათლებლო კომპონენტს ახორციელებს იქ. ეს შეიძლება იყოს მოკლევადიანი კურსებიც, გვაქვს მოლაპარაკებები სხვადასხვა რეგიონებში არსებულ აი ამ ორგანიზაციებთან და სახელმწიფო დონეზე წარმომადგენლებთან და ვფიქრობთ, რომ ძალიან მალე, როცა ვამბობთ, რომ სექტემბრიდან კურსები გაეშვება, ის გაეშვება რეგიონებში, არა მხოლოდ თბილისში და აი ეს ხელოვნური ინტელექტის გადაწყვეტილებებით, რომელიც გვეხმარება, რომ მაგალითად text to speech სინქრონიზება მოხდეს მარტივად, ამას არ დაჭირდეს გახმოვანების დიდი ინფრასტრუქტურა, ადამიანური და მატერიალური რესურსის დიდი გამოყენება, ეს შეიძლება ტექნოლოგიურად მოხდეს ძალიან სწრაფად და ძალიან გაზარდოს წვდომადობა, ამიტომ. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ BTU-ს ჩაანაცვლებთ ონლაინ სწავლებით, ხო? რაღაც დასწრება მაინც რაღაცა გარკვეული პროცენტი. და ნუ ეხლა შექმნილი გარემოებების გამო ჩვენ ვასწავლეთ როგორც ყველა უნივერსიტეტი ონლაინ, მაგრამ გვაქვს მზადყოფნა იმისი, რომ არ ვიცი შემოდგომაზე რა იქნება, მაგრამ აბსოლუტურად მომზადებული ვართ, რომ 100% ჩვენი კურსების გაგრძელდეს ონლაინ და პრინციპში ყველა კურსი შემდეგ სემესტრში რაც უნდა ვასწავლოთ არის უკვე გაციფრულებული, ასე ვთქვათ, მაგრამ ზოგადად საქართველოში კანონმდებლობას ღუდავს ონლაინ სწავლებას, ეხლა დაშვებული არის იმის გამო, რომ პანდემია, თუმცა არ ვიცი რა იქნება სამომავლოდ, მაგრამ აუცილებლად უნდა ვთქვა ის, რომ მაგალითად 2025 წელს პროგნოზირებული e-learning ბაზარი მსოფლიოში აღწევს სადღაც 350 მილიარდ დოლარს. ეს ძალიან მზარდი ბაზარი, ამიტომ ახლა იმ პოზიციის დაჭერა, რომ ჩვენ არ გვინდა ონლაინ სწავლება და არ მოგწონს და მთელი მსოფლიო არა და აქეთ მიდის მეოთხე ინდუსტრიული რევოლუციის ფონზე, ეს არ იქნებოდა სწორი და ჩვენ ძალიან ვეცდებით, რომ თუ ეს სრულფასოვნად არ ჩაანაცვლეს BTU-ს ონლაინ სწავლებას, ეს პორტალი ცალკეულად განვითარდება, დამოუკიდებლად განვითარდება და ის მოიცავს არა მხოლოდ BTU-ს კურსებს, არამედ სხვადასხვა ასოციაციების, საერთაშორისო ორგანიზაციების, როგორც თქვი და სხვადასხვა ტრეინინგ ცენტრების, მათ შორის ძალიან მნიშვნელოვან მოდულებს. ძალიან დიდი მადლობა, ის გადაგვრჩენია, რომ საზოგადოებას მოუწოდოთ, რომ შევიდნენ, ნახონ, როგორი კარგი პროგრამები არსებობს. მე ვფიქრობ, რომ ეს უნიკალური გამოსავალია ნამდვილად რეგიონში მცხოვრები ადამიანებისთვისაც, ერთდროულად მიიღებენ ინფორმაციას ძალიან ბევრი კარგი მიმართულების შესახებ და ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ორივე დამეთანხმებით არის ის, რომ მოქნილობა გქონდეს, სისხარტე გქონდეს და მხოლოდ ერთ პროფესიაზე არ ვიყოთ ორიენტირებული, რომ შევძლოთ დივერსიფიცირება მოვახდინოთ. მადლობა ორივე ნინოს საქმიანი დილის ბოლო ბლოკში სტუმრობისთვის, საინტერესო ინფორმაციისთვის. მათთან ერთად ვასრულებთ საქმიანი დილას ნინო ზამბახი და საქართველოს ფერმერთა ასოციაციის ხელმძღვანელი და ნინო ენუქიძე, ბიზნეს და ტექნოლოგიის უნივერსიტეტის რექტორი იყვნენ ჩვენთან ერთად. ჩვენ საქმის კურს ეთერებში ხვდებით ერთმანეთს. მადლობა თქვენ ყურადღებისთვის. ნახვამდის.